აღდგომის კვირა არის და საერთოდ აღდგომა განსაკუთრებული იმით არის გამძაფრებით აღმოსავლურ სივრცეში, ხო, მართლმადიდებლურ სივრცეში. ახლავს ამას ფოკუსები, ჯივილ-ხივილი, იერუსალიმიდან დაწყებული და დასავლეთის სამყარო ამას როგორც ეგზოტიკურ რაღაცას აგიჟეთს ისე უყურებს. ეს რო არანორმალურობა ახლა ამაზე არ შევთანხმდეთ? ეს ცირკი რა თქმა უნდა, კაცო, შეგე ხო ღმერთი? აგძელებ ვიგინდარულ ცხოვრებას, აზრებს და ყველანაირს არა. ცეცხლი გადმოდის და ატრიალე, აი ნახე, არ წვავს, არის რაღაცა სისულელი, აი კარგით რა, გადასარევია რა პირდაპირ. რა სასწაულებ ამ ტარსაცოცხლებს ვინმე ეთურა და მე ეს არგუმენტად გამოდგება, რომ შენ წმენის კაცი ხარ. არგუმენტად გამოდგება შენი გამოცვლა. გამოიცვალე შეგე ხო ღმერთი. პავლე იყო არგუმენტი, გამოიცვალა. დაძლებდნენ იმიტომ. აბა არ გამოცვლილიყო და ეკადაგა ისე. ამიტომ სატანისტვის გამოცვლილი კაცია საშიშროება გამიგე. ეს წარმოადგენს ძალა ამას აქვს. და არა იმას შენ რო ლაპარაკობ ამას. ძალა არა, ძალა, ხო იცი, ამას გადააქვს. აი სასწაული ხდება სწორედ ისეთ ადამიანში, მის მეტყველებაში, რომელიც მართლა ღმერთს დაუახლოვდა. აი მისი სიტყვებს ძალა აქვს და იმას იღებს ადამიანი. და შიოლაშვილის ლაპარაკი კიდე ეს რაღაცა კომუნისტ ათეისტი, მღვდლები ათეისტები, კომუნისტები აწყობენ ცირკებს, რელიგიურ ცირკებს და თელი ხალხი ჩაითრიეს და ერთი ხორხოცი. რაშვაში აქ ქრისტე აღდგა, კარგით რა, ქრისტე რო აღდგა, შენი ფაქტი კი არის, ეს დადასტურებული ფაქტი არის. შენ რა მერე ამით ქრისტე რო აღდგა, იცნობ, მიხვედი, რამდენი თავკომბალა იდგა ტაძარში ახლა. საერთოდ არის ეს ვინ არის იესო ქრისტე და რა გააკეთა. თუთი ხუშივით იმეორებ ამეებს, ხო? ამიტომ ვისაც წამს ქრისტეს აღდგომა, აი ეს ფიქრობს თავის ყოფაზე, რომ მისი ყოფა არ არის სწორი. ქრისტე არის, ესე იგი შენ არ ვარ გიხარ. ხედავთ რაზეა ლაპარაკი? ამიტომ ვის მოიწონება ქრისტეს ცხოვრებაში შემოსვლა? ივანიშვილს თუ ვის? რომელი მღვდელი შემოუშვებს თავის ცნობიერებაში ქრისტეს? იქ ხომ ხილებული იქნება, რომ შენ რასაც აკეთებ ეს საშინელებაა. ატყუებ ხალხს. ხო, გამდიდე, არ არსებობს, არ დაიჯეროთ რა, რომ საქართველოში ოფიციალურ დონეზე ქრისტეა. ეს ინტიმური საკითხია. ძალიან ინტიმური. მხოლოდ იმ ადამიანს უნდა დაველაპარაკოთ, ვინც აი რაღაცას გადა მოусმინოთ და გავიგებთ, მართლა იცნობს თუ არა ქრისტეს. ამას გავიგებთ. ოფიციალურ დონეზე ახლა ცეცხლი ჩამოდის. ეს ცეცხლი, რა ცეცხლი ჩამოდის? ქრისტე არაფერს მალულად არ აკეთებდა. თავად თქვა იესომ. რომელი თქვენგანი მამხილებსო, რაიმე გამიკეთებია ჩუმად, ჩაკეტილ სარდაფში მოციქულები გამიკეთებია, სასწაული ყოველთვის ის აკეთებდა თვალსაჩინოდ. ღიაცის ქვეშ. სულ ყველა უყურებდა მაგას, წარმართი, ფარისეველი, ყველა. აი ესენი. ლაზარე თვალსაჩინოდ აღადგინა. პური სასწაული, წყალზე სიარული. რომელი ერთი ჩამოთვალო ხალხო, დამისახელეთ სასწაული ასახარებაში, რომელიც იყო ჩატარებული ძალიან ვიწრო წრეში და ჩუმად. არა, ვიწრო წრეში ლაპარაკობს ეს. არც ერთი სასწაული მას არ მოუხდენია თავის მოციქულებთან მარტო რო იყო. არ იყო ამის საჭიროება. საიდუმლო სერობა ავიღოთ, სადაც იკრიბებენ. არა, ლაპარაკობს, დოქტრინა არის, ლექცია. სასწაულებს გარეთ აკეთებს ეგ, ხალხმა რო დაენახოს. მე მასიურად იწამა. არგუმენტად ეს არ გამოდგება. გამორიცხულია. და რა არის ხა ცეცხლი ჩამოდის, აგერ მე 10 წელია თუ მე 20 წელი ამას დააპოციალებენ. უფრო და უფრო გამოჩნდება მოსახლეობა. რა მე აი თქვათ მართლა ეგ სასწაულია. შენ თუ არ შეიცვალე, სასწაულს რა აზრი აქვს? იქ ლაზარე რო აღდგა, ხო ძალიან ბევრი მოწმე იყო, მაგრამ არ შეცვლილა. დააფიქსირეს ხო ეს სასწაულია, მაგრამ რა იცი, ეს მართლა იცი ღვთისკაცია და წახვედი. შენ არ იღებ ამას. ესე იგი მიღება ნიშნავს შენი ამჟამინდელი ყოფიერების შეცვლას. შენი აზროვნების ცვლილებას. აი ეგ არ უნდათ ეგ და ლიბერალებმა სწორედ ასეთი ქრისტიანობა გაავრცელეს მსოფლიოში. ეს მართლმადიდებლობა, კაცო, ეს ათეიზმის რელიგიური ფორმა არის და ნაყოფი ხომ მაღალ დონეზე ჩანს. სახელმწიფო დონეზეა შეთანხმება შევარნაძემ და პატრიარქმა დაწერეს კონკორდატი ეგ არის, ვლასტი გაინაწილეს და აშტერებენ მოსახლეობას. მოსახლეობის გამოშტერება სახეზე ეკონომიკურად, ფსიქოლოგიურად და მოშლილია ყველაფერი შეთითხნილია დეკორატიული სახელმწიფოა საქართველო. დეკორატიული. არის, მაგრამ დეკორაციებია რა ესა, არ არის ცხოვრება. ჯერ ამერიკაში და კანადაში არ არის უნაკლო ცხოვრება. მთელი რიგი შეცდომებია. იმიტომ რომ ასეთია დედამიწაზე ცხოვრება ადამიანებისა მაქსიმალური ეს არის. მეც ვერაფერს ვერ მოაღწევ. ხო, სახელმწიფოს დანიშნულება არ არის 60-ში ჩვენ შეყვანა. სახელმწიფოს დანიშნულება არის ერთმანეთს ხელი შეუწყოთ ამ დედამიწაზე ცხოვრებაში და ცოდვა არ გამრავლდეს. ეს არის სახელმწიფო. მაგიტომ ვირჩევთ სახელმწიფო წარმომადგენლებს, რომ გააკონტროლონ რა მთელი რიგი რაღაცეები, სამხედრო, გარეშემტერი, შიდამტერის, პოლიციის მეშვეობით, სამედიცინო. ეს არის ორგანიზაცია. ისეთი რაღაცეები არ შეიმუშაოთ, რომ ცოდვა უფრო და უფრო გაფართოვდეს. აი იმ ფაზაში შევედით, რომ სახელმწიფომ ეს უკვე დაარღვია და უფრო ადგენს ცოდვების გაფართოების კანონები მოიგონა.
ცოდვაც გრიალებს და დედამიწას შესაბამისად მიდის იქითკენ, რომ აუცილებლად მრისხანება გარანტირებული აქვს პლანეტას, რომელიც ჩაწერილი აპოკალიფსში, ხო ვისწავლეთ? იყო ქრისტიანობა და იჯერო ამისგან. აბა დადგინოთ თქვენ ქრისტიანობა ახლა სანთლომანა და რაღაცა იძახეთ ახლა ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგის ზახილით არავინ არ გადარჩება. ეს რიტუალია. ესე იყო რიტუალები საბჭოთა კავშირში, ლექსები და პოემები და რადიო ჩარტავი და ჰიმნები და სულ ყველაფერი. გრეალი იყო, პარადები იყო და საბჭოთა დღესასწაულები, ხო გახსოვთ? 1 მაისი, 9 მაისი, 7 ნოემბერი, რა ვიცი. სულ დღესასწაულებში არ ვიყავით ჩვენ. მაგით ვინმე გაგვაკვირვებს? აი არაფერი არ იცვლებოდა. ასევე არ იცვლება საქართველოში არაფერი. განაუმრავლესო, აი თვით პრეზიდენტი არ იცვლება. ერთი კაცი მაინც გამოიცვალო, სათავეში ვინც არის, გვეშველება, ხო? პირველ ადგილზე ვინც არის, ღვთისმიერი უნდა იყოს. დავითი ღვთის კაცი არის სათავეში, ხო? აი საწესრიგებს მე ყველაფერს ღმერთის კურთხევა არის. მერთან დაახლოებული არის რომელიმე შიოლაშვილი და ისა და 100 დღეში ვართ ხალხო. გამოდის ესე და მელაპარაკება ათეიზმი. ათეისტი კაცი გველაპარაკება ათეიზმი არის საქართველოშიო. შენ ათეისტი არ ხარ? რომ მოირგო ესა უწმინდესი და უნეტარესი სტატუსი. თელი ცხოვრება არაფერი არ გაუკეთებია. ესე ადვილია ქრისტიანობა ხალხო, ეს ხომ ფუნდამენტური ის არის, აი ადამიანის ძირეული გამოცვლა არის. და ამას ღმერთი აკეთებს თავის სასწაულით. შენ ვერ გამოიცვლები. სწავლა განათლებით ადამიანი არ იცვლება. სწავლა განათლებით ადამიანი ინიღბება და უფრო მაგარი ვიგინდა რა ხდება. და აგერე ნასწავლო ხალხმა ამოაგდო საქართველო. იქნებ გლეხი ავირჩიოთ და უსწავლელი იქნებ გვიშალოს, ალალი და უსაყვედური მაინც იქნება. დააკვირდით ენების მცოდნეებიც დავნიშნეთ, ფილოსოფოსებიც, რა ვიცი, ფილოსოფოსი პრეზიდენტი ყავდა, ხო გაუხმა ისე მაგას თავი. აგერე საფრანგეთში გაზრდილ აღზრდილ ფრანგული ენით და ის პოლიგლოტი ერთი ხომ მოვიშორეთ. განათლებამ რა გაგვიკეთა რა? განათლებული იყო დავითი კაცო, პოლიგლოტი იყო, თუ საფრანგეთში მიიღო განათლება. ერთი მწყემსი ღმერთი რო დაგნიშნავს, მაშინ ის არის განათლებული. და ჩვენ კიდე ამ განათლებულმა ხალხმა დედაგვიტირა რა. ისე გახსოვდეთ, პარადოქსია. ერიდეთ განათლებულ ადამიანს. ყველაზე საშიეგარი. უღმერთოდ განათლება, ღმერთმა დაგიფაროთ რა. მოგატყუებთ ყავს გაგაძრობს, იხიმანდრებს, იმაიმუნებს და ალალი და უსაყვედრო მაინც ხილებული იქნება, რაღაცა გააჩერებს, ხო? რომელიმე დაგვაქცია გაუნათლებელმა. ნახეთ განათლებელმა დაგვაქცია, შევარდნაძე, გამსახურდია, სააკაშვილი, მარგველაშვილი, ივანიშვილი, ესენი ხო განათლებული არიან ჩინოსნებით. სამეცნიერო ნაშრომების ავტორები, ხო, ეგრე არ არიან ვიღაცამ დაუჩხაპნა რაღაცეები. და პარლამენტში ვინაზის, მითხარით ვინაზის გაუნათლებელი. სკოლა არა აქვს დამთავრებული და მწყემსი მოვიდა დაჯდა იქა. აი ეს ყველაზე კაი ადამიანი იქნება არ გიჩერა. კიდე განათლებას ეძებენ. ვერ გაიგო ამ ხალხმა რომ განათლებით ქვეყანა ჩვენ ვერ ავაშენებთ. და ისევ რეფორმები, განათლება, საზღვარგარეთ განათდა ხალხი. გვიშველა ახლა საზღვარგარეთ განათლება მიღებულმა ხალხმა. სუნთლად დაბადებული სალომე ზურაბიშვილი. საფრანგეთში აღზრდილ განათლება და რა შეგვადგება? გაგიზდებით რა. რომელი ისრაელის მეფე არის განათლებული რა, დღემდელი გაგებით. ღმერთი თუ შენთან არ არის. შენი განათლება ეს ხო იცი რა, ამით ისარგებლებს სატანა. ამიტომ ბუნებრივი არის რაც ხდება საქართველოში და მოსალოდნელი იყო ის რომ აუცილებლად გადაუდგებოდა სალომე ზურაბიშვილი ივანიშვილს. ამას დიდი ამბიცია. ამას ხო ერთგულება არ გააჩნია. არავინ არ არის ერთგული რა, ძალიან საწყენია, მაგრამ გეუბნებით ესია რა. მხოლოდ ის არის ერთგული, როცა პიროვნება ქრისტეს მიიღებს და თავის თავში ჩაახედებს და არ შერცხვება. იესო სინათლეა და გაგინათებს ბნელ კუნჭულებს და პირველი რასაც აღმოაჩენ, შენ დადგები ფაქტის წინაშე რომ უარგისი ხარ და აი მაშინ ჩამოეკიდები ღმერთს. აბა როცა ბრძენი ხარ, ღმერთი რა თქინდა? განათლებულ ადამიანებთან ღმერთი არ მიდის, ხო თქვა? ხალხმაში. ბრძენებთან ის არ მიდის. ამიტომ ტრაგედია აუცილებლად იქნება. თეოლოგიის დოქტორი მეტყვიან. ჩათვალეთ რომ სატანასთან არის ეგა. არ მინდა რა ეს ტიტულები. ტიტულებს რო ჩამოთვლიან, ეს უკვე ჩემთვის აქსიომაა. სახიფათო ადამიანია. მე უკვე გულწრფელი ადამიანი მინდა რა. იმიტომ ბიბლიაში ყველა მეფე, ნახეთ აი მწყემსები იყვნენ სულ ყველა რა. მოსე მენახირე იყო. პირიქით განათლება რო ქონდა მას, შეცდომა დაუშვა. შეცდომა დაუშვა, გაიქცა იქა და 40 წელი იყო მწყემს, მეჯოგე. აი ეს უდაცა, აი ესეთი ბუნებრივი ადამიანი ჩაუდგა, ღმერთმა ეს გამოიყენა და ის ხალხი გამოიყვანა. მეჯოგეები. თვითონ ღმერთმა უნდა უსწავლელობამდე დაგიყვანოს და იმან უნდა გაგაფორმოს. ღმერთმა უნდა გასწავლოს და აგიყვანოს სათავეში და არა ინსტიტუტებმა. რა ვქნა ესეა, თუ ბიბლიას ჩვენ პატივს ვცემთ და გვიყვარს, დაუჯეროთ ღმერთი რასაც გვეუბნება, ის არ მოგვატყუებს ჩვენ. ძახილი ქრისტიანს აღდგა უფრო და უფრო საქართველო ძალიან მაგარ კრიზისში შევა. და რაც უფრო იყენებს ადამიანი ღმერთის სახელს და ის არ ფიქრობს, ვინ არის ღმერთი და რას აკეთებს და რისხვა გარანტირებულია. და არ არის საქართველოში რისხვა. რა იყო იგივე არ მოხდა შარშან ცეცხლების ჩამოტანა შარშან წინ იმის წინ და თანდათანობით ნახეთ როგორ უჭერს საქართველოს ამიტომ
რაც უფრო მეტად კიდევ იმეორებ მოსახლეობა, აი ესე თეატრალურებულ ღმერთს უხმობს, რისხვა გარანტირებული იქნება და რისხვის ფორმები არის სხვადასხვა. თან მთლიანად ეს სახელმწიფო ჩამოიშლება. ჩამოშლილი არ არის. ძაღლ პატრონს ვერ აცნობს რა. სულ ჭორები, სულ არის დაპირისპირება. საერთოდ თქვენ ვერ ნახავთ ადამიანებს დააჯდეს ერთ რაღაც და წყნარე საუბარი მოვისმინოთ. ტელევიზორს ჩართავდა 9 კაცი ერთად ლაპარაკობს. ჭაჭყანობენ და დამთავრდება და დაგვემშვიდობება ჟურნალისტი, წავა ესეც დაღლილი და ფულს აიღებს, ხო, გადაცემა შედგა. ვის რა თუნდა ესა? სანთელებით დადგა ეს კახი კალაძები და ვიღაცეები? აი გამოართვა ის სანთელებს თავში უნდა უტყა რა. არ გჯერათ რამათ, არ გჯერათ ღმერთის არსებობისა. იცით რა ნათელი დასანახია ხალხნოეგა? და ეს თეატრი როგორც მთელ საბჭოთა კავშირს არ ჯეროდა კომუნიზმსა, ლენინისა და მარქსისა. და 70 წლის მერე დადასტურდა ესა და ჩამოინგრა. და სულ ყველამ ვერ დღეს ვერ გააგებინოთ მაგებს, არავის არ უნდა ხო, რო უთხრა ლენინელი ხარ. სტალინს კიდე თუ ნოსტალგია აქვს სტალინის, მისი იდეოლოგიის კი არა, დისციპლინისა და სიმკაცრის ნოსტალგია აქვს ხალხს. იმიტომ რომ აღვირახსნილი ქვეყანა არავის არ მოწონს. ასოცირდება სტალინი დისციპლინასთან, შიშთან, ჟოსტკი რეჟიმთან, გამიგეთ? ბარდაკი კიდე ვის უნდა ვერ გაივლი, ვერ გამოვილი. აი ესა და არა იდეოლოგია. იდეოლოგია არავინ არ იცის რა არის სტალინიზმი და მარქსიზმი და საქართველოს უდიდესმა ნაწილმა მოსახლეობისა საერთოდ არ იცის მარქსიზმი რა თეორია. საერთოდ არ მიუხედავად იმისა ინსტიტუტში ისწავლებოდა. გამოვიდეს ვინმე და აგვიხსნას რა იყო მარქსიზმი. გაგვაგიბინოს აბერთი. ესე ადვილი არ არის. ისევე როგორც უდიდესმა უმრავლესობამ საქართველოში არ იცის რა არის მართლმადიდებლობა. რა არის ამისი ვავნეის. ასევე არ იცის რა არის ქრისტიანობა ხალხმა. უცოდინარობაში ვართ ჩაფლული და ვიძირები და ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად აღდგა ჩემთვის. და შენთვის თუ აღდგა რატო არ იცვლები? რატო არ იცვლები? აზროვნება ყველაფერი გეშინია ხო შენ რო გამოიცვალო მე აღმოაჩენ რომ ველურების გარემოცვაში ცხოვრობ და დაიჩაგრები. აი რატო არ იცვლება ადამიანი? ხო იცით რომ ესეა გამოიცვლები თუ არა პირველი მგლები სახში ყავთ. გლები სახი ეგრევე მოგესევა შვილი, ქმარი, ყველა. ფიზიკურად ხომ არა, ზოგი ფიზიკურადაც აკეთებს. ამთავრდა რა, წუწუნდილი გარანტირებული გაქვთ რა, შეასეთო, შეისეთო. აღარ იცი რა ქნა. გახვალგარეთ მეზობლებიც ესეთია, ავტობუსში ხვალ ესეთია. გაგიჟდებით რა. ამიტომ მოდი რა, არ მინდა გამოცვლა, ასე ვიქნები როგორც ყველა, რა მოხდა, დავიჭიროთ სანთელი. აი ესე დღეში არის ქვეყანა. ქრისტიანო ამათ ისაგონიათ რა. ქრისტე აღდგა. კაცი მეუნება რომელმაც იცნობს ამ ქრისტეს. ჯერ არო აღდგა. და აბა გუნა ჩავეციო. არწმუნებული ხარო კაცი რომელიც ქრისტეს იწამებს, ის ცეცხლის ჩამოსვლაზე გაგიჟდება. ქრისტეს იცნობდა ამ სასწაულებს, ფსევდოსასწაულებს აღიარებ როგორც ქრისტიანობა. ამიტომ აი ფსევდოსასწაულებს რო უყურებ, ეს არის კიდე არგუმენტი რო თქვა, საქართველოში ქრისტიანობა არის. ეს რა არის კაცო ეს გამოჭუყებულია ერი რა. რამდენი ფული იხარჯება, რაღაცა რელიგიური, ოლიმპიური ის არის თამაშობები არის ესა. როგორც სპორტული მასში ოლიმპიადაზე ცეცხლს დაარბენებენ, ესენი წავიდა ვიღაცა ფული იერუსალიმში და ჩაკეტილ კარს მიღმა რა ხდება, არავინ არ იცის, გამოიტანა ეს ცეცხლი და ხალხნო არ იწვის 1 მეტრაზე და აი არ იწვის უდიდება უფალს, ეს საცოდავები ესა. ეს არგუმენტად გამოდგება? საერთოდ სასწაულები თუ არგუმენტად გამოდგება და შესაძლებელია შეცვლა. იესო ქრისტეს ეპოქაში სასწაულები ცვენა იყო. იცვლებოდა ვინმე? რას ლაპარაკობთ? არ უყურებდნენ კაცო, ლაზარეს აღდგენასაც უყურებდნენ და დაძნებდნენ მოსაკლავად. ისინი რატო არ იცვლებოდნენ? არაო, ბევრი იწამებშო თუ არ მოვკალეთ ესაო, ნახე სასწაული. გარკვეული ჯგუფისთვის ეს არგუმენტი არ იყო შეცვლისა. ესე იგი, სასწაული არ გამოდგება არგუმენტად, რომ შენ ქრისტიანი იყო. საოცარია, ხო? არის სასწაული, მაგრამ ეს არ არის მტკიცებულება იმისა, რომ აი ამას შენ შეგცვალოს. მაშინ შეიცვლებოდა მთელი ისრაელიერი. ეს არის ინტიმური საკითხი, შენი ნებითი რჩევა მას და სასწაული ნამდვილად არის. რაც რეალობა, იმას ჩვენ ვერ გავექცევით. იესო ქრისტე ფოკუსებს არ აკეთებდა. ეს არ იყო ცირკის ჯამბაზი, რომელიც ახლა პოპულარობისათვის ისეთ манипуляციებს აკეთებდა, ისეთი ილუზიონისტი იყო, რომ ხალხს ატყუებდა. და თანამედროვე ილუზიონისტები ძალიან ბევრს აჯერებენ, ხო? სიმულაცია მიდის თქვათ სპორტული წარმოდგენისა, რესლინგები და ისინი რო იმართება, ვითომ ცემენ ერთმანეთს. ეს არის სიმულირებული დადგმა და ჯოგის ცნობიერება აღიქვამს როგორც რეალობას. და მეტომეტეს რატომ არ მოხდება რელიგიაში? ჩართულია მართლმადიდებლური საბერძნეთი, იქით ვიღაც ადგილობრივი არის ჭეჭყვა, მიწოლა, მოწოლა, მთავრდება სულ ცირკობანათი და დასავლეთის ცოტა ისეთი განვითარებული მოსახლეობა ამას აღიქვამს როგორც ველური ჩამორჩენილი ხალხი. რა არის ხალხი შეგაშინდებათ, იცი რა ხდება საქართველოში?
მითხრა რა რაღაცა ეპისტოლე არა ისა ბოდოებს დაარქვეს ეპისტოლე რომელიც პავლე შიოლაშვილი მყავს ათეიზმი უტევს სამება არის ბუდე ათეიზმის ამიტომ ვინაიდან აღდგომის ვირაში ვართ როგორც დასავლეთი ისე აღმოსავლეთი იმ ქრისტიანებისთვის არის აღდგომა ვინც მართლა დააფიქრა თავისმა მდგომარეობამ თავისმა უსუსურობამ და საღვთო წერილის მეშვეობით ამდვილად იწამა რომ ქრისტე ღმერთი დღესაც არის ამდგარია სულიწმიდის მეშვეობით ჩვენთან არის მუშაობს ჩვენზე გვისმეს და ძალიან ნაწყენიც უნდა იყოს და შეწუხებული ცირკი რო ხდება თელერიგ იმეებზე თქვათ აღმოსავლურში მაგრამ ვაცალოთ მისია შურისგება და იგი მიაგებს ჩვენ გავემიჯნოთ და იზღად დაგვრჩენია ჩვენ არ ვიყოთ ასეთი და მხილება აუცილებელია ქრისტიანმა უნდა ამხილოს ინტელექტუალურ დონეზე რწმენისეულად მისი მოყვარე და ადამიანი რამე თუ ესე აკეთებდა პავლეც და სულ ყველა მხილება აუცილებელი არის მხილებული ხარ შენ არა ქრისტიანობაში მეტი არაფერი ამის იქით შენ უნდა გაჩერდე არავით არის ჯოხი გამოკიდება მაშინ რაღა ქრისტიანი ხარ ქრისტიანებს გაჯოხავდნენ ქრისტიანი არავის არ გამოეკიდება ქვებით ამას დაძდებდნენ ხო ქრისტიანებს აბა თუ იგივე საკეთებ შენ რაღა ქრისტიანი ხარ ხო იმნაირი ხარ არა შეტევაზე არ გადადის ქრისტიანი ფიზიკურად მისი საქმე არის ქრისტეს სიყვარულის მიტანა ადამიანებში და პირველი მაგალითი თვითონ არის მას უყვარს იესო ქრისტე შენ თუ არ იყვარს მე რა შემაყვარებ იგი არარეალური შეყვარება სად გაგონილა იესო ქრისტეს სიყვარულით არის გამშვალული სუყველა ღმერთის სიყვარულით არის გამშვალული დავითი და ეს რომ რწმენაში არ ქონდეს რა ფასი აქვს მისი ფსალმუნების წაკითხოს ამიხსენით რა პავლეს სიყვარული არ ქონდეს იესო ქრისტესი რა თმიდა ახლა მისი ისა ამდვილად ამას ვინც უყვარს გამიგე ამ სიყვარულს ის ჩემი საკუთრებაც არის და თქვენს ამიტომ ეს რეალობაა და აღმდგარი იესო ქრისტემ გაახარა თავისი მოციქულები მათ სევდა ახლდათ განშორებას და წმენაში ბოლომდე თუ არ იყო ბევრი მესამე დღეს ხო ესტუმრა იესო ყველას გაუხარდა თალიანად გამოიცვალა ეს ხალხი და ამ სიყვარულს კიდით კიდემდე არცელებდნენ პირადად ჩემთვის ქრისტე აღდგომა ეს რეალური მოვლენა იყო ერთშვენიერ დღეს და ის აღმდგარი იესო ქრისტე გვესწრება ჩვენ სამების მესამე ჰიპოსტატი სულიწმი და აქტიურობს ჩემ ცნობიერებაზე და მაყარებს იმ წერილს რომელიც პირადად ჩემთვის არის დაწერილი ახლა ამისგან მე არაფერს არ გამოველი არც სიმდიდრეს არც მომხვეჭელობას არც ადამიანის მოტყუებას არც რელიგიური ორგანიზაციის დაარსებას არა ეს უბრალოდ აი მიუკერძოლე გიყვარს რა პავლემ ეს დაამტკიცა არავით არის ორგანიზაცია მას არ შეუქმნია პავლეიზმი არ არსებობს პავლე ქადაგებს სიყვარულს შეიკრიბება ადამიანები და ამას ქვია ეკლესია ქრისტეს მოყვარული ადამიანები არის ეკლესია იცით რა არის ეკლესია დაძრები კი არ არის დაძრებიდან გავიდა ღმერთი და არ არსებობს ადგილი წმინდა როცა გოლგოთაზე მოხდა ეს მისტერია გარდამოხსნის მისტერია გაწმინდავდა ყველაფერი გამართლდა ცოდვა ახსნილია სატანა დამარცხებულია აი ეს უნდა დავიჯეროთ და ამის მერე იწყება მეტამორფოზა არ არის ერთი კონკრეტული ადგილი წმინდა იერუსალიმი საქართველო მცხეთა სამების ეკლესია წმინდა იქით ბინძურია ხო ესე იგი სამებაში შეხვალ წმინდა არის დატოვებ ტერიტორიას მისი ბინძურაში ხარ რა რაღაც ალუგიზმი ესა მაშინ იქ დავიდგათ წმინდა ადგილზე ვიცხოვროთ რა თქვენ აქეთ ესე იგი უწმინდური არის დანარჩენი რუსთაველის პროსპექტი და ქაჩვეთის ტერიტორიაზე ხო იქ წმინდაა და იქ რამე არ გააკეთოთ რა ვიცით რა არის ბევრი რამე არის გასაოცარი საქართველოში და ჩვენ ამან კი არ უნდა აგვახაროს დაგვაფიქროს და საკუთარ თავზე გვამუშაოს ჭეშმარიტად ვიმეორებ ქრისტე აღდგა და ეს ნამდვილია და ამ ფაქტმა თუ შენში ძვრა არ გამოიწვია არ დაგაფიქრა არ შეგცვალა არაფერი არ გამოვა რა გადახვალ სატანა ისარგებლებს და შემოგიტანს ფანტაზიებს და ასებ შემოიტანა სატანამ ფანტაზიები და გამრავდა დენომინაციები ხო სახელის ჩამოშორებული ორგანიზაციები ნომინა სახელია დე ჩამოშორება სახელი კი ჭეშმარიტი იესო არის აი ამ ეპოქაში ვართ ჩვენ ამიტომ მე არავის აღარ მჯერა არანაირად მე მჯერა საღვთო წერილის რომელიც ჩემთან არის ეს წერილი თქვენთანაც არის არ დაუჯეროთ არავის პირველი არის წერილი მოусმინეთ სხვას რამდენად სწორად ლაპარაკობს ბიბლიიდან მორჩა შეგიძენიათ ძმა ქრისტეში და მე გაერთიანება ერთად რო არის ისინი ერთმანეთს ეხმარებიან ყველა ხო არ არის ჯანმრთელი ჭკვიანი ეს სოფლიო ეკლესია სწორედ ცოცხალი ადამიანების ერთობლიობა არის და ეკლესიის თავი იესო ქრისტეა და მართლაც როცა აღნიშნავს ჭეშმარიტად ქრისტიანი მანიცის რომ ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად მაგრამ იმანიცის რომ სულ აღმდგარია ერთი დღე კიდე ერთხელ კონცენტრაცია ამაზე
რომ წელიწადში ერთხელ კი არ აღდგა. აღდგა და დაამთავრა, დასრულებული აქტია. ოფიციალურმა ეკლესიამ დღე გამოყო ამისთვის. ცოცავი გრაფიკით გამოყო რაღაცა დღე გარკვეულ გაზაფხულის რომელიღაც მოძრავის არის, ხო? ასევე დაბადებიც გამოყო დღე რაღაცა 25 დეკემბერი, ახალი და ძველი სტილი, ესე იგი იულიუს კალენდრით თქვენს ხელმძღვანელობს და გრიგორიანული კალენდრით. აქედან არის ეს სხვაობა, ორკვირიანი. მაგრამ რას აღნიშნავთ, მე ვერ გავიგე. დაგაფიქრა ამან, მართლა მოვიდა ღმერთი, სად ისეთ ადგილზე ისტორიულ კონკრეტად და შენ ვარ შეიცვალე, მოვიდა ღმერთი რისთვის? შენ რო იყავი ცუდად. ცოდული შენი ბუნება გააკრა ჯვარზე, რო უყურებ ჯვარს, შენ ცოდული ბუნება შეხედავ და არ გიხარია რომ გაგანთავისუფლა ამისგან. ამის შედეგად იწყება ცვლა, შემოვიდა სულიწმინდა. სულიწმინდა გაკითხებს ბიბლიას, ჩათვალე ქრისტიანი ხარ და ამ დღეს როცა და ჭეშმარიტად ქრისტე აღდგა ჩვენ გულებში. სულიწმინდის მეშვეობით მაჩვენა იესოს საქმეები და იესომ მამასთან კავშირი გააბა. ესე იგი, ლოცვის დროს მე მამას ვახსენებ, ძეს და სულიწმინდას. ეს სამი ერთია. ყოველ დღე უნდა ხდებოდეს ადამიანის ინტელექტის ფორმირება, ქრისტიანული ინტელექტი. ინტელექტი ღმერთმა მომცა და წუთის სოფელში ეს არის დროებით. ამიტომ ეძახით, თუ თქვენ ამ საკითხზე არ ფიქრობთ, მაშინ თქვენ საზოგადოების ნაწილი ხართ და საზოგადოებაში გაბატონებული რელიგიური წარმოდგენებით ხელმძღვანელობთ და გალეშებული გეტაკებათ. როგორ არის შენ არა ხარ მართლმადიდებელი არა ხარ? მე მართლმადიდებელი არა ვარ და არც ვიქნები. მე იესო ქრისტეს ამღიარებელი ვარ და ის მართალი ჩემი გულისთვის რომ მოკვდა. მე რომ მართალი არ ვიყავი, ამიტომ განვადიდებ იმ მართალს, რომელსაც იესო ქვია. და განდიდება მოხდება სიტყვით, საქმით და გარკვეული რაღაც რა შესაძლებლობებიც მომცა ღმერთმა. რა ნიჭიც მაქვს, იმ ნიჭს გამოიყენებ ღმერთის განსადიდებლად და სიცოცხლესაც მისთვის დავდებ თუ საჭირო იქნება. თუ ესე არ გავაკეთე, მაშინ ჩემი ქრისტიანობა გასაკრიტიკებელი არის. მოვა დრო და ეს უნდა დაამტკიცო. ყველა ადამიანი ამას სიცოცხლესაც დაამოწმებს. ჩვენ ყველა გარდავიცვლებით, აი ბოლო ფაზაში მივხვდებით, ჩვენ დავამოწმებთ, ჩვენი გარდაცვალებით იესოს განვადიდებთ. მე რო უყურებ გარდაცვლილ ადამიანებს და გამორიცხულია რა. ასეთ ადამიანს კიდე თოფი რომ მიუშვირო, რა ვიცი, ყველაფერს უკან წაიღებს. ამიტომ ეს შემოწმდება. ქრისტიანებიც ავადდებიან, ქრისტიანებიც საწოლში დაწვევიან და დაელოდებიან გარდაცვალებას. განვადიდებ გარდაცვალებით იესოს და დატოვა ეს ორი სიტყვა მაინც რომ ვინმე მომკვდარა ისე რომ მადლობა ღმერთო. ვინ მომკვდარა ესეთი? მე ესეთ წიგნებში მაქვს საკითხული. ჩვენთან ახლა გვაჩვენა ვინმე, რომელიმე მღვდლის გარდაცვალების ბოლო წუთები თქვენ იცით? მე არ ვიცი. ლეგენდები რა თქმიდა. შიოლაშვილიც გაპარჭიკდება და გონიათ ეგრევე, აი საინტერესოა, შეიძლება ისეთი ბოღმიანი წავიდეს, მეტი რო არ შეიძლება. ლეგენდებით შეამკობენ. ეს ლეგენდები არ მინდა და გვეყოფა რა ეს მითები და ლეგენდები ხალხო. დაგუყავს ეს წარმართობაა, ეს წარმართობა. მაგის უკან სატანა დგას. ხას უსმევ, ესე იგი, ჩვენი საღვთო წერილზე ამდენი აქცენტის, ესე იგი, ასეთი ყურადღება იმით არის გამოწვეული, რომ სიტყვა უნდა გაცოცხლდეს ჩვენში და ჩვენი ფორმირება მოახდინოს. ამიტომ თუ არ ვიცით, საღვთო წერილის დანიშნულება ვერ შევიცვლებით გამორიცხულია. არ გინდა შეცვლა, დაანებეთ თავი მაშინ რა პრობლემა, არ გამოიყენოთ ღმერთი თქვენი მზაკრული აზრებისა და რაღაც მიზნების განსახორციელებლად. არ გამოიყენოთ, თორე დაისჯებით. ჯობია ისევ დისტანცირება. არ გინდა ეს თეატრალიზებული რაღაცა ქრისტიანობა, დასავლეთში თეატრალიზებული პროტესტანტობა. არ გვინდა ესა, იმიტომ რომ პლანეტას ხედავთ რომ რაღაცა პრობლემის წინაშეა რა. ყველა ვითომ ქრისტიანია და რა გახდა ეს რა უბედურებაა, ნუ. თუ ყველა ქრისტიანია და არა ქრისტიანები მთავრობაში როგორ მოდიან? და ეს ქრისტიანი მთავრობა რატო აწვალებს ასე ქრისტიან ხალხს? საქართველოს კაი მაგალითია. სანთლებით რო დგას კახი კალათზე, არა ცხვენია? მაგრამ ჩემთვის პასუხი ნათელია. არ არის ქრისტიანი, რატო უნდა ცხვენოდეს? თეატრია რა. შეიძლება მე ვთქვა, გიჟი ხომ არ ხარ, შენ მართლა გჯერა? აი ესე იყო საბჭოთა კავშირის დროს. არავის არ ჭიროდა ლენური მოძღვრების იდეილსა და ეს განხორციელებადია. გამოიყენეს, ჭამესვეს, დროატარეს, ხალხი მიახოცეს ტონობით. საბჭოთა სახლის მშენებლობას მეორე მსოფლიო ომს ათასობით ხალხი შეეწირა. თურმე ეს ბოროტება ყოფილა და აი მის მომსწრე არის შიოლაშვილი. მან არასოდეს არ დაგმო საბჭოთა კავშირის იდეოლოგია. არასოდეს შევარდნაძე არ დაუგმია, ბრეჟნევი. არ დაუგმია აი ეს რაც 9 აპრილს მოახდინა შევარდნაძე რო იყო იქა და ელცინი და გარბაჩოვი იყო მაშინ, ხო? აი დაუგმია? არა. ეხლა მართალია მოხუცდა, მაგრამ როგორ იყო ახალგაზრდობაში რამდენი მაგალითებით ეს? ამიტომ გასაოცარია პირდაპირ კაცი იძახის თანდათან ათეიზმი გამჯვინვარდა საქართველოში. ათეიზმის ეპიცენტრი სამება არის.
და შენი ღბული არის ეს ხალხი. თავად ათეიზმის წარმომადგენელია პატრიარქი ყოფილი პოლკოვნიკი ჩინოსანი, კაკებეს საბჭოთა კავშირის უშიშროების სახელმწიფოს წარმომადგენელი ძალიან დიდი ჩინით. აი ამ კაცისგან რას ელოდებით, არ გადამრიოთ. და მასთან დაქვემდებარებული მღვდლებისგან. კაი მღვდელი იქნება თუ მე მეფორთხებია შენი კარგი ყოფისთვის. მე მინდა რამდენად ახალ ქრისტიანი. გაიხადეს ფართუკი და გამოდი ბიბლია დაიჭირე ხელში. ჩვენთვის ქრისტიანობა ფოკუსნიკობა კი არ არის. ჩვენთვის ქრისტიანობა ღმერთის სიტყვის გაცოცხლება ჩემ გვამში. ხოძნელია ეგ. შეცვლა იცი როგორ უჭირს ადამიანს. მოე წუთში მტრების სახში გეყოლება. არ გამოგიცდიათ ეგა? თუ არ გამოგიცდიათ მე მაგ გამოცდილი. ჩემნაირები ბევრია. გადაგიდგება ყველა და ძმა, ახლა ჯოხით კი არ გამოგეკიდებიან. მოკლედ გადაგიდგება რა. და თუ დაჭირდება ჯოხსაც გესვრის თუ გაიცა ბრძანება. ტვინს რო გაგიბურღავენ, წარამარა სულდად გლანძღავენ, დათხოვენ. რა არის ეს თუ არა გადადგომა? რა დაგიშავე მე ვერ გავიგე. რა გინდა? არა, მაგ უფლება ვილაპარა, კორწმენა ვადასტურო. რა გეხება? შემოწმე მე ეს ამდენად სწოლია. მოკიდე ბიბლიას ხელი და იქიდან შემომოწმე. არა, ეს არავის არ უნდა რა. საწერია ბიბლიაში ცეცხლის ჩამოსვლა და ამის წინ და უკან სირბილი და დავითი დარბოდა ცეცხლებით თუ მოსე ერთი მაინტერესებს. ცეცხლი არის სასჯელი. ბიბლიაში ცეცხლი არის სასჯელი. ესე იგი მე ამას უყმა გავიგებ. საქართველოს თუ ცეცხლი ჩამოაქვს იქიდან, საქართველოს უფრო სასჯელში შევა. იმიტომ რომ ბიბლიაში ცეცხლი სასჯელის სინონიმია, სასჯელის ეს წმინდავს. ცოდვილი ხარ და იწმინდები. სასჯელია რისხვა, ხო? და ამას რატო ასახებენ? სად მოუხდენია ქრისტეს სასწაული ცეცხლის? იესოს მოუხდენია ეგეთ სასწაული? არა. ღმერთმა გააკეთა სასწაული ერთხელ, ბუჩქი რო აინთო და მოსე გაოცებული მივიდა. რატო არ იწვება ეს ბუჩქი? აი ეს სასწაულია. იმიტომ რომ ცეცხლი ეს თეოფანია ღმერთია. თეოფანია მოხდა და როგორ დაიწვება? მაგრამ ცეცხლი ფიზიკური ცეცხლი წვავს ყველაფერს. და ასე არის სასწაული ცეცხლი, რომელიც არ წვავს არაფერს და უკვე წმინდა ადგილია ის ადგილი რო უთხრა გაიხადე, ეს ნამდვილად ესეა და ღმერთი ელაპარაკება, ცეცხლი არ იწვის. არც მოსე დაიწვება. მეორე დანიელთან ჩვენ ვიცით რომ იქ ცეცხლიც ღმერთი არის ის. არავინ არ იწვის რომ ჩააგდეს იქ დანიელს რო ვისაუბრებ. აი ეს ადგილები ჩვენ უნდა გვახსოვდეს. ახლა ამას რა კავშირი აქვს საქართველოში დღეს რაც ხდება? აი რა კავშირია დამიხსენეთ და გამაჩერეთ რა. რამ გამოათაყვანა ეს მოსახლეობა და დიდი გამომთაყვანებელი რო იწახის ათეიზმი არისო საქართველოში. შენ ათეისტო, გჯერა ახლა მაგ მე რაღაც ცეცხლებისა, რას გვატყუებ აკა? მე სასწაულების როგორ არ ამჯერა? აი ეს სასწაულია. სასწაულის მჯერა, მაგრამ აი ამას ვაკრიტიკებ, ეს არ არის სასწაული. და ისე არ გაიგოთ რომ სასწაულების არ მჯერა. აი ესეთი ფოკუსნიკობა აღარ არის სოფლიოში ხალხო. აღარ დამთავრდა შეწყვეტა ღმერთმა ეგა. დაგვიტოვა საღვთო წერილი. და საღვთო წერილი არის შესამოწმებელი ყველა მოვლენისა. არსად იესო ქრისტე ცეცხლებით არ თამაშობს. ეს ღმერთია. მაგრამ თეოფანიის სახით გვევლინება როგორც ცეცხლი მესამე თავი გამოსulis ბუჩქის ალი რო აინთო. აქ გვევლინება. როგორც რისხვას ცეცხლს უშვებს ღმერთი თავის რისხვას კარმელის მთაზე ილია როცა ეჯიბრება წარმართ 400-მდე და მეტ ბაალებისა და ასტარტების დაყვანისმცემლებს. გახსოვთ ეგ ცრუისენი რო იყვნენ. აი ცეცხლი ჩამოვიდა, ეგ დაწვა. როგორ ამჯერა? მაგრამ ამან რა გამოიწვია? ხო აგორის იყო, ეს იყო რისხვა. სასწაული რისხვით შეფერადებული. სასწაული მოსესროლ ლაპარაკება, მაგრამ რისხვით არა, სიყვარულით. ცეცხლის ალი აინთო, არ იწვის და ხმა გაისმა. დავალებას აძლევს. როგორ არ ამჯერა? ცეცხლოვანი ენების ძალაც მჯერა. მაგრამ აი ეს რა კავშირში არის, აი ეს რაც ხდება დღეს საქართველოში იმასთან. ამიტომ ამათვის ბიბლია არ არის სანდოცხარო. ფოკუსები ამათ გადაწერეს, ახალი ბიბლია შეიქმნა კაცო. და რა რისი მომცემია გიჟი გადაღებული და ვიღაცა სულელი აი ხალხო არ იწვის დიდება უპაცა გამოშტერებას ემსახურება ხალხო ესაა. ისედაც გამოთაყვანებულია ცოდვილი ადამიანი და შენ ქრისტეს იყენებ გამოსათაყვანებლად. ვინც ქრისტეს სახელს გამოიყენებს მოსახლეობის გამოსათაყვანებლად იმას ყავი გაძრება. და რისი მომცემია მე პრაქტიკული კითხვა. ცეცხლი ჩამოვიდა რა მე შეიცვალე. და რა ღმერთს ყველაფერი შეუძლია. რაღა იერუსალიმში არის ცეცხლი, აგერ წმინდა მცხეთა არის და სამებაში ცეცხლი არ შეიძლება. რა თქვენ ამდენი ხარჯების აღება ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ყველგან არის. მანდა მაინც იერუსალიმშია გამოკეტილი იმ ტაძარში. ესეც ხო ბიზნესია ხალხო, კარგით რა. სამებას წმინდა მაშინ არ დავარქვათ. თუ წმინდა იერუსალიმე სამება უწმინდური გამოდის. ტაძარი რო არის მანდა. ის ცეცხლი არ შეიძლება ღმერთმა გააკეთოს. ყოვლის შემთხვევაში ხო არის ღმერთი. არა რა ხალხო, რა გამოჭუკებულია მოსახლეობა. ამიტომ ჩვენ რო არ გამოუჭუკდეთ თითოეული ჩვენთაგანი,
ამიტომ ღმერთმა გაითვალისწინა მთელი შემდგომი ეპოქები და მიუხედავად იმისა, დაბრკოლებები რო ხდებოდა საღვთო წელს, ჩვენამდე მაინც მოიტანა ქართულ ენაზე რა. მადლობა მას. ქართულ ენაზე ძირითადი დებულებები გვიდევს, მაგრამ იმდენად დაბნელებულია მოსახლეობა, უჭირს ამის აღქმა და წაკითხვა საწყლებს რა. ვინც გულით მოინდომებს, აი იმას დავეხმარებით, გავაგებინოთ დანარჩენი ღმერთს ჩაკიდე ხელი და მიგიყვას. თორედ დედა ეტირება ყველას, აბსოლუტურად ყველა შეხვდება ღმერთს. ზოგი სასიხარულოდ, ზოგი კიდე რისხვის დასატეხად. და ის ვინც ქრისტეს აი ესე უდგება, ფოკუსებით, მატყუარობით, აი გათახსირებით, როგორც შევარდნაძე იყო, როგორც ეს შიოლაშვილია, კონკორდატი დამიწერეს, გადაანაწილეს, გადმონაწილეს ქონებები, ერთმა ერთი ჩაიბარა გასატყავებლად, მეორემ. აი ეს ხალხი ბოგინობს დღეს საქართველოში. გაკვირვებული ვარ ამ განათლებული წინწკლებში, რამ დააბნელა განათლებული ხალხი, სკოლა დამთავრებულები, უნივერსიტეტი, არც ფიზიკა იცი, არც ქიმია იცი, რამ გამოდა შუა საუკუნეებში ხომ არა ვარ. შუა საუკუნეების პერიოდში, როცა უკვე ალქიმია და ესენი მოდის, ძალიან ადვილია ადამიანები მოატყუო. სადნამდვილია, მაგრამ დღეს ფიზიკის ელემენტარული კურსი ყველა მიცის. ქიმია რასაკეთებს ვიცით. ცეცხლი თავისუფლად შეიძლება რეაქციები ისე ახსნილი არის, ჩაწერილია ყველაფერი, რამ გამოათაყვანა მოსახლეობა. შეიძლება ისეთი ქიმიური ნივთიერებებით გავაკეთო ეგ ფოკუსი, რომ მართლაც გარკვეული 5 წუთი არ იწოდეს ჩემი ხელი და რაღაცა. მაგრამ ეს არ ნიშნავს სასწაულს. ეს ქიმიის კანონებია. და მე რატო ხდება ეს ფარულ ფორმაში? სახალხოდ გვაჩვენეთ ციდან რა. სახალხოდ უყურებდა კარმლის მთაზე, ყველა მოწმე იყო. და კიდევ ვიმეორებ ცეცხლე ახლა იესო ქრისტე დამიდეთ ხელი. იესოა ხო? აღდგომას ჩვენ ვახსენებთ ამ პიროვნების აღარ. იესო. მხსნელი, იესო მხსნელს ნიშნავს. მაჩვენეთ ბიბლიაში სად აკეთებს ამ ფოკუსებს. რომელი სასწაული გააკეთა მან ცეცხლის? არც ერთი. სად შემოაქვს ცეცხლები რა? პრომეთეა თუ რა არის? ეს ხო მითოლოგიიდან არის, პრომეთე გახსოვთ? ცეცხლი ღმერთებს მოტაცა და დაისაჯა. აი ეს წარმართული ჩაის კვერცხების შეღება, პასკა ეს ხო წარმართულია. ხო ჩაისახა ქრისტიანობა წარმართულ რომის იმპერიაში. როგორ ფიქრობ, ბევრი ელემენტები არ შეიტანეს? ამიტომ გასაწმენდია ეს ჩვენთვის. ცოცხალი სიტყვა ბიბლია წმინდავს ჩვენ წარმართულ ცნობიერებას, რომელიც შემოგვიტანეს. ამიტომ არის საჭირო ბიბლიის სწავლა. თუ თქვენ ქრისტიანი ხართ, თუ ქრისტიანი ხართ, გადადეთ გვერდზე და იყავით რელიგიური პიროვნება. მოკიდეთ ხელი და ნელ-ნელა თითო ისა რაღაცა დაგაფიქროს. სახარება იქნება ეს, მერე ძველი აღთქმა იქნება. ამასთან დაკავშირებით დამხმარე სალექციო საშუალებები აქვს. მადლობა ღმერთს ასეთი ხალხისთვის, რომ გაგვიჩინა. მადლობა ღმერთს, რომ უამრავ ხალხმა ამაზე შრომა ჩადო და წიგნები დაგვიყარა და იმ წიგნების მეშვეობით გამიადვილა ურთიერთობა. თორე მეც ისეთივე ბნელი არ ვიყავი. ახლა კი თავად უკვე უშუალოდ ტექსტზე მუშაობთ. რა ადვილი ყოფილა, რა ადვილი გასაგებია. თავარია გაგებული. ღმერთი არის, მე ცოდვილი ვარ. ღმერთმა გამომისყიდა და ამას არ უნდა თარგმნა. ძალიან ადვილია. დანარჩენი ისტორიები, როგორ იყო ღმერთსა და კაცობრიობის ურთიერთობა, თუ სიყვარული გაეცნობა იმას რა პრობლემაა? რა იყვნენ მაშინ, როგორი ურთიერთობა ჰქონდათ ადამიანებს ცოცხალ ღმერთთან და წარმართები როგორი წმენით იყვნენ? ეს ამ ისტორიას გადმოგცემს. ეს არის ისტორია ცოცხალი ჭეშმარიტი ღმერთისა და ფსევდო ღმერთების წინაშე. მეტი არაფერი არ არის. იმ ვითარებაში არა ვარ დღეს. დღეს საქართველოს რა არის? წარმართული ქვეყანა არ არის, მაგრამ ვაი რომ ქრისტეს იყენებს. ქრისტე გააწარმართეს. ქრისტე გაალიბერალა ევროპამ. საქართველოს გააწარმართა. ევროპა ამერიკაში ლიბერალური გახდა. შემწყალე, შემდობი ყველაციც ჰომოსექსუალისტიც. ამათ რო კითხოთ, თითქოს ყველაფერი ერთად იყო იესო, ჰომოსექსუალისტიც, ფემინისტიც, არავითარ შემთხვევაში. ამიტომ ევროპას სხვა პრობლემა, ჩვენ საერთოდ რა, ჩვენ წავედით, მივდივართ, შავეთი, უკუნეთი გამეფთა საქართველოში და არცას ცხენიათ, იძახიან ქრისტიან. ხო და თუ ქრისტიანი არა ხარ, ქრისტე აღდგის თქმა არის რისხვა შენზე. და გეტყვით, არა ქრისტიანისთვის ამ დღესასწაულის ესე სიტყვით მოხსენება, დარღვევა ამ ცნებისა ღმერთმა რომ ჩემი სახელი არ ახსენოთ. და როცა შენ არ გწამს იესო ამას ახსენებ, რისხვას დაიტეხავ. აი დამიჯერეთ არ არის შესაშინებლად. საღვთო წერილით ხელმძღვანელობ. და არამიდა მაგათი ბოდვები კიდე რა. ამიტომ კიდე ერთხელ ჩვენ ჩაუჯდეთ და გავყვეთ ამას. ნელ-ნელა ვაცალოთ იმშაოს ჩვენზე და ვიმეორებ. პირველ რიგში გვჭირდება ეს ჩვენ. სხვა კი არ გავამეცნიეროთ. მე უნდა ვიყო რა, მე მინდა ეს. მე შემცვალოს ღმერთმა ჩემი აზრები გააკონტროლოს, ხელში ამიყვანოს, ჩამიკრას გულში და მადლობა რომ ჩემი ცოდვა, რომელიც არ მიშვებდა მასთან, ამისგან გამათავისუფლო. აი ამ სიხარულს აძლევ ადამიანებს და ხარ მახარებელი, ევანგელისტი. სიხარული რაც აქვს გულში ამას ეუბნები ადამიანებს და თავ წყაროზე მიანიშნებ, წყარო სად არის სიხარულისა. გეწოდოს ქრისტიანი, ესაა ქრისტიანობა.
სხვა ქრისტიანობა სატანიდან არის. ქრისტე ხო მირონცხებულს ნიშნავს. მირონი ვინც ხო? მამამ ძეს ტიტული ეს, სახელი კი მხსნელია. ვინ არის მხსნელი თუ არა ღმერთი? მამა. ვინ არის ემანუელი თუ ჩვენთან არ არის? იმიტომ რომ სახელი ემანუელი ჩვენთან არის ღმერთი. სული წმინდის მეშა დიახაც ესეთია. აი ეს ტიტულებით, სახელებით ხო ვსწავლობთ, არაფერი არის ის ხალხმა. ამიტომ გავიმეოროთ კიდე ის მასალა, იქით კვირას რაც ვისწავლეთ ჩვენ ბაბილონი მე-13 თავიდან 23 თავის ჩათვლით არის იმ 9 სახელმწიფოს ბედი, რაც მომავალში ნაწინასწარმეტყველი იყო ისაიას მიერ. და ისრაელიერიც როგორც ახლო წინასწარმეტყველება, ისე შორეული წინასწარმეტყველები. ბევრი ასრულდა მანდიდან რაც იყო ისტორიული კუთვნილება, ბევრი ასახთენიერი. ამიტომ ჩვენ ამას რო ვსწავლოთ, ჩვენი რწმენის გასაძლიერებლად ვსწავლოთ და არა ადამიანების გასაოცებლად. ამცოდნე ვარ. ჩვენ ეს გვჭირდება ჩვენი სულის რაღაც აი მოძრაობისათვის, ჩვენი გაზრდისათვის, ჩვენი სიყვარულისათვის, რომ სიყვარულის წყაროსთან რომ მიდიხარ, სიყვარული გადმოიღვარა შენში და სიყვარულად იქცე რამე თუ ღმერთი სიყვარულია. სხვანაირად ეს პრაქტიკაში ეს გამოჩნდება. ისე მე სხვა ქრისტიანობას რა ვქნა მომყალით არ ვიღებ. ამიტომ არის რომ მომაწეფეს რადიკალია, ის არის დიახაც რადიკალი ვარ. რადიკალი ვარ ამ საკითხში. ვერ ვიქნები ლიბერალი. გამორიცხული. ჩემზე კარგად არავინ ეს ვინა ვარ მე. ადამიანების მოტყუება ადვილი არის, მაგრამ როგორ მოვატყუო საკუთარი თავი? ამიტომ ქება დიდებამ კი უნდა წაგვახალისოს ჩვენ ადამიანების, დაგვაფიქროს, ვიმსახურებთ რო გვაქებენ? ამიტომ ჩამხედვარი ჩემი სულში არის ღმერთი, სული წმინდა. მესამე ჰიპოსტაზი და ის უნდა ჩემთან მუდამ იყოს ღმერთმა ეს გამოგვიგზავნა ნუგეშის მცემელი, იესომ და ასე მესამე ის ამუშავდა. ამის შედეგად ვსწავლოთ საღვთო წერილს და კრიტიკოსები ვართ იმ არსებული ცხოვრებისა, რომელსაც ცხოვრება გვიწევს, ვარჩევთ და არ ვიღებთ ყველაფერს ბრმად. რაც ქრისტიანულია მივიღებთ, რაც არა გავუშვებთ, ისე არ არის პრობლემა. ქრისტიანი მოსიყვარულია, მშვიდობის მოყვარია, არავის არ ესხმის თავზე, ერთგულების დამცველია და მას კი ყოველთვის ღალატობენ. ეს ჩავიბეჭდოთ მეგობრებო. ქრისტიანი რო ხარ, არ გადაყვებიან. მარტო ერთგულებას ქრისტიანი იჩენს და ბიბლია სავსეა ერთგული ხალხით. ისინი ღმერთთან იყვნენ და როგორ გასცემდნენ. საქართველო არ გამოგონოთ რა. ეს ქრისტიანები მოღალატეები იყო ოდითგარე, ეხლაც ეგეთები არიან. სანთლებით კიდგანან იქ, ჩათვლებს აკეთებენ. მე-15 მე-16 თავებს უტრიალებთ ჩვენ და დღეს ამას წავიკითხავთ და ალბათ ვიმუშავებთ ამ საკითხზე. ორივე თავი განკუთვნილი არის მოაბზე და მოაბის ალბათ ჩემს შემდეგ გამოსვლელი მოგიყვებათ ისტორიას, რაც გამორჩება მე შევავსებ და თანამედროვე კონტექსტში ამას მოგაწვდეთ და რამენაირად ჩვენი თვალსაწიერი ქრისტიანული გავაფართოვოთ. გთხოვთ მოვისმინოთ მე-15 მე-16 თავები და შევუდგოთ ამის განხილვას. თავი მე-15. განაჩენი მოაბისა. მართლაც ერთ ღამეში გაპარტახდა მოაბის ყარი და განადგურდა. მართლაც ერთ ღამეში გაპარტახდა მოაბის კირი და განადგურდა. ტაძარს ავიდნენ ისინი და დიბონს, მაღლობებზე სატირლად. ნებოსა და მედებაზე მოსთქვამს მოაბი. ყველას თავი აქვს გადაპარსული და წვერი გაგრეჯილი. ქუჩებში ჯვალოთი შემოსილან. ყველა ქვითინებს ბანებსა და მოედნებზე, ცრემლად იღვრებიან. ხეშბონი და ელყალეც მოსთქვამს. იაჰაზარში ესმით მათი ხმა. ამის გამოა რომ მოაბის მებრძოლებიც დაშჭყიბლებენ საბრძოლოს, თრთის მისი სული. კვნესის მოაბზე გული ჩემი. ცოყარამდე გაურბიან უბედურებას 3 წლის დეკეულივით. ქვითინით ადიან ლუხუთის აღმართზე და ტივილი ისმის ხორონაიმის გზაზე მათი უბედურების გამო. რადგან დაშრა ნიმრიმის წყლები, დიახ გახმა ბალახი, გაქრა მოლი, აღარ დარჩა სიმწვანე. ამიტომ წაიღეს დაგროვილი სიმდიდრე და გადანახული ტირიფთა ხევის გაღმა გადააქვთ. რადგან მოთქმა მოიცვა მოაბის საზღვრები, ყეგლაიმამდე აღწევს მისი ქვითინი და ბერ-ყელიმამდე მისი გოდება. სისხლით აივსო დიმონის წყლები, მაგრამ ამასაც არ ვაკმარებ, დიმონს და ლომებს შეუსევ, მოაბიდან გამოგცეულებს და ქვეყანაზე დარჩენილ ნატამალს. თავი მე-16. კრავი გაუგზავნეთ ქვეყნის მთავარს, სელაყიდან უდაბნოს გავლით სიონის ასულის მთაზე. ბუდემოშლილი გზააბნეული ფრინველის მსგავსად იქნებიან მოაბის ასულნი არნონის ფონებზე. მოგვეცი რჩევა, აღასრულე სამართალი. წუხრივით გადმოაფარე შენი ჭრთილი შუადღისას. შეიფარე განდევნილები, გაქცეულს ნუ გასცენ.
შეიფარე განდევნილი მოაბელნი გამტიალებლის სახისგან, სანამ არ გაქრება მწვალებელი, სანამ არ შეწყდება ძარცვა და არ მოისპობა ქვეყნიდან ჩაგვრელი. წყალობით გამტკიცდება ტახტი და ჭეშმარიტებით დაჯდება მასზე დავითის კარვის მსაჯული. სამართალს მოიძიებს და სიმართლეს აღასრულებს. გაგონილი გვაქვს მოაბის ამპარტავნება, მეტის სიამაყე, მისი ქედმაღლობა და მედიდური წყრომა, ფუჭია მისი ტრაბახი. ამიტომ იგლოვებს მოაბი, ყველანი იგლოვებენ მოაბში. კირხარეშეთის საძირკვლებზე იქნესებენ სასოწარკვეთილნი, რადგან შეიმუსრნენ. ვინაიდან გადაჭკნა ხეშბონის მინდვრები, სიბმას ვენახები, ხალხთა ბატონებმა გათელეს მისი რჩეული ვაზები. იაყზერს რომ სწდებოდა, უდაბნოში რომ იშლებოდა, იფურჩქნებოდა და ზღვაზე რომ გადადიოდა. ამიტომ წარედ მოვთქვამ იაყზერზე, სიბმას ვაზზე. ჩემი ცრემლებით მოვწყავ ხეშბონს და ელყალეს, რადგან შეწყდა მოძახილი შენი ზაფხულის ნაყოფსა და მოსავალზე. წართმეული აქვს მხიარულება და სიხარული ნაყოფიერ მინდვრებს. აღარ იქნება ვენახებში სიმღერა და მხიარული მოძახილი. აღარ დაწურავს საწნახელში ღვინოს დამწურველი, შეწყდა ჟრიამული. ამიტომაც ქნარი ვიტკვნესის ჩემი გული მოაბზე და ჩემი შინაგანი კირხერეშზე. და იქნება, როცა წარსდგება მოაბი, რადგან მოიქანცება თავის მაღლობებზე და შევა თავის საწმინდარში სალოცავად, ეს ვეღარ უშველის. ეს არის სიტყვა, რომელიც იმ დროს თქვა უფალმა მოაბზე. ახლა ასე ლაპარაკობს უფალი და ამბობს. 3 წლის შემდეგ ქირავნობის წლების მიხედვით დამცირდება მოაბის დიდება და მისი ხალხის დიდი სიმრავლე. ფრიად მცირე და უძლური იქნება მისი ნატამალი. გამარჯობათ. ჩვენო ძვირფასოდებოდა ძმებო იესო ქრისტეში. მოდით მადლობა ვუთხრათ უფალს დღევანდელი დღისთვის და იმისთვის, რომ გვაძლევს უფლებას, ისი წერილი წავიკითხოთ და ვისაუბროთ მასზე. თხოვოთ მას, რომ ტყუილად არ ჩაიაროს დღევანდელი კვირა დღის საათებმა და წუთებმა და რომ კეთილად ჩაინერგოს მისი სიტყვა ჩვენს გულებში, კეთილი ნაყოფის გამოსაღებად. უფალო იესო ქრისტე, გთხოვთ, შეგვამეცნებიდეს საკუთარი თავი ისეთი, როგორიც ვართ შესთვალში და დაგვანახე აუცილებლობა იმისა, რომ მოგძებნოთ, გიპოვნოთ და არასოდეს მიგატოვოთ. რადგან შენახარ უფალო, ჩვენი არსებობის მიზეზი, შენახარ ჩვენი სიცოცხლის თავწყარო და შენახარ ჩვენი მომავლის იმედი. უფალო იესო ქრისტე, შეგვეწიე ყველა სათითაოდ იმ გასაცდელში, რომელშიც ვიმყოფებით დღევანდელ დღეს. ისმინე თითოეული ჩვენგანის ლოცვა და დაგვაყენე იმ გზაზე, რომელიც სწორი და მართალია შენს თვალში. და იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. გვადლობთ. მოგესალმებით. ესაიას მე-15 და მე-16 თავები. თვითონ სახელი ესაია ნიშნავს უფლის ხსნას. უფალი არის ხსნა. მისი მამის სახელი ამოცი ნიშნავს ძლიერს, ღონიერს. ეს რაც შეეხება წინასწარმეტყველის სახელს. მე-15 თავში საკუთარი სახელები. მოაბი ნიშნავს მამისგან. ქალაქი ყარი ნიშნავს გამოფხიზლებას. კირი, თვითონ კირი თარგმნება როგორც უბრალოდ სიტყვა ქალაქი. დიბონი ნიშნავს გაფლანგვას, იმაგრებას. ნებო, ის ვინც წინასწარმეტყველებს. მედება, წყნარი წყლები. ხეშბონი, გონიერება, სიჩკვიანე. ელყალე, ღმერთი ამაღლდა. იაჰაცა, ფეხქვეშ გათელილი. ცოარი, პატარა, უმნიშვნელო. ყეგლად შელიშვია. 3 წლის დეკეული. ლუხითი, ფიცრებით შეკრული. ხორონაიმი, 2 ღრუ. ნიმრიმი ნიშნავს სუფთას. ეგლაიმი ნიშნავს ორტბორს. ბერ ელიმი, გმირების ჭა. დიმონი ნიშნავს სადაც წითელია. საკმაოდ ბლომად საკუთარი სახელებია ამ თავში, იმიტომ რომ მოაბის ქალაქები და დაბებია ჩამოთვლილი მათი საკუთარი სახელები. ეს სახელებიც მათ რელიგიურობაზე მიუთითებს, მაგრამ სამწუხაროდ მათ თავიანთი კერპები ჰქონდათ გაკეთებული და ჭეშმარიტ ღმერთს თაყვანს არ სცემდნენ. მე-16 თავში შედარებით მცირე რაოდენობის საკუთარი სახელები ხვდება. სიონი ბევრჯერ ვახსენეთ, ციხესიმაგრეს ნიშნავს. არნონი ნიშნავს გახარებას. დავითი მე-5 მუხლში
უფლის მიერ შეყვარებული, კირ ხარესი, აგურის ქალაქი, კირი ხომ აგურია, ესე ითარგმნება. სიბმა ნიშნავს სიგრილეს და იახზერი ნიშნავს დახმარებას. ვაი რომ მოაბელები დახმარებას თავიანთი სრულ ღმერთისგან ეძებდნენ, მის წინაშე ლოცულობდნენ და დახმარებით არ მოუხმეს ჭეშმარიტ ღმერთს. ახლა მე-15 თავის პირველი მუხლი ამ სიტყვებით იწყება. განაჩენი მოაბისა. შეგახსენებთ, როგორც ამას წინათ ვახსენეთ, რომ განაჩენი ითარგმნება როგორც ტვირთი, მძიმე ტვირთი, ხვედრი, რუსულად ბრიმია, აბუზა, უჩეს, ბრიგავორ. წინასწარმეტყველი ზოგადად რომ თქვათ, მძიმე ტვირთს ატარებდა, იმიტომ რომ წინასწარმეტყველები საუბრობდნენ მსჯავრობზე. მსჯავრი უნდა მომხდარიყო ამ ერებზე და ხალხებზე. ისინი წინასწარმეტყველებდნენ ღვთის სულიწმიდით ერების განადგურებაზე, ქალაქების დანგრევაზე და რა თქმა უნდა, ამას რო წინასწარმეტყველებდნენ, მათ უმძიმდათ. ამიტომ არის ეს ტვირთი, ძიმის ტარება, ამ სიტყვის მნიშვნელობა. მათ უმძიმდათ, იმიტომ რომ განაჩენის გახმიანება მართლაც არ არის იული საქმე. წინათავებში ორი თავი დაეთმო ბაბილონის იმპერიას და მასზე წინასწარმეტყველებას და გაგვაუცეს ის ფაქტი, რომ ამ პატარა ქვეყანას, რომელიც არის მოაბი, ეხლა არც არსებობს და მოაბი არასოდეს დიდი იმპერია მსოფლიოს დამყრობი არ ყოფილა, ასევე ორი თავი ეთმობა. ესაია წინასწარმეტყველის ამოდენა წიგნში 66 თავიან წიგნში ორი თავი, აგერ მე-15 და მე-16 თავები მოაბზეა. ზიგი სულიწმიდა შემთხვევით არ მოათავსა ეს თავები და თვითონ ეს ფაქტიც რაღაცაზე მეტყველებს. ამიტომ მითითებით, როგორც თეოფილემ აღნიშნა, მე შევეცდები, რომ მოაბის ისტორია გავიხსენო. ვინც უკვე იცით ძველი აღთქმა, წაკითხული გაქვთ დაბადების წიგნები, ბევრი რამ თქვენთვის ნაცნობი იქნება, მეფე და წიგნები. მაგრამ ვინც არ იცით, ჩემი სურვილი იქნება და ლოცვა, რომ თქვენში მადა აქვს რა, რომ მოგინდეთ ამ წიგნების წაკითხვა. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბავია გაბნეული ძველი აღთქმის ფურცლებზე მოაბის შესახებ. მაშ ვინ იყო მოაბი? ჯერ დავიწყოთ მისი წინაპრებით. დაბადების მე-11 თავში 27 მუხლში წერია თერახის შთამომავლობა. თერახი იყო ერთ-ერთი იესო ქრისტეს ხაში, იუდას დომის ხაში. ესე იგი, თერახმა შვა აბრამი, ჯერ მას აბრაამი არ ერქვა, ესე იგი, თერახმა შვა აბრამი, ნახორი და ჰარანი. ჰარანს შეეძინა ლოტი. ესე იგი, ლოტი, კაცი რომლის სახელი ლოტი, იყო აბრაამის ძმისშვილი, მაგრამ მოკვდა ჰარანი თერახის მამამისის სიცოცხლეშივე. ესე იგი, ლოტს მამა ადრე გარდაეცვალა და ფაქტობრივად ბაბუამ გაზარდა თავის შვილთან აბრაამთან ერთად. შემდეგ თერახი რომ გარდაიცვალა, სადაც მიდიოდა აბრაამი თავის ცოლთან ერთად, ლოტიც თან მიყავდა. მაგრამ მე-13 თავში ძალიან საინტერესო ისტორიას ვეცნობით. დაბადების წიგნი მე-13 თავი. ვერ იტევდა აბრაამს და ლოტს ის ქვეყანა ერთად საცხოვრებლად, რადგან დიდძალი ქონება ჰქონდათ და არ შეეძლოთ თანაცხოვრება. დავა ჰქონდათ ერთმანეთში აბრაამისა და მისი ძმისშვილის ლოტის მწყემსებს და უთხრა აბრაამმა ლოტს: ნუ იქნება უთანხმოება ჩვენ შორის, ჩემსა და შენს მწყემსებს შორის, რადგან ძმები ვართ. გავიყაროთ, თუ შენ მარცხნივ წახვალ, მე მარჯვნივ წავალ, ხოლო თუ მარჯვნივ წახვალ, მე მარცხნივ წავალ. აღაპროლოტმა თვალები და იხილა იორდანეს მთელი ხეობა ცოყარის მისადგომამდე კარგად ირწყვებოდა და იმახსოვრეთ აქ ქალაქი ცოყარი. მას შევხვდებით, იგივე ცოყარი. კარგად იწყვებოდა ის გარემარე, ვიდრე უფალი მოსპობდა სოდომსა და გომორას. იყო იგი როგორც ბაღი უფლისა, როგორც ეგვიპტელთა მიწა და აირჩია ლოტმა იორდანეს მთელი ხეობა. დაიძრა ლოტი აღმოსავლეთისკენ და გაეყარა კაცი თავის ძმას. აბრამი დაემკვიდრა ქანაანის ქვეყანას, ხოლო ლოტი დაემკვიდრა ხეობის ქალაქებში და გაშალა თავისი კარვები სოდომამდე. და იქვე შემდეგ მუხლში ესეთი ინფორმაცია მოწოდებული. ბოროტნი იყვნენ სოდომელები, ძალიან სცოდავდნენ უფლის წინაშე. ინახეთ, როგორი თითქოს სიტყვა ძუნწობით არის მოწოდებული ეს ამბავი, მაგრამ როგორი საინტერესო რამ არის გადმოცემული. ვისაც ფსალმუნიდან გვახსოვს ადგილი, 132 ფსალმუნის პირველი მუხლი. აჰა, რა კარგია და რა საამორია, როდესაც ერთად ცხოვრობენ ძმები. აბრაამი და ლოტი ღვთის სიყვარულში ძმები უნდა ყოფილიყვნენ, მაგრამ მატერიალისტური სიმდიდრის გამო ლოტმა ვერ მოთოკა თავისი მწყემსები, თავისი სიუხვის სურვილები, როგორ მწყემსები მატერია ერთმანეთს ებრძვის. და ღვთისმოსიყვარული ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რომ ნუ იქნება უთანხმოება ჩვენ შორის, გავიყაროთო. აბრაამმა თქვა. აბრაამს ეს ღმერთმა ათქმევინა და მართლაც სადაც ჩხუბია, კარგია ძმები ერთად რო არიან, მაგრამ თუ ძმები
ღვთის სიყვარულში არ ახართ და ლოტს კი მართლაც მატერია მოძრავებდა, მან აირჩია უხვად მორწმული ადგილები და ფაქტიურად არჩევანი პირველმა თვითონ გააკეთა, ბიძამ დაუთმო ა ブラ ამმა, ნაყოფიერი ადგილები აირჩია მიუხედავად იმისა, რომ იქვე წერია, ბოროტნი იყვნენ სოდომელები და ძალიან სცოდავდნენ უფლის წინაშეო, ესე იგი არ გამოიკოლია, ლოტმა სად უნდა დასახლებულიყო. დასახლდა სოდომის გარეუბანში, კარვები გაშალა. მომდევნო თავებში ვკითხულობთ, რომ იგი იჯდა ქალაქის კარიბჭესთან, ეს მე-19 თავის პირველი გამუხშია წერია. აქედან ვასკვენთ, რომ ლოტს თანამდებობაც ეკავა, იმიტომ რომ კარიბჭის ქალაქის კარიბჭესთან ხდებოდნენ ხოლმე მსაჯულები, ვისთანაც მიდიოდნენ საქმეების გასარჩევად. ესე იგი ის გონიერი მდიდარი კაცი იყო, მის აზრს ითვალისწინებდნენ, მიდიოდნენ და იგი ხალხს განსჯიდა. თუმცა იქვე მე დიალოგიდანაც ვგებლობთ, რომ მას ყოველთვის როგორც უცხოს უყურებდნენ და ამ რეზითაც ეპყრობოდნენ. ისე მიუბრუნდეთ ლოტის ამბავს, იმიტომ რომ მე გავიგებთ, რომ მოაბი ლოტის ძე არის სამარცხვინოდ გაჩენილი. ახლა სოდომის გარემოში, სადაც ლოტმა აირჩია, რომ დასახლებულიყო, მან არ დაადასტურა ღვთის სიყვარული, ერთგულება, მატერია წინ დააყენა და რა თქმა უნდა, ადვილი მისახვედრია, რომ ლოტის ოჯახზე დიდ ზეგავლენას იმოქმედებდა, მოახდენდა ის, რაც მათ გარშემო ხდებოდა, იმიტომ რომ ლოტი არ იდგა თავის სიმაღლეზე. ცოლი, მის ცოლის ამბავსაც გავიგებთ. მე როცა გარბიან, უკან მოიხედავს ცოლი და მარილის სვეტადაც გადაიქცევა. ქალიშვილები კი ეთღობა გათხოვებაზე მონატრებულები იყვნენ, სასიძოებიც ყავდათ დარჩენილები და ისეთი სულმოკლეობა გამოიჩინეს, რომ მათი სამარცხვინო ამბავი აგერ ისტორიაში არის შემონახული. არ მინდა წინასწარ გავასწრო იმას, რისი თქმაც ასევე მინდა. მე-18 თავში ხვდებით ა ブラ ამის კეთილგულს, ღვთისმიერ გულს, ღმერთის მოსიყვარულე გულს. ღმერთი ა ブラ ამის გულში იყურება და მასთან ჩადის, რომ კარგი ამბავი აუწყოს. აი მე-18 თავის პირველ მუხლში ვკითხულობთ, რომ გამოეცხადა უფალი ა ブラ ამს, აღაპყრო თვალები ა ブラ ამა და ხედავს სამი კაცი დგას შორი ახლოს. მოვიდა ეს სამი, თვლიან რომ ეს იყო ღმერთის ხატება, ანგელოზები გამოგზავნილი მასთან. იმიტომ რომ იქ მონაცვლეობით არის, ხანდახან ანახსენებია უფალი დაელაპარაკა ა ブラ ამს, ესე იგი ჭეშმარიტი ცოცხალი ღმერთის წარმომადგენლები მიდიან ა ブラ ამთან და ესაუბრებიან და აუწყებენ, რომ მიუხედავად ხანდაზმული ასაკისა, მას თავისი მეუღლისგან, სარასგან შვილი შეეძინება. ხო, ამ თავზე დიდხანს არ გავჩერდები, იმიტომ რომ საინტერესო არის, რომ ამ თავის ბოლოში ღმერთი იფიქრებს, რომ განადაუმალა, რასაც ვაპირებო, იმიტომ რომ ა ブラ ამიდან ეს წარმომადგენლები მიდიან სოდომს და გააგებინებს, რომ სოდომს ძალიან საშნელი ხვედრი ეწევა, იმიტომ რომ ღაღადისი ამ ქალაქებზე ღმერთს მისწვდა. გაჰყვა ა ブラ ამი გასაცილებლად და გზაში იგი შუამდგომლობს. რადგან ღმერთი ეუბნება, რომ გამრავლდა ღაღადი სოდომზე და გომორაზე და დიდად მძიმეა მათი ცოდვებიო, ეხლა ა ブラ ამი ეხვეწება. მას გუნებაში აქვს, რომ იქ მისი ძმისშვილი ცხოვრობს და ეუბნება, ნუ თუ მართალკაც ბოროტეულთან ერთად დაღუპავ. ისე ახალ თქმაში ლოტი მოხსენებულია როგორც მართალი კაცი. თითქოს ეს დაგვაბნებს, როგორ ამდენი შეცდომა დაუშვა ლოტმა და განა იგი მაინც მართალკაცად არის მიჩნეული. სისხლის აღრევით საკუთარი ქალიშვილებისგან მას ძეები შეეძინა, რომლებიც მერე სულ მტრობენ ა ブラ ამის შთამომავლობას და მაინც ლოტი მართლად არის მიჩნეული და უნდა გაგვახსენდეს, რომ ადამიანური საზომით არ უყურებს ღმერთი, დაუმსახურებლად მიიჩნევს პიროვნებას, მართლად ღმერთი თუ იმ პიროვნებას მაინც ღვთის სიყვარული აქვს და ცხოვრების ბოლო მომენტში მაინც ღმერთის სახელს აღიარებს და ღმერთი მას გადარჩენას აჩუქებს. რაც ამბავს გებულობთ ბიბლიის ფურცლებიდან, მართლაც ძალიან დამასერდიანებელი ამბავია. ა ブラ ამი შუამდგომლობს თავის შულზე და მოწიწებით ჯერ 50 კაცისას ევედრება, მერე 45 კაცისას. აი 40 კაცი რო იყოს სოდომში, გომორაში, განა დაანგრევ მათთვის 30 კაცისთვის, ჩამოდის ესე ნელ-ნელა 20-ისთვის, 10-ისთვის და ღმერთი რო არ მოშორებოდა, ალბათ 10-ზე კიდე ქვემო ჩამოვიდოდა ა ブラ ამი. ძალიან მოწიწებით თამდაბლად ეუბნება, ეხვეწება, ნუ განმირისხდებიო. თან ალბათ გულში ითვლიდა, რამდენი ოჯახის წევრი ყავს მის ძმისშვილს, რომ იქნება გადარჩნინო და ახლა ეს მოგონილი ფანტაზია არ არის, იმიტომ რომ მე-19 თავის 29 მუხლში პირდაპირ ესეთი ფრაზა წერია. გაიხსენა ღმერთმა ა ブラ ამი და გაარიდა ლოტი დაქცევიდანო. ესე იგი აქედან რას ვგებულობთ, იცი რომ ღვთის მოსიყვარული ადამიანის შუამდგომლობით, ლოცვით, თხოვნით ღმერთი ითვალისწინებს და გამოარიდებს დიდ საშინელებას, მაგრამ როდესაც ამ ადამიანს თავისი პიროვნული ორთაბრძოლის გადატანა მოუწევს, უკვე მას
აბრაამის ლოცვა ქალიშვილებთან ურთიერთობაში ხა თვითონ უნდა მოეგვარებინა ოჯახის წევრებთან საქმეები, ხომ? ისე როგორ დათვრა და როგორ გაილეშა, რომ ვერ შეამჩნია მას მარილის ლოდად ქცეული ცოლი მიუწვა თუ ქალიშვილი, ეს როგორ ვერ მიხვდა, ასე როგორ დათვრა. მართლაც სამარცხვინო და გამაფრთხილებელია, რომ ვისაც ზედმეტი ღვინის, ალკოჰოლის თუ ნარკოტიკების მიღება სიამოვნებს, გაითვალისწინებს, რომ მას დიდი უბედურებები მოყვება. მე-19 თავში უკვე დაწვრილებით არის აღწერილი, როგორი საუბარი შედგება ლოტსა და მის სტუმრებს შორის, მას ორი ანგელოზი ესტუმრება. თითქოს ერთს უფლის სახით ვტოვებთ აბრაამთან წინა თავში, როდესაც ისინი საუბრობდნენ და 6 ჯერ უშუამდგომლებს ლოტს თავისი ბიძა. და იქ ანგელოზები რო უბნებიან, რომ წადი ახლა გასცილდი აქაურობას, აფრთხილებენ, რომ ისევ იმეორებენ, ამაღლდა სოდომზე, გომორას და მის გარემო ადგილებზე, მათზე წერია, ღაღადი უფლის წინაშე და მოგვავლინა ჩვენ უფალმა მის გასანადგურებლად. გამოვიდა ლოტი და ელაპარაკა თავის სასიძოებს, იმიტომ რომ ისინი ეუბნებიან ანგელოზებს, რომ ვინმე თუ ყავს აქ, ძეები, შვილები, ასულნი ძეები გაიყვანე აქედან ყველა, ვინაიდან ქალაქს დიდი უბედურება თავს დაატყდებაო. ისე რაღაცნაირად სასწაულებრივად ლოტის სახლი გარშემორტყმულია ამ ჰომოსექსუალისტებით, რომელიც შეტევაზე გადადიან და უნდათ რომ ეს ორი მამაკაცი რო ჰგონიათ, რომ მამაკაცები არიან, ორი ანგელოზი ფეხქვეშ გაიდონ და გააუპატირო, იმიტომ რომ ჰომოსექსუალისტები არიან და უკვე ლოტი თავის ქალიშვილებსაც გაუთხოვებს, თავაზობს, რომ ოღონდ ეს სიდილწე არ ჩაიდენოთ ჩემ სტუმრებთან და თუ გინდა აგერ ქალიშვილებს დაგითმობთო. რომ ღმერთი ჩაერევა, ხელს გამოიწვდიან ეს ანგელოზები, შეიყვანენ ლოტს და მერე სასწაულებრივად ლოტი გადის თავისი სახლის გარმიდამოდან, მიაღწევს იმ ღამეს სასიძოებს და ეუბნება, რას აპირებს ღმერთი, იმ ადგილს რას უპირებს. ალბათ წინა დღეებში სხვანაირი ლოტი იქნებოდა გახარებული, რომ მალე ქორწილი ექნებოდა სასიძოებთან, ქალიშვილებს გაათხოვებდა და ვერაფრით ვერ გაიგე სასიძოებმა ესე უცებ რამ გამოცვალა ლოტი და ეგონათ ამ სასიძოებს, რომ ლოტი ხუმრობსო. ვაი რომ აი ესეც სასიკვდილო შეცდომა იყო სასიძოებისთვის, ადვილია დავასკვნათ, რომ ის სასიძოები იმ ღამესვე სოდომში დაიღუპებოდნენ, როცა სოდომსა და გომორას ვულკანის ცეცხლოვანი ოხი დაატყდა თავზე. ესე იგი, ლოტმა ვერ შეძლო სასიძოების დაყოლიება და გარბის ცოლთან და ქალიშვილებთან ერთად და ამ დროს ისევ ევაჭერება და ეწუწუნება ანგელოზებს და ეუბნება, არა მთაში არ გამიშვათ, სიგორში წავა. რუსულად არის სიგორი ცოღარი ქართულად. ნახეთ, აი რომ ზემოთ რომ აღვნიშნე, რომ მიაქცეთ ყურადღება ცოღარამდე იყო გადაშლილი მიდამოებიო, აი ამ ცოღარს მოითხოვს სიგორი რუსულად, ლოტი და იტყვის, რომ არა მთაში არ მინდა, იქ გამიშვი, ცოღარში ვიქნები, ეს პატარა ქალაქია, უმნიშვნელო, იქ შევაფარებ თავსო. კარგი, კიდევ დათანხმები, ისე იგი რამდენ დათმობაზე წავა ეს ორი ანგელოზი, ღვთის სიყვარულით, აბრაამის შუამდგომლობით, ამ თხოვნასაც შეგისრულებ და არ დავამხობ ამ ქალაქს შენ რომ ახსენეო. და მე ვგებულობთ, ცოტა მოგვიანებით თავში, რომ ამ ცოღარშიც არ დარჩება. ავიდა ლოტი ცოღარიდან და დასახლდა მთაში, თავის ორ ასულთან ერთად, რადგან ეშინოდა ცოღარში ცხოვრებისა და დასახლდა მღვიმეში თავის ორ ასულთან ერთად. კაცო, თუ იქ გარბი ხარ და გითხრას, რომ კარგი, იქ უშიშრად იქნებიო, მაინც ურწმუნოება შეეპარება, შეეშინდება ადამიანებსაც ცოღარში არიან დაავიწყდება და პირება რომ იქ უსაფრთხოდ იქნებიო და მთაში გარბი, სადაც თავიდან უთხრა ღმერთმა, რომ მთაში წადია, რამდენ შეცდომას დაუშვებს ლოტი. და იქ მოხდება ის ამაზაზენი რაღაცა. გასაგებია, რომ დრაუში იქნებოდა ლოტი. სიმდიდრე, კარვები, მოსამსახურეები, ყველაფერი გამოეცალა ხელიდან. ეხლა ვერ წაიღებდა ოქროებს თან გაქცეული ადამიანი. გარბიან, რომ სიცოცხლე გადაერჩინონ და ასეთ უბედურებაში და სტრესში არის ლოტი და თურმე ღვინო კი თან წაუღია. დასახლდებიან ღვიმეში და ახლა ქალიშვილების აზრები არ მოგწონს. არ არის ქვეყანაზე მამაკაცი, რომ შემოვიდეს ჩვენთან, როგორც ქვეყნის წესია. ესე იგი, ღვიმეში მთაში არიან გახიზნულები და არც ელოდებიან ეს ქალიშვილები, რომ იქნება წლები გავიდეს და იქნება ღმერთს სხვა რამე აქვს თქვენთვის ჩაფიქრებული, რომ მერე კარგი ოჯახები შექმნათ. არა, ისინი მოუთმენლობით არიან აღთკინებულები და უკვე ღვიმეში ცხოვრება არ უნდათ და უნდათ ცხოვრება გაიხალისონ, შვილების გაჩენა მოუნდათ. ეს არანაირად სწორი არ არის და თვითონაც რომ იციან, რომ როგორც ქვეყნის წესი არისო, რადგან ესე აღარ შეგვემთხვევაო, უფროსი ქალიშვილის აზრი მინდა ახლა მოგცეთ. გადმოგცეს. მოდი შევასვათ მამაჩვენს ღვინო, დავათროთ და მივუწვეთ და აღვადგინოთ ჩვენი მამისაგან შთამომავლობა. ესე იგი, ეს არის ატყეპებული ფრაზები იმ რელიგიური ქალისა პიროვნებისა სამარცხვინოდ, რომელიც აი თითქოს მამისაგან შთამომავლობის აღდგენაზე ფიქრობენ, მაგრამ სინამდვილეში გონება აქვთ დამახინჯებული და იქ სოდომში და გომორაში იქნებოდა ესეთი ინცესტის შემთხვევები და ალბათ ეს მოუნდათ ამათაც.
რომ მამა ჩვენისაგან შვილები გავაჩინოთო და მე უფროსი ქალიშვილი ამასაც არ იკმარებს რომ თვითონ საშინელება ჩაიდინა ეხლა თავის უმცროს დას უბიძგებს რომ იმანაც იგივე გააკეთოს მიდი მიუწექი და აღვადგინოთ მამა ჩვენისაგან შთამომავლობა. ხო, ეს ამბავი ასე დაწურულებით, ასე დიალოგებით გადმოცემული, იმიტომ არის ძველი აღთქმის წიგნებში, თანზე прямая речь, პირდაპირი სიტყვებია ჩაწერილი, რომ ჩვენთვის უნდა იყოს ჭკუის ამ მასასწავლებელი. როგორ არ დაელოდნენ, როგორი მოუთმენლობა გამოიჩინეს. არ შეიძლება რომ საერთოდ არ გათხოვდე და შვილი არ გეყოლოს, ეს არის მთავარი და აგერ სამარცხვინოდ მტრები გაუჩინეს ღვთის ხაზს. მის შთამომავლობას, მაგრამ ღმერთი როგორი მოწყალია, რომ ამ ერში მოაბელებშიც შეგულიანებული ყავს თითოეულა პიროვნება, რომელსაც მე ის გადაარჩენდა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ვინც ბიბლია ვიცით, ამის ქვეშ გულისხმობთ რუცს, რომ უფროს ქალიშვილს მოაბი რო შეეძინება თავისი მამისაგან, თვალი ლოტისაგან, ლოსკი თვალს ეგონა რომ თავის ცოლთან იყო დავიწყებული ჰქონდა სიმთვრალეში, რომ უკვე ცოლი აღარ ყავდა ცოცხალი. მოაბი რო შეეძინება აი ამ მოაბიდან გამოდის მერე რუთი, რომელიც მთლიანად უარყოფს მოაბელთა კერპთაყვანისმცემლობას და ჭეშმარიტი ღმერთის მოსიყვარულე გახდება. ესე იგი, ეს შევეცადე მოკლად აქცენტები დამესვა ისეთ ადგილას, რომელიც უფრო მნიშვნელოვანი მიმაჩნია, რაც ვფიქრობ, რომ ღმერთს უნდა რომ ჩვენ დაგვანახოს და გაგვაგებინოს, რომ რა არის თავი და ღმერთი მაინც როგორი მოწყალია. უფროსი ქალიშვილისაგან მოაბელები გაჩნდნენ, უმცროსი ქალიშვილისაგან კი ყამონელები. ამონელები და მოაბელები ყოველთვის მტრობდნენ ისრაელიანებს. აი ერთ-ერთი მაგალითი. რიცხვთა წიგნში 22 თავში აღწერილი არის ბალაკ ციფორას ძეს მოაბის მეფის ამბავი. ბალაკი დაიქირავებს ბალაამ ბეყორის ძეს და ეუბნება მოდი დამიწყევლე ეს ხალხი, რადგან ეს ხალხი ჩემზე ძლიერია. ეგების შევძლო და გამდემნო ამ ქვეყნიდანო. იმიტომ რომ შეშფოთებულია ისრაელიანების გამო მოაბის მეფე ბალაკი ძალზე შეშინებულია, დაინახა რა შეემთხვა სხვა ერების წარმომადგენლებს და ამ ადამიანსაც მოაბის მეფეს მოუთმენლობა აქვს შეპყრობილი და ისევ ვერ ერკვევა განგებაში და როგორ გაერკვევა, როცა წინას თვითონ არის კერპთაყვანისმცემელი. არა და მეორე რჯულის კანონში ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ბიბლიას ვკითხულობთ. ღმერთი ეუბნება, რომ ნუ შეავიწროებ მოაბს და ომს ნუ წამოიწყებ მოაბთან, ვინაიდან არ მოგცემ სამკვიდრებელს მოაბისას, რადგან ლოტის ძეთ მივეცი ქალაქი არის სამკვიდროდო. ეს არის მეორე რჯულის მეორე თავის მე-9 მუხში წერია. ესე იგი, ღმერთს იმთავითვე არ ქონდა ჩაფიქრებული, რომ მოაბის ქვეყნისთვის ისრაელები შეესია. ბალაკმა თავის ინიციატივით მოინდომა, რადგან ჩათვალო, რომ ეხლა შეშინებული ვარ, რა უყო ეს ამორეველებს ისრაელიანებმაო, ეგვიპტიდან რომ გამოვიდნენ და აღთქმ ქვეყანაში მიდიან, და იგი წინასწარ იღებს ომებს, რომ აი დაიქირავოს დიდი თანხით ბალაამი და დასწყელოს ეს ხალხი. აი ესეც ჩვენთვის არის ეს ამბავი მოცემული, იმიტომ რომ მე ბალაამს ათქმევინებს ღმერთი რიცხვთა 23 თავის მერვე მუხში, რომ როგორ დავწყებლო ღმერთი არ წყევლის, როგორ შევრისხო უფალი არ რისხავსო. და ჩვენთვის ძალიან საინტერესო ამბავია გადმოცემული ამ 22, 23, 24 თავებში მოაბის მეფე ბალაკსა და ბალაამ შორის მოლაპარაკებები, რომ იმდინარეობს ის როგორ ეხვეწება, რომ დაუწყავლოს და მაინც არ დაწყავლის. ეს ის მოაბის მეფეა, რომელიც ლოტის შთამომავალია. რაღაცა შემიძლია რომ არ აღნიშნო, ბალაამი როცა ლოცავს, იმიტომ რომ ღმერთი ჩაუდებს მას სიტყვებს პირში, წინასწარმეტყველებს ქრისტეზე. ამოფრწყინდება ვარსკვლავი იაკობისაგან და აღიმართება კვერთხი ისრაელიდან და შემუსრავს მოაბის საზღვრებს. აი ნახეთ, დაქირავებული იყო ბალაამი, რომ მოაბი ეკურთხებინა, დაეწყებლა ისრაელი და მოხდა პირიქით. ღმერთმა ბალაამს ისრაელი დაალოცინა და მოაბელებს უწინასწარმეტყველა, რომ ისინი შეიმუსრებოდნენ ისრაელიანების მიერ. იმიტომ რომ კურთხეულია მაკურთხებელი შენი ისრაელ და წყეულია მაწყევარი შენი. ბალაამს ათქმევინა ეს სიტყვები რიცხვთა წიგნის 24 თავის მე-9 მუხში ღმერთმა. ესეც საინტერესო ამბავია. ბალაკი მოაბის მეფე. სამწუხაროდ, ილუსტრად ვეთქვიან დემიჯ, ზიანი მაინც მიაყენა ბალაამმა ისრაელიანებს, იმიტომ რომ ღმერთმა რაც აალაპარაკა, დაალოცა მან ხალხი, ქრისტეზეც იწინასწარმეტყველა მესიაზე, მაგრამ უჩუმრად მაინც თითქოს საიდუმლოდ ასეთი რამ ასწავლა მოაბელ ქალებს, რომ თუ გინდათ რომ იმძლავროთ ისრაელიანებზე, უბიძგეთ მათ მამაკაცებს, რომ კერპებს დაუწყონ თაყვანი და ამითი ისინი დაუძლურდებიან, დასუსტდებიან და მათზე უკვე შეგეძლებათ უპირატესობა გამოიჩინოთო. და ეს იქნება საშინელი რჩევა, მოაბელი ქალები ამას გაითვალისწინებენ და 25 თავში, აქვე ეს მიმომდენო თავებში წერია, დაიწყო ხალხმა მუშობა მოაბელ ასულებთან.
აი ლოტის შვილის უფროსი ქალის შვილისგან გაჩენილი მოაბის შთამომავლება, ეს ქალები აღვირას ხსნილი ბოზი ქალები დიაცები არიან, რომლებიც კახპები არიან და თავიანთ ცრუ ღმერთებს ამითი ემსახურებიან, რომ მტრის ვაჟკაცებს აკარვებში იწვევენ, მათთან სექსუალური აქტი აქვს და ამითი ნაწილობრივ საწადალს აღწევენ, იმიტომ რომ ღმერთი განურისხდება ისრაელებს და ბლომად ესეთი კერპთაყვანისმებელი მოეშთობა ისრაელის რიგებში. მოაბელი ქალები თავიანთი ღმერთების სამსხვერპლოებთან იწვევდნენ ხალხს და ჭამდა ხალხი და სცემდა თაყვანს მოაბელთა ღმერთებს. მიეწება ისრაელი ბაღალ ფეღორს და აღიგზნო უფლის რისხვა ისრაელზე. ესეც საინტერესო ამბავია. მსაჯულების წიგნშიც წერია, რომ იმ დროს ძალიან გაძლიერებული იყო მოაბის მეფე სახელად ყეგლონი. მათ დაიქვემდებარეს ისრაელიანები და ეს იმიტომ მოხდა, როგორც მსაჯულთა წიგნის მესამე თავის მე-12 მუხლში წერია, კვლავ იწყეს ისრაელებმა ბოროტების ჩადენა უფლის წინაშე და გააძლიერა უფალმა ყეგლონი მოაბის მეფე ისრაელიანის წინააღმდეგ, რადგან ბოროტად იქცეოდნენ უფლის თვალში. ნახეთ, ეს არის ღვთიური წესი. თუ ღმერთს დაშორდები, ღმერთი აღადგენს დამსჯელს, მაგრამ დრომოვა რომ დამსჯელს სხვა დამსჯელი მოევლინებოდა და ის დამსჯელიც დასჯილი იქნება, იმიტომ რომ უმოწყალოდ ექცეოდა ისრაელიანთა ხალხს, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ებრაელთან ურთიერთობაში. რაც არაღვთისმიერია, ის რა თქმა უნდა გქონდეს გათვალისწინებული და უნდა ვამხილოთ ებრაელები. მაგრამ სიყვარული ამ ერის მიმართ, თითოეული წარმომადგენლების მიმართ მაინც ბოლომდე უნდა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ჩვენს კურთხეული ვიქნებით თუ მათ ვაკურთხებთ. და მართლაც ძალიან დიდმადლბოძებულია ის ებრაელი პიროვნება, რომელმაც ქრისტე მიიღო და უხვადარი მასზე ღვთის საჩუქრები, ზეციური საჩუქრები. ისევ ამ ყეგლონის მეფეს თუ მიუბრუნდებით, მოაბის მეფე ყეგლონი დაიქვემდებარებს ისრაელს, მაგრამ შეხაღადებენ ისრაელები უფალს და მოუვლინა მათ უფალმა მხსნელად ეჰუდი. ეჰუდი იყო ბენიამის შტოდან, ცაცია, მემარცხენე და იგი მერე სფაი. როგორც სტოვარი შეიპარება სხვა მისიით, წვენი მოუტანა მოაბის მეფეს ყეგლონს და დაამარცხებს, მერე სათავეში ჩაუდგება ისრაელიან თავის ძმებს და მოაბის უღელს გადაიგდებენ. მაგრამ თანმიმდევრობა არ დაგვაიწყდეს. როცა ისრაელები ბოროტებას ჩადიოდნენ, მოაბი აღუდგინეთ, მაგრამ როცა შეღაღადეს ისრაელის ძებმა ღმერთს, მათ ღმერთმა ეჰუდი გამოუგზავნა. კიდევ უარყოფითი რამ მინდა თქვა, სანამ რუცზე დაწვრილებით ვილაპარაკებდე მოაბელების შესახებ. სამწუხაროდ, სოლომონ მეფემ დიდი შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ მან ფარაონის ასურის გარდა მრავალი უცხოტომელი ქალი მოიყვანა ცოლად. მოაბელები, ყამონელები, ედომელები, ციდონელები, ხეთელები. ამის შესახებ ჩვენ მესამე მეფეთა წიგნის მე-11 თავის პირველივე მუხლებში ვკითხულობთ. ამ ხალხებზე ნათქვამი ჰქონდა უფალს ისრაელის ზეთათვის, ნუ შეხვალთ მათთან და ნურც ისინი შემოვლენ თქვენთან. მაგრამ სამწუხაროდ მე-7 მუხლში წერია, რომ აუშენა სოლომონმა მაღლობი ქემოშს, მოაბის სიბილწეს, მთაზე იერუსალიმის პირდაპირ. და ვინ არის ეს? სოლომონი, დავითის ძე, ასეთ სისაძაგლეს ჩადის. იმიტომ რომ მას უკვე თავში აქვს ავარდნილი თავისი სიმდიდრეები, წარმართი ქალები დაისვა და ესეც არის, მაგრამ გაექრისტიანებინა მაინც ისინი. იგი ცოცხალი ღმერთის თაყვანისმცემლები მაინც გაეხადა. უწუწუნებდნენ ალბათ, გული შეუჭამეს სოლომონს, მაინც არ მართლდება არანაირად, მოინატრათ თავიანთი სამშობლო და პატარ-პატარა სამშობლოების საკერპოები და ტაძრები აუშენა სოლომონმა. აგერ წერია იერუსალიმის პირდაპირ, როგორ შეიძლება ქემოში იყოს აშენებული. სოლომონმა მერე კი მოინანია და დაწერა წიგნები, სადაც აღიარებს, რომ მხოლოდ ღმერთით გადარჩება ადამიანი, მაგრამ რამდენი ისრაელიანი შეცდა იმის გამო, რომ მათთვის ესეთი საყვარელი მეფე სოლომონი ასეთ სიბილწეს ჩადიოდა. და ამიტომაც არის შემდეგ, რომ სოლომონის შთამომავლობაზე ღმერთის რიცხვა უფრო ძლიერდება, გაიყოფა სამეფო და მთელი უბედურობები დაატყდება ხალხს თავზე. სოლომონი იყო ბოლო მეფე გაერთიანებული ისრაელისა და ამის შემდეგ არის, რომ იგი იყოფა ორ ნაწილად, ჩრდილოეთ სამეფო და სამხრეთ სამეფო, იუდას სამეფო. კიდევ ესეთი უარყოფითი რამ რაც მინდა რომ წაგიკითხოთ და ამით მინდა ხაზი გაუსვა, თუ რამდენად ძლიერად კერპთაყვანისმცემლები და საზღვრები იყვნენ მოაბელები, აი ამაზრზენი ხალხი იყო. მეოთხე მეფეთა წიგნში არის ეს ამბავი მოყოლილი მესამე თავში. ეს მოხდა იორამ ახაბის ძის დროს ჩრდილოეთ სამეფოში. იორამ მეფე იყო, ეს ახაბის შვილი და იგი შეუამხანაგდა ისრაელის მეფეს იოშაფატს და ელისე წინასწარმეტყველი მათ ამხნევებს და ეუბნება, რომ ისინი დაამარცხებენ მოაბელებს, იმიტომ რომ მოაბელები ახაბის სიკვდილის შემდეგ განუდგნენ ისრაელის სამეფოს, აღარ ემორჩილებოდნენ, ხარკს არ უხდიდნენ და მიდის ახლა ეს სამი
გაერთიანება ისრაელებისა, იუდაველებისა და ედომელებისა, მაშინ ამჟამად ედომელები შეუამხანაგდნენ მათ მოაბელების წინააღმდეგ და მოხვდებიან ისინი ერთ უდაბურ ადგილას ღმერთის ასწაულებრივად წვიმას მოაწევს. ახლა არ მინდა დაწვრილებით მოგიყვეთ, მაგრამ რაცაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ბოლოს რომ უკვე მარცხდებიან მოაბელები, დაინახა მოაბის მეფემ მეშაყმა, რომ მარცხდებოდა ბრძოლაში, შეეცადა ედომის მეფისაგან გაეხწია. ეგონა რომ ედომის მეფეს მაინც გადმოვიბირებდა მე გადავრჩებიო, მაგრამ ვერ შეძლო და მოჰკიდა ხელი თავის პირფშოს მოაბის მეფემ მეშაყმა. მის ნაცვლად რომ და გამეფებულიყო თავის ძეს მოჰკიდა ხელი და სრულად დასაწვავ მსხვერპლად შესწირა გალავანზე. ძლიერ შეაწწუნა ამან ისრაელი, მოსცილდნენ მოაბს და თავის ქვეყანაში დაბრუნდნენ. ესე იგი, როგორ ხერხს მიმართა მოაბის მეფემ, რომ იცოდა, რომ ეს საზარელი რამ იქნებოდა ისრაელიანებისთვის, თავისი შვილი, ესე იგი, ცოცხალი ადამიანი, ძე, რომელიც უნდა გამეფებულიყო მის შემდეგ, მოაბის მეფე უნდა გამხდარიყო, მოკლა, როგორც ცხოველი ისე შესწირა. ეს იყო ამაზრზენი რაღაცა, რომელიც ღმერთს ეჯავრება და ამითი ესე თქვათ, უკან დაახევინა ისრაელიანებს. ეს ამბავით შემთხვევით არ არის დაწერილი, რომ როგორ უკედურეს სულელებემ და სიბილწემდე მიდის კერპთაყვანისმცემელი ადამიანი არჯობდა, რომ იგი დამორჩილებოდა ღვთის მოსიყვარლე, ღვთის რჩეულ ერს. იოშაბაც მაინც შეამხანაგებოდა და ეწამა ჭეშმარიტი ღმერთი, მაგრამ ეს არ მოინდომა. ეს რაც უარყოფითები მინდოდა ამომეკრიფა მოაბის ხალხის შესახებ, რომ წარმოჩენილიყო ვინ იყო ეს ხალხი, როგორი ადამიანები ერთიანდებოდნენ, რა ახასიათებდათ. ხო აქვს ყველა ერს თავისი დამახასიათებელი თვისება. თქვათ, სვანებს სხვა თვისებები ახასიათებს, იმერლებს, მეგრელებს, გურულებს, რაჭველებს ზოგადად. მოაბელებისთვის დამახასიათებელი იყო საშნელი ამპარტავნება, სიამაყე, ამბოხი, არაერთგულება და კერპთაყვანისმცემლობა მაღალ დონეზე ასული. მაგრამ ღმერთს თავისი თითოეულ ადამიანები ყველგან აყავს და მაგერ რუთის წიგნს, რომელიც წარმოშობით მოაბელი იყო, ბიბლიაში მთელი ერთი წიგნი აქვს დათმობილი. მართალია პატარა წიგნია, სულ 4 თავისაგან შედგება, ძალიან საყვარელი ამბავია გადმოცემული და აუცილებლად ის უნდა წავიკითხოთ, არა მარტო ნამდვილი ამბავი, რაც ნამართლა მოხდა, მაგრამ გადატანითი მნიშვნელობით იქ მთელი რიგი წინასახებია, როგორ გადარჩებიან არაებრაელები, თუ ისინი ჭეშმარიტი ღმერთის რწმენას მიეწებებიან. რუთის წიგნი ასე იწყება, რომ იმ დღეებში საჯულთა მმართველობის დროს შიმშილი იყო ქვეყანაზე. იუდას ბეთლემიდან კაცი გაიხიზნა მოაბის ველებზე საცხოვრებლად. აი, ისე ხვდებით მოაბის ველებს. მე დავდებ ბმულს სკაიპზე და იქ ნახავთ, რომ მოაბის ქვეყანა მდებარეობდა მეზობლად ისრაელისა, ქვემოთ სამხრეთისკენ და მას ბევრი რამ მოაბის ქვეყანა ბევრი რამე უნდა სცოდნოდათ ისრაელის შესახებ. ბოლო-ბოლო ნათესავები იყვნენ, ხომ? და როდესაც შიმშილი ატყდა აგერ ისრაელში, გაიხიზნა ელიმელექი თავის ცოლ-შვილთან ერთად მოაბის ველებზე, მეტყობა მაშინ იქ საზრდო მოიპოვებოდა. ეკონომიური მიზეზით გაქცევა ქვეყნიდან არანაირად გამართლებული არ არის, ამაზე ძალიან ბევრი საუბარი იყო დათმობილი ბატონი თეოფილეს მიერ და ამ წიგნში ეს თემა ლაიტმოტივად გასდევს, რომ ურწმუნოებით, რაც სადაც არ უნდა წახვიდე, შიმშილობის გამო თუ ეკონომიკური შეჭურების გამო გარბი ხარ, აუცილებლად უბედურება იქ წამოგეწება. ელიმელექი იქ მოკვდება მოაბის ველებზე და შემდეგ მისი გარდაცვალების შემდეგ მისი შვილები ისეთ რაღაცას ჩაიდენენ, რაცაც მამის ცხოვრებაში ვერ გაბედავდნენ. მოაბელი წარმართი ქალები მოიყვანეს ცოლად. მოკვდა ელიმელექი ნაყვამის ქმარი და დარჩა დედაკაცი თავისი 2 ძით და შეირთეს ძებმა მოაბელი ცოლები. ერთს ყოფრა ერქვა და მერგებლოთ ეს იყო კილიონის ცოლი და მეორეს ერქვა რუთი. რუთი მახლონის ცოლი გახდა და თითქმის 10 წელი ცხოვრობდნენ იქ. უნაყოფონი იყვნენ ეს ძეები, მათ ბევრი რამ დაარღვიეს. ერთ-ერთი კარგი ჭყალებში, კარგი რაც შეიძლება მახლონს გაეკეთებინა, ცოლად მოიყვანა ეს რუთი, რომელიც ვგებულობთ, რომ ქმარზე უფრო მეტად მიეწებება თავის დედამთილს. ნაყომი ატარებდა იქ ღვთის სიყვარულს, ალბათ ინფორმაცია მოიტანა თავის ძალთან, უყვებოდა ალბათ ამბებს და რუთმა ცოცხალი ღმერთი იწამა და მართალი ჭეშმარიტი მეგობრობა და სიყვარული გაჩნდა ამ ორ ადამიანს შორის. ნაყომი ყურებდა რუთს როგორც თავის ქალიშვილს, ძალიან ახლობელ ადამიანს, მას გულშემატკივრობდა, მისთვის სიკეთე უნდოდა და არჩევებსაც აძლევდა და რუთს არ წაუგია იმითი, რომ ღვთის აღმღიარებელ ქალს უჯერებდა. იმიტომ რომ თვითონაც რუთი გახდა მორწმუნე ქალი. შემდეგ ამ საინტერესო ამბავიდან დაწვრილებით არ მოგიყვებით, იცით ალბათ რუთის წიგნში რა ხდება, უბრალოდ ადგილებს ამოკრებ.
შემდეგ ისე მოხდება, რომ ღმერთის დიდი წყალობით ბოყას შეუყვარდება, ბოყაზი ნათესავი არის ელიმელექისა, შეუყვარდება მოაბიდან ჩამოსული ქალი რუთი, მის შესახებ ბევრ კეთილ ამბავსაც გაიგებს, როგორ არ შეშინდა იგი ისრაელში ჩამოსვლას, მიუხედავად იმისა, რომ ისრაელებს მოაბელები არ უყვარდათ, მთელი რიგი მიზეზების გამო, რომელიც ზემოთ ჩამოთვალე და ისრაელებმა ის ისტორია იცოდნენ, როგორ მტრობდნენ მოაბელები წარმართებად და სუდ ადამიანებად იყვნენ მიჩნეულები მოაბელები და გერ ჩამოდის რუთი და ძალიან თამდაბლად ესე ემსახურება თავის დედამთილს და სიყვარული აქვს ნაყომის ღმერთისა. ცოცხალი ღმერთი იწამა მან და ბოყას რო რუთი შეუყვარდება, იგი ყველანაირად ცდილობს, რომ რუთი გახდეს მისი ცოლი. და მეოთხე თავში კითხულობ მე-9 მოხში, რომ უთხრა ბოყაზმა უხუცესეს და მთელ ხალხს, მოაბელ რუთს, მახლონის ცოლს, ცოლად გამოვისყიდი. ესე იგი, ის მაშნალ წესებს მიყვება და ცოლად გამოსყიდვა ნიშნავს, რომ ცოლად მომყავს მოაბელი რუთი, რათა სახელი აღუდგინო გარდაცვლილს თავის სამკვიდროშიო. ელიმელექის შვილის მახლონის ხაზი უნდა გაქცელებული იყო, რუთს რომ შვილი შეეძინებოდა, ის დაეწერებოდა როგორც მახლონის ძე და არა ბოყაზის ძე, თუმცა ისტორიამ შემოიხნახა ეს ძალიან სასიხარულო ამბავი და უკვე მკითხველს მახლონი ყველანაირად ავიწყდება, რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით რომ ბოყაზი არის იმ ხაზში, საიდან შემდეგ იესო ქრისტე გამოდის. და მართლაც მოხდება ესეთი სასწაულებრივი რამ, ყველაფერი კარგად დაალაგდება, მიუხედავად იმისა, იყო სხვა ნათესავი, რომელსაც უფრო ეკუთვნოდა რუთის ცოლად მოყვანა, იგი გადაიფიქრებს მატერიალისტური მიზეზების გამო, რომ არ უნდა რომ მას გაიყოს თავისი საჩვენებელი და არ ადარენაღლება მახლონის ხაზის გაგრძელება, უფრო ახლობელი ნათესავი უარს იტყვის რუთზე და ბოყაზი გახდება რუთის ქმარი. წაიყვანა ბოყაზმა რუთი და გახდა რუთი მისი ცოლი. შევიდა რუთთან ბოყაზი და მისცა რუთს უფალმა ორსულობა და შვა ძე და დაარქვა სახელად ობედი. ობედი ნიშნავს მსახურს. წარმოშობით მოაბელი რუთის ძე ბოყაზისაგან იყო მამა იესესი. ესე იგი, რუთი წარმოშობით იყო მოაბელი, მაგრამ ისე მოხდა, რომ იგი გახდა დავით მეფის დიდი ბებია. იმიტომ რომ ობედი რო შეეძინა, ეს იყო მამის მამა დავითისთვის. ბოყაზმა შვა ობედი, ობედმა შვა იესე და იესემ შვა დავითი. სასწაულებრივი რაღაცა და ეს ბიბლიის ფურცლებზე წერია. და შემდეგ დავითის ისტორიასაც რომ გავეცნობთ მეფეთა წიგნებში, როდესაც დავითი საულ მეფეს გაურბის, პირველ მეფეთა წიგნის 22 თავში წერია, წავიდა იქიდან დავითი მოაბის მიცვაში და უთხრა მოაბის მეფეს: შეიფარეთ მამა ჩემი და დედა ჩემი, ვიდრე გავიგებდე რას მიპირებს ღმერთი. წარადგინა ისინი მოაბის მეფის წინაშე და ცხოვრობდნენ მოაბის მეფესთან დავითის მამა და დედა, ვიდრე თავშესაფარში იმყოფებოდა დავითი. ესე იგი, დავითი თავის ერთი მუჭა ერთგულ ადამიანებთან მეომრებთან ერთად ღვიმეში ერთი ადგილ და მეორე ადგილში გადადიოდნენ და მოხუცი ასაკიანი მამა იესე და თავისი დედა ამ დროს მოაბში ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ იცოდა იქ ხალხმა და თვითონ იესემაც რა თქმა უნდა იცოდა, რომ ნაწილობრივ მის ძარღვებში მოაბელთა სისხლიც ჩქეფთა. ეხლა რატომ იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომ ეს ადგილები თქვენთვის მომეწოდებინა, როგორც ეს ქადაგებლებსაც აქვთ. თავიანთ ფურცლებზე მოცემული, მე უბრალოდ ეს გავშალე და შეგახსენეთ ეს ამბები. ეს იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მეორე რჯულის კანონში 23 თავის მესამე მუხში წერია: ვერ შევა ყამუნელი და მოაბელი უფლის კრებულში, თუნდაც მათი მიათეთაობა ვერ შევა. უკუნისამდე ვერ შევა უფლის კრებულშიო. ესე იგი, თუ ვინმეს თავის გვარში მიათეთაობამდე მაინც მოაბელი ყავდა, ისინი უფლის კრებულში ვერ შევიდოდნენ. მეორე რჯულში ეს გარკვევით ეწერა და ჰოისასწაული ხდება ისე, რომ დავით მეფე, ეს ღვთისგან მეფე და ვიცით რომ მისი დიდი ბებია იყო მოაბელი, შედის ღვთის საკრებულოში, ღვთის წინაშე ლოცულობს, ღმერთის მოსიყვარულია. ეს იმიტომ რომ რუთი არ იყო მოაბელი. რუთი ცოცხალი ღმერთის მორწმუნე პიროვნება გახდა, მან უფალი შეიყვარა და იგი უკვე გახდა რწმენით ისრაელიანი. იგი მხოლოდ წარმოშობით გენებით იყო მოაბელი და ეს ამბავი იმიტომ არის დაფიქსირებული რუთის წიგნით და მეფეთა წიგნებში ეს ამბები რომ არის გაშლილი და მოწოდებული. იმიტომ რომ მთავარი დნმ კი არ არის, იგი შენ ვისი გენები გაქვს, არამედ მთავარია ვინ ირწმუნე და ვის სიყვარულს ატარებ. თუ ვინმე რუთს დაუძახებს მოაბელს, ეს იქნება როგორც შეხსენება, რომ კი მე ცოდვილი ვიყავი, მოაბელი ვიყავი, მაგრამ გავხდი ცოცხალი ღმერთის მოსიყვარულეო და ღმერთი ამხელა გამონაკლის აკეთებს და მეორე რჯულის 23 თავის მესამე მუხლის მიუხედავად რომ მიათეთაობამდე ვერ შევიდოდა ღვთის საკრებულოში, უკვე ამას ხაზი გადაესვა, არც რუთი ითვლება უკვე მოაბელად, კერპთაყვანისცემლად, ანუ რა თქმა უნდა არც დავითი ღმერთის
მოსიყვარულე პიროვნება. მოაბზე არ შემიძლია ვთქვა ისიც, თუ ეს როგორც ერი, ვინ იყო ღმერთის თვალში. ეს მაგისგან მოვისმინე. ფსალმუნებში წერია 59 ფსალმუნის მე-7 მერვე მუხლებს წავიკითხავთ. ჩემია გალაადი და ჩემია მანაშე. ეფრემის სიმაგრეა ჩემი თავისა, იუდა კვერთხია ჩემი, მოაბი ჩემი საბანელია. ედომს დავაღერებ ჩემს ფეხსამოს, ჩემს წინაშე ფილისტიმო განადგურდები. აი ერებია ჩამოთვლილი. იუდა კვერთხია ჩემი. ეფრემი სიმაგრე და იქვე ჩართული არის მოაბი. მოაბი საბანელია ჩემიო. ედგან წერია ფეხების დასაბანი, ქართულები უძახიან ტაშტი. თვითონ მაგისა აქვს საფურთხებელი. ისეთი ადგილი, სადაც უნდა ჩააპურჭო პირი დაიბანო და შემდეგ საბანელი, აი წარმოგიდგენთ, სადაც სოფლებში არ ქონიათ ისეთი ადგილი, რომ წყალი ნელ-ნელა ჩამოდის და დაბანელი წყალი ტაშში გროვდება, ბინძური წყალი. მოაბი იქნა ასეთი. მაგრამ მოდი კარგი გაგებაც ჩავდოთ, ხომ შეიძლება საბანელი გავიგოთ ისე, რომ თუ განიწმინდები ამისგან, უკვე მოაბელობის სიბინძურეს ჩამოირეცხავ, უკვე გახდები კურთხეული იუდას წევრი. იმიტომ რომ დავითი იუდას შტოდან გამოვიდა, რომ უკვე დავითზე აღარ ამბობენ, რომ იგი წარმოშობით თურმე დიდი ბებია მოაბელი ყავდა, არანაირად. დავითი იყო იუდას შტოდან, ლომი იუდას შტოდან, რომელიც იყო ღვთის რჩეული, ღვთის მოსიყვარულე. მოაბი ისტორიაში შევიდა ამ ფსალმიდან მოყოლებული როგორც საბანელი. უმოვალნაე ჩაშა. ჩაშა для омовения ног моих, ესე წერია. კიდე რა არის მნიშვნელობა? მოაბი როგორც მინიშნება თუ სიმბოლო არის ისეთი პიროვნება, ისეთი ერი, რომელიც ახლოს არის ჭეშმარიტებასთან, მაგრამ ამ ჭეშმარიტებას ბოლომდე არ ღებულობს. აქ შედარება აქვს მოყვანილი ესე მაგის ფესტუსთან და კიდე მეფე აგრიპასთან. საქმე მოციქულთაში, სადაც საუბარი იმართება პავლესა და მეფე აგრიპას შორის, იმიტომ რომ მეფე აგრიპა წესებს, ჩვეულებებს ებრაელებისას კარგად იცნობდა, ასეთ რამეს ამბობს. ცოტაც და ქრისტიანად მაქცევ. ესე იგი, ცოტაც მიუახლოვდა წმენას, მოისმინა ქრისტეს შესახებ ამბავი, მაგრამ არ მიიღო. ფესტუსი ითვლებოდა უფრო უკეთესი წარმომადგენელი რომის იმპერიისა, ვიდრე მისი წინამორბედი. მიუახლოვდა, მოისმინა, მაგრამ უარყო. აი, როგორი სამწუხაროა, რომ ამბავს გაიგენ, შეიძლება ნომინალურად მორწმუნე გერქვას. ახლა ვერანაირად იტყოდა, რომ არარელიგიურები იყვნენ მოაბელები. ვაი იმ ერს, რომელიც მართლმადიდებლობას ჩემულობს და ღმერთის თვალში მოაბელია და კერპს სწირავს, მსხვერპლს და თაყვანს ცემს საზიზღრობას, რომელიც ღმერთს ეჯავრება. ასე რომ, არანაირად არ ნავიფიქროთ, რომ ესაიას წიგნის მე-15 და მე-16 თავები რაღაცა გადაშენებულ ერს ეხება და რაში მაინტერესებს. მართალია პატარა თავებია, მაგრამ სულიწმინდამ ამას ორი თავი დაუთმო ბიბლიაში და მთელი წინა ადგილების გათვალისწინებით, რომ ბიბლია არის აკინძული, კარგად მოცემული წიგნი და ადგილების ამოკრეფით, იქ აზრის გათვალისწინებით ბევრი რამ შეგვიძლია გავიგოთ, ვისწავლოთ მაგ მაგალითზე და ჩვენთვის უნდა გონებაში ზარივით რეკდეს, ვაი, მოაბელი არ ვიყო. იმიტომ რომ თუ მოაბელი ხარ, საზიზღრობა ხარ ღვთის თვალში, იმიტომ რომ რელიგიურობას ჩემულობ და ამ დროს კერპს ცემ თაყვანს და გახასიათებს ყველაზე საშინელი რამ, რაც ღმერთს ეჯავრება. ეს მე-6 მუხლში წერია, მე-16 თავისა ესაიასთან, ამპარტავნება, მეტის სიამაყე, ქედმაღლობა, მედიდური წყრომა, ფუჭია მისი ტრაბახი. აი ნახეთ, აი რამდენი რაღაცა სულიწმინდამ ჩამოთვალა რა ახასიათებს და ისევ ქართულებს მიბრუნდით, იმიტომ რომ ახლა ქართულ ენაზე გვაქვს საუბარი. განა არ გვახასიათებს სამწუხაროდ ტრაბახი, ქედმაღლობა, მედიდურობა, სიამაყე, ამპარტავნება ქართველებს. ეს არის ჩვენი სენი და ღვთის თვალში ვაი და მოაბელები არ ვიყოთ. მაგრამ გამხნევება იქვე არის მოცემული და გვეუბნება ღმერთი, რუთი გახდი, ღვთის მოსიყვარულე და მე გადაგარჩენ. ჩემი გახდები, ცოცხალ ღმერთს მიაწებე და მე გამოგიჩენ სასიძოს, რომელიც შენ გიშველისო. ხლა თვითონ ამ თავის ცალკეულ მუხლებს თუ ჩაუკვირდები და ამოვკრიფავთ, ამ გეოგრაფიული სახელებიდან ბევრი რამის გახსნა და გარჩევა შეიძლება. აქ კიდე სურათები ესე ლამაზად დახატული, ესე იგი ზედმიწევი, ესე იგი თითქოს ერთმა წამმა გაიავა თვალთან წინ სურათია დახატული და ხვდებით რა ხდება. ნახეთ, ხეშბონი და ელყალე მოსთქვამს. იაჰაზაში ესმით მათი ხმა. ამის გამო რომ მოაბის მებრძოლებიც დაშჭყივლებენ საბრძოლოდ, თრთის მისი სული. მოაბელები თრთიან, შეშინებულები არიან. ბაბილონელების ეშინიათ და სწორედაც ეშინიათ, იმიტომ რომ მე ისტორიულად გებულობთ, ბაბილონელები სულ 3 წელიწადში ესაია წინასწარმეტყველად ძალიან მოკლე ხანში ესახდა, ეს ძლევამოსილის სახელმწიფო, რომელსაც ბევრს ეშინოდა, ჩამოგითვალეთ მოაბელები როგორი დამპყრობლები იყვნენ, თუმცა არა ბაბილონის ომისა,
ისინი დაუძლურდნენ და საერთოდ ისტორიის ფურცლებზე ისინი აღარ ხვდებიან. როდესაც მოხდა იუდას გადასახლება ბაბილონელების მიერ, ჩვენ წელწადამდე 586 წელს, სულ რამოდენიმე ათწლეულში უკვე მოაბის ახსენებელიც არ იყო. ესე იგი, თუ შეჭირვება თავს დაატყდება ღვთისმრჩეულ ხალხს, იუდას სამეფოს, რა თქმა უნდა, იქ მოაბიც გაიჟლიტებოდა და მხოლოდ ის ადამიანები გადარჩებოდნენ, ვინც უკვე მოაბელობა გვერდზე გადადეს რუთივით და ღმერთის სიყვარული დაიტოვეს თავის გულში. მაგრამ ღმერთი როგორი მოსიყვარულია, ნახეთ მეხუთე მუხლში ვკითხულობ და შემდეგ მე-16 თავშიც არის კვნესის მოაბზე გული ჩემი. ესე იგი, ამას ესაია ამბობს. ესაიას, როგორც ღვთის სიტყვის მაუწყებლის პიროვნება ესეთია. მას მაინც გული შესტკივა მოაბელებზე. ღმერთიც ასეთი გულის მდგომარეობით არის პირველ რიგში ღმერთი და შემდეგ ესაიაზე გადმოდის ეს, რომ კვნესის ღმერთის გული იმ წარმართებზე, იმ ქართველ ვითომდაც მართლმადიდებლებზე, რომლებიც მართალს არ ადიდებენ და დამახინჩებულად ორთოდოქსები არიან. ღმერთის გული მათზე კვნესის და მოწოდება ასეთია, მე-16 თავის დასაწყისში ვკითხულობთ. კრავი გაუგზავნეთ ქვეყნის მთავარსო, სიონის ასულის მთაზე. არასოდეს არ მესმოდა ამ სიტყვების მნიშვნელობა და გადავახტებოდი ხოლმე, როგორც სამწუხაროდ გაუცნობიერებელ და უცოდინა მკითხველს ჩვევია. სწორედ ამ დღეებში ჩაუკვირდით თურმე რას ნიშნავს. კრავი გაუგზავნეთ ქვეყნის მთავარს, იგულისხმება იუდას, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ გინდა რომ თავი შეაფარო მტერს გაქცეულმა იმ ქვეყანას, მიიღე იმ ქვეყნის სარწმუნოება, იწამე ჭეშმარიტი ღმერთი, კრავი იწამე. კრავი გაუგზავნე, ეს იქნებოდა ნიშანი, რომ მეც შენი ღმერთი მიყვარს, მეც მისი მწამსო. სიონის ასულს მთაზე ეს უნდა გაეგო მოაბისაგან, მოაბი რო თავს დაიმდაბლებდა. ასეთი მოწოდება ღვთისაგან, რომ მათ კრავი შესწირონ, კრავი იწამონ, მაგრამ მათ ეს არ გააკეთეს. დაიტოვეს ის ამპარტავნება, რომელსაც მოსდევს მე-9 მუხლში, მე-16 თავში და მე-11 მუხლში, რაც წერია, რომ ჩემი ცრემლებით მოვწყავ ხეშბონს და ელყალესო. ესაია ქვითინებს, ღვთის გული ქვითინებს მოაბელებზე. მე-11 მუხლში ქნარივით კვნესის ჩემი გული მოაბზე და ჩემი შინაგანი კირხერესეს, ერთ-ერთი დიდი ქალაქი იყო მოაბში. ესე იგი, ღმერთი ცრემლებს ხურის, წინასწარმეტყველიც ამას ამბობს, ქნარივით კვნესის ღვთის გული ამ წარმართებზე, მაგრამ წარმართებს არ უნდათ, რომ კრავი გაუგზავნონ ქვეყნის მთავარს. იუდა სამეფოს მთავარი არის თავად ღმერთი, რომელიც მესიას პირდება მათ. მათ კი ეს არ შეიცნეს და ამის ძალიან ესეთი შედეგი ლოგიკური რა არის? ამასაც არ ვაკმარებ დინოს ერთ-ერთი ქალაქია მოაბისა და ლომებს შეუსებ მოაბიდან გამოქცეულებს და ქვეყანაზე დარჩენილ ნატამარიც განადგურდება. მე-9 მუხლში ვკითხულობთ მე-15 თავის ბოლოს. სისხლით აივსო დინონის წყლებიო. იგი იმდენი მოაბელი შეასკდებოდა მტერს და დაიუღრებოდა სისხლი, რომ მათი მდინარეები გაწითლდებოდნენ და სისხლად იქცეოდნენ. მათ არ აკმარა მტრის რისხვა ღმერთმა, იმიტომ რომ მაინც გული გაქვავებული ჰქონდათ და კერპებს მიმართავდნენ, თავიანთ ტაძრებში შედიოდნენ და ცრუ ღმერთებს, დემონებს, ტყუილებს ეხვეწებოდნენ, რომ გადაერჩინათ და ეშველათ. თვითონ წინასწარმეტყველის განცდები რო არის მოცემული აგერ მე-9 მუხლში, მე-11 მუხლში, რომ ქნავითი კვნესის ჩემი გულიო, ამან ჩვენ რა უნდა გაგვახსენდეს, იცი? გაგვახსენოს, რომ არანაირად არ უნდა გვიხაროდეს მტრის დამარცხება. მოაბელები იყვნენ მოსისხლე მტრები იუდაველებისა, მაგრამ ესაია თავის წინასწარმეტყველებით ადამიანებს ასწავლიდა, რომ არ უნდა გძულდეს შენი მტერი, უნდა გეცოდებოდეს, გებრალებოდეს, იმიტომ რომ ის ადამიანი მაინც ღვთის ხატებით არის შექმნილი, მისი ბინძური საქმეები უნდა გეზიზღებოდეს, მისი კრებთაყვანისმცემლობა, მაგრამ გამოარჩია და ის საბრალო ადამიანი რომ არის, მასზე გული უნდა შეგტკიოდეს. თუ თავს დაგესხმის, რა თქმა უნდა, თავი უნდა დაიცვა და ბრძოლაში მტერს სიკვდილითაც უნდა გაუმასპინძლდე, თუ თავს დაგესხმის, იმიტომ რომ თავს იცავ, მაგრამ როგორც ცალკე აღებული პიროვნება, მისთვის გული უნდა შეგტკიოდეს. იგავებში ხომ ეს წერია 24 თავის მე-17 მუხლიდან წავიკითხავ. ნუ გაიხარებ შენი მტრის დაცემისას და მისი წაბორძიგებისას ნუ ილხენს შენი გული, თორემ დაინახავს უფალი, რომ გაგეხარდა. არ მოეწონება უფალს და მოაქცევს მისგან თავის რისხვას. ასე რომ დამახინჯებულად, თუ გინდა რომ შენი მტერი კარგად იყოს, გაგიხარდეს მისი ცუდად ყოფნა და ღმერთი მას რისხვას მოაშორებს. ეს ახლა ეს დამახინჯებულად გადმოვაბრუნე უკუღმავთ, თორე ღმერთს რა თქმა უნდა არანაირად არ მოსწონს, როცა შენი მოქიშპე, შენი მეტოქე ცუდად გახდება და შენ თუ გაგეხარდება. პირიქით, შენ რომ მას სიკეთეს უზავ, ისევ მეგობრობის ხელს გაუწვდენ, ისევ ღმერთის სიყვარულით დაუახლოვდები, ის თუ გაკერპდა და გაჯიქდა,
გამოდის რომ მან თავზე ნაკვერცხლები დაიგროვა, მაგრამ შენ ღვთის სიყვარული დაადასტურე იმით, რომ მისთვის მაინც სიკეთე გსურს. იმით რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ღმერთს უნდა დავემსგავსო და ეზეკიელთან წერია 33-ის 11 მუხლში. ცოცხალი ვარ, ამბობს უფალი ღმერთი, არ მსურს ბოროტეულის სიკვდილი, არამედ ბოროტეულის მოქცევა თავისი ბოროტი გზიდან, რომ იცოცხლოს. და ღმერთს თუ უნდა რომ ბოროტეული მობრუნდეს და იცოცხლოს, ჩვენც ხომ მას უნდა დავემსგავსოთ. სიყვარული უნდა დავიტოვოთ, მაგრამ სიყვარული იმიტომ რომ ღმერთის შვილია. მაგრამ საქმეზე რომ მიდგება და ბრძოლა სადაც საჭიროა, ბრძოლით უნდა დაუპირისპირდეთ, იმიტომ რომ ისა დავითის მაგალითს ავიყვან. დავითმა თავისი მშობლები გააგზავნა იქ, რომ თავი შეეფარებინა. მაგრამ, როდესაც უკვე დავითი გაძლიერდა, მეფე გახდა, როცა მტერზე ბრძოდა და ერთ-ერთი მტერი მოაბელები იყვნენ, მან უკვე აღარა დაგიდოთ, რომ ისი წინაპრები მოაბელები იყვნენ და საკმაოდ მკაცრადაც ეპყრობოდა მათ. აი, დავიკითხავ ამ ადგილს, იმიტომ რომ თავიდან რომ ვკითხულობდი, ცოტა დამაბნია ამ მომენტმა. მეორე მეფე და წიგნის მერვე თავის მეორე მუხლში წერია: დაამარცხა დავითმა მოაბელნი, მიწაზე დააწვინა. ისინი წერენ, სამხედრო მტყვეები იგულისხმება. მიწაზე დააწვინა ისინი და საბელით გაზომა, საბელის ორი ზომა დასახოცად გადაზომა, ერთი საბელი კი ცოცხლად დასატოვებლად, მონებად და მოხარკებად გაუხდნენ დავითს მოაბელნი. წარმოიდგინეთ, გაუცნობიერებელი ადამიანი ათეისტი რო იყო და ამას რო ერკინებანდო და დაანგრიოს ჩაბეტონებული ეს სისულელეები ბავშვობიდან რო ჩაგვინერგეს და ვკითხულობ, რომ დავითის წარმოშობით მოაბელი იყო, როცა გაუჭირდა მოაბელთა მეფეს, მოაბის მეფეს თხოვა, რომ ჩემი მშობლები შენთან იყოსო და თვითონ რომ მოძლიერდა, ბრძოლაც გაუმართა. გაიმარჯვა მათზე და ესეთი ბრჭყალებში დაუნდობლობა გამოამჟღავნა სამხედრო ტყვეების მიმართ. 2/3 ამოშლიდა და საბელით გაზომაც ესე დაფიქსირებულია. რატომ? შემთხვევით არ არის არაფერი, მაგრამ არ შეგვეშალოს. სამხედრო ტყვეები იყვნენ ისინი, ვინც აშკარად მტრობდნენ ისრაელიანებს და ისინი იყვნენ კერპთაყვანისმცემლები. იქ არ წერია, რომ რუთისნაირი დედაკაცები დაახოცინა დავითმაო. ესე იგი, თუ რჩები კერპებში და თუ ხარ ჩემი მტერი და უპირისპირდები ლანძღავ ჩემს ღმერთს, რა თქმა უნდა დაგისპირისპირდები და არ დაგინდობ, როგორც დავითი იყო დაუნდობელი. ესე იგი, ცოდვას უნდა დაუნდობლად დავუპირისპირდეთ, როცა საქმეზე მიდგება. მაგრამ ადამიანი, რომელიც მართლა თავს დაინდაბლებს, სიყვარულით ხელს გამოიწვის შენკენ და იტყვის, რომ შენი ღმერთი, ჩემი ღმერთია, სადაც შენ იქნები, მეც იქნები, რუთი რო ამბობს, მაგრამ მართლაც მთელი გულით რუთი არ პირფერობდა. ის უფრო შეძლებულად და კარგად იქნებოდა მოაბის ველებზე რო დარჩენილიყო ყოფრასავით და მეკ სხვა საქმე რო მოეძებნა ადგილობრივი და ვიღაც შეძლებულზე გათხოვილიყო. მან აირჩია სამარცხვინო გზა რუთმა, იმიტომ რომ წავიდა ისეთ ქვეყანაში, სადაც მას ყოველთვის გახსნებენ, შენი საზღარი მოაბელი არა ხარ, შენი მშთამომავალი არა ხარ, მამა რო თავის ქალიშვილთან ლოთობის დროს დაწვაო, მაგრამ მან სხვა მიზეზით მიატოვა რუთის მოაბის ნაყოფიერი ველები და მიეწება ქალს თავისთვის როგორც ძვირფასი მეგობარი და დედა გახდა, დედამთილს, იმიტომ რომ მასში ღვთის სიყვარული დაინახა და ეს არის ჩვენთვის როგორც წინასახე, როგორც მინიშნება, რა უნდა იყოს ჩვენთვის მთავარი. რუთმა არც სიმდიდრეები დააყენა წინ, არ დახარბდა. ამას ამბობს ბოყასიც, რომ ჩემზე ახალგაზრდას კი არ ინდომეოს. იგი რაღაც ასაკობრივი განსხვავება იქნებოდა ბოყასა და რუთს შორის. და არც მდიდარი მოისურვო, ახლა ბოყაზე მდიდარიც იქნებოდა იქ სხვა ადამიანები. თუმცა ვიცით, რომ ბოყას შეძლებული იყო. ესე იგი, დაუჯერა თავის დედამთილს და რწმენიდან გამომდინარე და დამორჩილდა და შეიყვარა რუთმა ბოყაზი და არა იმიტომ, რომ მას სხვა მიზეზები ჰქონდა, სხვა მიზეზები მას მოაბში ძბლომად ექნებოდა. და კიდე რა მინდოდა? მე თქვა, მე-14 მუხლი, ესე იგი მე-16 თავი ესაიას წიგნისა, სულ ბოლო მუხლი, მე-14 მუხლი ასე მთავრდება. ფრიად მცირე და უძლური იქნება მოაბის ნატამალიო. ესე იგი, ეს ძლევამოსილი სამეფო მოაბის სამეფო ისე დაუძლურდებოდა, რომ ესაიას წინასწარმეტყველების როგორც აღნიშნე სიტყვები უნდა ამხდარიყო და ძალიან პატარა ნატამალად გადაიქცა. სიტყვა ნატამალი ისევ გაგვახსენებთ, რაც წინათავებში ალაპარაკი. აი ეს ნატამალის ნარჩენის თემა, რომ ყველა ერში, ქართველებში, აფხაზებში, აი რაღაც პაპუასების სხვა ტომებში ღმერთს ყოველთვის ყავს თავისი რჩეული ნატამალი შემონახული ინდივიდები, რომლებიც ქრისტეში ძმები გახდებიან, მოსიყვარულენები, ისე გაებრალდებიან ოღონდ სულიერად და ის ნატამალი გადარჩევა და ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენ ქართულად მოსაუბრები ვიყოთ ის ნატამალი, რომლებიც გავხდებით წინადაცვათილები გულით. გულს დავიცვითავ და ღმერთის მოსიყვარულები გავხდებით. მეორე ჯულის ადგილი რო წავიკითხე, რო ვერ შევა ამონელი და მოაბელი უფლის საკრებულოში, თუნდაც მე-10 თაობამდეო, იმ მუხლს ერთი ესეთი მნიშვნელოვანი მუხლი უძღვება წინ. მეორე ჯულში, ჯულის კანონში ვართ, არ დაგვაწყდეს, ვერ შევა ნაბუშარი უფლის კრებულში.
ნაბუშარის მეათე თაობაც კი ვერ შევა უფლის საკრებულოში და მერე წერია მოაბელები ვერ შევლენო. ესე იგი, ნაბუშარი რუსულში წერია rождённый от незаконного брака. და ეს სულიერად როგორ უნდა გავიგოთ? თუ მოტყუებით ახარ შეპარული ქრისტიანობაში, თუ ნაბუშარი ხარ და თან შენ კერპთაყვანისმცემულ ძირებს ატარებ, ესე იგი, თუ შენ მოღალატე ხარ, შენი სასიძოსი ღმერთისა, რომელმაც გამოგისყიდა, ნაბუშარი ხარ, უფლის საკრებულოში ვერ შეხვა. ვაღიაროთ, რომ დავიბადეთ, ვიყავით ათეიზმში გაჩენილები, ვიყავით ურწმუნოებაში გაჩენილები, კომუნიზმის ერაში ნაბუშრები ვიყავით, მოაბელები ვიყავით, ამპარტამნები, მაგრამ ღმერთმა გაგხვდა ისეთი პიროვნებები, რომ მოგვიწოდა რუთი იყავით რწმენაშიო. რუთის წიგნში მეორე თავში ასეთი რამ წერია. პირქვე დაემხო რუთი და თაყვანისცა მიწამდე ბოყას და უთხრა: რა მადლი ვიპოვე შენს თვალში, რომ უცხოტომელი შემამჩნიაო. და კიდე მე-12 მუხში წერია უპასუხა ქალმა: მადლი მიპოვია შენს თვალში, ჩემო ბატონო, რა კი მანუგეშე და გულითადად მელაპარაკე შენს მხევალს, თუმცა შენი მხევლების ღირსიც კი არა ვარ. აი ესეთი განწყობა უნდა გქონდეს ჩვენ, რომ ჩვენ ვინა ვართ, რას წარმოვადგენთ. მოაბელებით ამაყები კი არ უნდა ვიყოთ. რუთის წინაპრები რო იყვნენ ამაყები, არამედ უნდა ვიყოთ თამდაბლები და ჩვენ საუბარში, ჩვენს აზრებში პირველი უნდა იყოს მადლი. სადაც რუთის რეჩი, ისე იგი სიტყვებია მოცემული მისი მიერ ნათქვამი ფრაზები, იქ სულ მადლი ფიგურირებს. მადლი ვიპოვე, ღმერთმა მადლი მაპოვნინოსო და სულ იმის განცდა, რომ მე ვინა ვარ. დავით მეფეც ამას ამბობდა, ალბათ თავის დიდი ბიბისგან ისწავლა, რომ მე რას წარმოვადგენ. იესეს შვილი, სადღაც ბეთლეემის სოფელში მიყრუებულ ადგილას დაბადებული, მე ვინა ვარ. და ასეთ მართლაც გულით თამდაბლებს წამოაყენებს ღმერთი. ახალ აღთქმასთან შეხმიანება არის გალატელთა წერილში მეოთხე თავის 19 მუხლს წავიკითხავ. პავლე მოციქული ამბობს: ჩემო შვილებო, რომელთათვისაც ჯერაც განვიცდი მშობიარობის ტკივილებს, ვიდრე თქვენში ქრისტე გამოისახება. ესე იგი, მამაკაცი პავლე ადარებს მშობიარობის ტკივილებს თავის განცდებს, რომ მას ქრისტეში ძეები შეეძინოს და ქალიშვილები. ესე იგი, მას ტკივილები აქვს, რომ იქნება ღმერთს კიდე ერთი შვილი დაებადოს და შეეძინოს. და ისევ როც მიუბრუნდები და ამით დავამთავრებ. რუთის მეოთხე თავში წერია: მისცა რუთს უფალმა ორსულობა და შვა ძე. და ღმერთმა ინებოს, რომ თითოეული ჩვენთაგანი, მამაკაცი ვიქნები თუ დედაკაცი, ასაკოვანი თუ ახალგაზრდა, სულიერად დავორსულდეთ და ჩვენში დაიბადოს ძე, ყობედი, სახური, ღვთისმუშაკი, რომ აი ესეთი სიტყვებით ახსოვდეს, რაც პავლე მოციქულს გულით სურდა, რომ შევეძინოთ უფლის ოჯახს და გავხდეთ მისი შვილები. აი ეს უნდა ვისწავლოთ მოაბელი რუთისაგან, წარმოშობით რო იყო მოაბელი და არანაირად სულიერად, და ეს უნდა ვისწავლოთ ბიბლიის ფურცლებიდან, რა სურს სულიწმინდას, რომ ჩვენ ამ წიგნიდან გაგვაგებინოს. რა უნდა გადავდოთ გვერდზე, რა უნდა მოვიშოროთ, ჩამოვირეცხოთ, საბანელი იყოს ჩვენთვის, რომ გავსუფთავდეთ და რა უნდა გავხდეთ. რუთი. მადლობა. გვიანი შემოგვესწრო მივესალმები, უსურვებ ღმერთის სიყვარული, გაძლიერებოდეს ღმერთის სულიწმიდით აქტივობა მისი ინტელექტისა და კარგად რომ შევიმეცნოთ საღვთო წერილი ჩვენი სრულყოფისათვის და ჩვენი საუკუნო მარადიული სიცოცხლისათვის. მე-15 და მე-16 თავები ესაიასი ისტორიული ისენია, ვინც იცის ახლა ეს ბიბლიის ისტორიული ადგილები, მეფეთა წიგნები, იმისთვის აქ ყველაფერი ნათელი და გასაგებია. ვინ იყო მოაბი, აქ დაწვრილებითი თქვა და ვიცით ეს ჩვენ რომ აბრაამის ძმისშვილის შთამომავლობა არის, აბრაამის ძმისშვილი ლოტი, რომელსაც ქალიშვილებისგან შეეძინა შვილი და ეს ვისწავლეთ ჩვენ სოდომ გომორიდან. მკვიდრი იყო სოდომ გომორისა ლოტი და იქიდან გამოვიდა რამე თუ სოდომ გომორი ღმერთმა აღუპა ეს ქალაქები თავიანთი ცოდვის გამრავლებისათვის და ეს სამი სული გადარჩა. ლოტის ცოლი დარჩა სოდომში იმის გამო რომ დაარღვია ღმერთის მითითება და უკან მოიხედა და მარილის სვეტად იქცა. ქალიშვილებთან ლოტი მოგეხსენებათ, ვინ არეული იყო და უფროსი ქალიშვილიდან შეეძინა შვილი, რომელსაც ეწოდა მოაბი, მოაბიტელების თელი მამა მთავარი. ეს არის დაუძინებელი მტერი ისრაელის, ცოცხალ ღმერთთან ვინც არის ისრაელი ერის მუდმივი მტერი. და ეს ჩვენ გვხვდებოდა მეფეთა წიგნებში, მეორე ჯულის კანონში, შემდეგ საჯულებში გვხვდება ჩვენ და ვიცით რიცხვთა წიგნში ჩაწერილი მოაბის ისტორია, მეფე ბალაკი რას აკეთებს, ხომ როგორ დაიქირავებს წინასწარმეტყველს. ასევე საჯულებში ყეგლონი ვიცით მოაბის მეფე. ორი თავი მიუძღვნა ღმერთმა ესაიას სულიწმიდა მისაიას პირით ორი თავი.
ეს არ არის ესეთი წასაყურებელი და ბიბლიაში მჭიდრო კავშირში უნდა განვიხილოთ და თანამედროვე კონტექსტში მოაბიც შერეული რწმენის მატარებელი იყვნენ ესენი. ეს არის ახალი რელიგია არ მოუგონებიათ, მათ წარმართობდნენ რამე თუ ცოცხალ ღმერთსაც ვითომ აღიარებდნენ. და თანამედროვე მოაბიტელებიც სავსეა თანამედროვე ეკლესიები დღეს. ახლოს რო ვითომ ჩემულობენ ღმერთის ცოდნას და მაინც წარმართულ ღმერთს თაყვანს სცემენ. ამიტომ დიდი დატვირთვა აქვს ბიბლიაში მოაბის როგორც სულიერ ისე ისტორიულ კონტექსტში რო წავიკითხავთ ამას და მიხვდებით რატომ არის ჩაწერილი ეგ და დაწვრილებით რატომ არის. და ეს ორი თავიც ისაია რას წინასწარმეტყველებს. ისაია წინასწარმეტყველებს ამ მტრულად განწყობილი არის სრულ კრახს. და წელსაც დაასახელებს 3 წლის შემდეგ აღზევდება ასურეთის იმპერია და ქვაზე არ დატოვებს მოაბისთან და შეწყდება ამის არაფერი აღარ იქნება უკვე ისტორიაში მოაბზე არაფერი. მაგრამ მოაბის იმიდან ის ნატამალი დარჩა და გარკვეული გაგებით რაღაცა დავითის გენეტიკური იმაში მოაბი მოიაზრება და დავითის წინაპრები იყვნენ დიდი ბებიის მხრიდან. აქაც ითქვას და ჩვენ რუთის წიგნი დავამუშავეთ და დევს YouTube-ზე ვისაც უნდა ამოიღოს და დაწვრილებით შეისწავლოს. მათეს სახარებაში გენეალოგიაში 4 ქალი არის მოხსენებული გენეალოგიაში, 4-ვე წარმართია და აი მოაბელი რუთიც არის ნახსენები. ისეთი კარგი ის არის წიგნი ბიბლია სულიერი ჩვენი დაბადებისათვის, რომ ამის იგნორაცია და მის ადგილზე გავამეფოთ თუ გავაბატონოთ სხვა რელიგიური წარმოდგენები, ეს უკვე დიდი დანაშაულია. ისრაელიერის ირგვლივ სახელმწიფოები გულგრილად დამოკიდებულებას არ იჩენდნენ ისრაელის მიმართ. მუდმივი შუღლი და შეტევები იყო შემოკარგებული. ასე რომ აი ამ წიგნს დიდი დატვირთვა აქვს წინასწარმეტყველება ისაიასი. და ის 11 თავიანი წიგნი ხარ რომ ჩვენ რო ვკითხულობთ 11 თავი განყოფილება 11 თავი მოიცავს ეს 9 სახელმწიფოს რა ბედი ეწევა და რამდენად შესრულდა ეგ. სიტყვით შესრულდა მოაბზე წინასწარმეტყველება. ამიტომ როცა ვკითხულობთ ამან ჩვენ რწმენა უნდა შევძინოს რომ არ გადავა ღმერთის სიტყვა ისე უკვალოდ. სადა დედამიწა გადავა, ჩემი სიტყვები არ გადავა მაცხოვარი ძაღის. აი ამ კუთხით გვაინტერესებს ჩვენ ძველი აღთქმის ისტორიული წიგნები, რომ ჩვენი რწმენა ეს არ არის ჰაერში გამოკიდებული რწმენა. იყო ქრისტიანი, ეს ნიშნავს იცოდეს საღვთო წერილი. რაზე აფუძნებ რწმენას? რა არის რწმენის საფუძველი ჩვენი ქრისტიანების, მარტო ის კი არა სახელი ვიძახოთ ქრისტე და ქრისტე აღდგა. გვესმის ამის ისტორია, ღმერთი როგორ მოყვება ადამიანებს, ვის ირჩევს, ვის არ ირჩევს, ღმერთი ყველას მოსიყვარული არის და მათ რიცხვში მოაბიტელებისა, მაგრამ მოაბიტელებს კი უყვართ ღმერთი, ჯერ მარტო ლოტი, რომელიც თქვათ ბიძას გამო იყო მართალია, ახალ აღთქმაში ღმერთმა ეს მართალკაცმად მოიხსენია, მაგრამ დააკვირდით საფუძველი დაუდო მტრულად განწყობილ ერს და სიმბოლური დატვირთვა აქვს ამას, რომ აღთქმის შვილი არ იყო ესა და მოაბი უკანონოთ, ესე იგი, აი ესეთი რწმენის ისეთი მდგომარეობა ეს, რომ შენ ქრისტედან არ ახარ შობილი. ამიტომ ნაბუშარი უკანონო ხარ. ესე იგი, თუ ქრისტედან შობილი არ არის პიროვნება და ის რწმენაშია, ის ნაბუშარია. აი სწორედ ასეთი იყო მოაბიტელები. ეს ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობს რა ისრაელიერი კანონიერები არიან. რწმენის კანონიერი არა ურით ხოლმე ბიოლოგიური რაღაც ესეთი გაგება ხო სოციალური. აი ეს ისრაელიერი კანონიერი არის. იმიტომ ეს არის სწორი ურთიერთობა ღმერთთან და ცოცხალი ღმერთი ამათ დაყვება. დანარჩენები არიან ნაბუშრები. ირგვლივ ათეისტები კი არ არიან. და მოაბიც ნახეთ როგორ იმით არის გვერდზე არის სულ მტრულად განწყობილია და არაფერს არ იღებს რომ რაღაცა დააფიქროს ამან თავისი წარმომავლობა ვინ იყო ლოტი აბრაამის ისო აბრაამთან რო აღთქმა დაიდო ნუ თუ ეს არაფერი არ უთხრა ლოტმა თავის თანამომავლობას და იცით რომ ორი უფროსი შვილისგან მოაბი გაჩნდა უმცროსი ქალიშვილისგან ამონი და ეს ორი მტრულად განწყობილი ქანაანის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ წილი ქანაანის რაღაცად გარკვეული ნაწილი მოაბიტელებსაც მისცა ღმერთმა ეს ისუნავინში, როცა ისუნავინის მხედრიონი შედის ქანაანის ტერიტორიაზე, იქ მითითებული არის ეს. და მოაბელები იმის მაგვირად რომ თავის ნათესავებთან ნათესავები არიან ესენი ხომ, აბრაამის მოდგმა არის და აბრაამის უშუალო ძმისშვილი და იცით რომ აბრაამს ორი ძმა ყავდა და მამამისი თერახი ვინ იყო და რა იყო. ვიცით ეს ჩვენ ხო ისტორიიდან, ძველი აღთქმის პირველი წიგნი დაბადება რო ქვია მე-12 თავიდან იწყება აბრაამის ისტორია და მიყვებით მაგას ხო. მოხსენებულია ლოტიც ხო პირველი 23 თავის ჩათვლით, მერე გადავდივართ ჩვენ აბრაამის შთამომავლის ისააკის ისტორიას. ჩვენ ეს ვისწავლეთ 3-4 პატრიარქის ისტორია წიგნი დაბადება რო ქვია.
შესაბამისად აბრაამი, ისააკი, იაკობი და იოსები. იმიტომ ვსწავლობთ ამას, რომ ახალი აღთქმის იმაში რომ შევდივართ, არაფერი არ უნდა იყოს ჩვენთვის გაუგებარი და ძნელი და უიმე, ძნელია და რას წავიკითხავ და ზიარების გარეშე როგორ გავიგო და მოდი ჩამოვეკიდები მღვდელს და ვიძრებ ტაძარში და გავხდები ეკლესიური. ლაპარაკი მოაბელი შედიხარ ტაძარში. საქართველოში არის რწმენა მოაბელებისა. ესე უკანონო არის. არიბადები უკანონო ხარ. იესო ქრისტე ლაპარაკობს, არის ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა, ქრისტიანობა არის ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა. და იქიდან იღებ წყაროს. აი ეს კარგად იცის დავითმა. დავითი, სოლომონი ცოცხალი ღმერთის ამღიარებელი არიან და შეკადაგში შეცდომები ემათმოსდეთ. ისინი კი არ ღალატობენ ცოცხალ ღმერთს, იციან ცოცხალი ღმერთის არსებობა და ხანდახან ეს წუთისოფლის სიამები წაძლებთ, ხო? დავითსაც წაძლია იცით ეს და ინანიებს და სოლომონიც ნახეთ რა დღეს ჩაიგდო თავი. მაგრამ ორივე აღიარებს ცოცხალი ღმერთის არსებობას. მათ თაყვანისმცემლობა არ დაუწყიათ. სოლომონის ცოლებმა გადაიყვანეს ჭკუაზე ეს, მაგრამ რო შეგეკითხათ, იტყოდა ცოცხალ ღმერთი ვინ არის. ასევე დავითიც. და სხვა დანარჩენი რწმენა ეს რწმენა არ არის. ეს უკვე არის უკანონო რწმენა. ხო, მორწმუნე რომელიც არის უკანონო ნაბუშარი. აი მოაბიტელები ესეთები იყვნენ, მაგრამ აქედანაც გამოარჩია ღმერთმა და ძვირფასი წიგნი იმის გამო რომ დავითი უნდა წამოწიოს. მე დავითის პატარა გენეალოგია გაგვაცნო და მისი წინაპრები მოაბიტელი რუთი როგორ აღმოჩნდნენ ეს იუდას ტომის წარმომადგენლები მოაბში ესეც კარგად არის გაშლილი წიგნი პატარა 4 თავიან წიგნში რუთის შესახებ. რუთი ძალიან კარგი წიგნი არის. ეს არის ძალიან ღრმა აზრისა და სიმბოლოს მატარებელი. არ შეიძლება გვეწოდოს ქრისტიანები და ისტორია ქრისტეს გენეალოგია კარგად არ ვიცოდეთ. ქრისტეს გენეალოგიაში ჩაწერილი ესეც. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ვინ იყვნენ ესენი, რახაბი ვინ იყო, თამარი ვინ იყო, რო წაიკითხავთ მათეს რო გადაშლით და იწყება გენეალოგია. უცნაურია პირდაპირ, არ გაინტერესებს ვინ არიან ესენი, რა არის და რა შვაში არის ესა და რატომ არის თქვა ქრისტეს გენეალოგიაში, იმიტომ რომ ქრისტე ყველას მომცველია, ღმერთი ყველასთვის არის, მოაბიტელებისთვის, ამონიკელებისთვის, ყამალიკელებისთვის, ეგვიპტელებისთვის არ არსებობს ადამიანი გამიგეთ რომ ქრისტემ თქვას ეს ჩემი გაჩენილი არ არის. ადამიანიდან იწყება მოდგმა. პირველი მოდგმა დაიღუპა წყლით, მაგრამ გაგრძელება ხპოვა ამ მოდგმამ, აი შთამომავლობა, აი ადამიანიდან რომ გამოსული ნოე. ახლა მთელი დედამიწა ნოედან გამოსულია. ხო, ნოე რა თქმა უნდა ადამიანიდან გამოვიდა, მაგრამ იმის გამო ის კაცობრიობა წარღონამ წალეკა ნოედან იწყება. მას მერე სოფლიო გლობალური კატასტროფა არ დატყდომია თავზე დედამიწას. ნოედან, რასაც ახლა ვხედავთ ჩვენ 8 მილიარდამდე თითქმის პლანეტის მოსახლეობა, 7 და რაღაცა არის, მალე გახდება 8 მილიარდი. აი ეს ყველაფერი წამოსული არის ნოედან. კიდობანი, როცა შეჩერდა ერთ გარკვეულ ადგილზე არარატის აეტევანდელი, ესეთი მცირე აზიის, სასომხეთისა და თურქეთის ტერიტორია, ესე მაგასაყარზე არ არის თამანდარის. აი აქედან დაიწყო ქრისტიანი ასე მიჯელობს და კრეაციონიზმზე დაყრდნობილი ქრისტიანი უარყოფს რა ევოლუციის თეორიას, ბიბლიური წარმოდგენებით ხელმძღვანელობს ყველა სფეროში, შემეცნების ყველა სფეროში, მეცნიერების ნებისმიერი დარგი. აბა გერქვას მორწმუნე და უარყოფთე ამას, არანაირად არ შეიძლება. მორწმუნეს ეჭვი აღარ უნდა ქონდეს სამყაროს ბიბლიურ წარმოშობაზე, წარღვნის რეალობაზე, სოდომ გომორის რეალობაზე, ქალაქისა, პერსონაჟების პიროვნებისა რეალობაზე და არა მოგონილობაზე. ადამი რომ ეს ნამდვილად იყო, პირველი ადამი, შემდეგ მასში გამრავლებული კაცობრიობა, შემდეგ რა გზას დაადგა კაცობრიობა, მერე წარღვნა გლობალური, სამყაროს პლანეტის შეცვლა, პირვანდელი სახე დედამიწას დღეს არ აქვს. ესეთ გაუსაძლის მდგომარეობაში აი მესამე ეკოსისტემაში დავიწყეთ ცხოვრება ჩვენ და გაჭირება თანამგზავრი არის თითოეული ჩვენთაგანისა. ვიფერადებთ ცხოვრებას 1000-ნაირი სისულელეებით. ამავე დროს არის პლანეტაზე რწმენა, იმდენნაირი, რა ვიცი, მარკეტში არ არის საჭმელი იმდენი. ყველა თავისებურად მართალია რწმენაში და ლიბერალიზმმა თქვა, ყველა მართალია. აი, ვიყოთ მიმტევებლები, ვიყოთ რაღაცა შემრიგებლები. მუსულმანიც სწორია, ბუდისტიც სწორია, მართლმადიდებლები მხოლოდ სწორია და სწორია, ეს ყველაზე სწორია და სწორია. კათოლიკები, პროტესტანტები და ვიყოთ ასე, რა გავერთიანდეთ ყველა ესე. სასწაულია ბიბლია მას არ გვეუბნება, გავერთიანდეთ ყველა. აგერ როგორ ის არის, ხედავ დავით აქ პატარა ექსკურსი იყო ისტორიაში, ხო, ბიბლიური. დავითი დააკვირდით, არინდობს გენეტიკას ის არცნობს, ბიოლოგიას. პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა, ის დევნას განიცდის, თავშესაფარი თავის მშობლებს მისცა თავისი წინაპრებიში, აი მოაბიში, გაიხსენა და შეაფარა, მაგრამ როცა იგი უკვე ძალაუფლებას ხელს იგდებს, ღმერთით კურთხეული და დანიშნულია, შეიძლება დაენდო ადამიანი და ნათესაობის ნიშნით, ხო დაიღუპა ის. ამიტომ დავითი რასაც აკეთებდა, ეს ღმერთის ნებით აკეთებდა და ბუნებრივია ღმერთის წმენასაც შეიტანდა მოაბიტელებში, მაგრამ ვინც მიიღო, ხო გადარჩა, ხო არ გაუწყვეტია ეს ყველა.
აი ეს ჭკუის სასწავლებელია. თავრობაში რო ადის ადამიანი პრეზიდენტი, ის ნათესავებზე კი არ უნდა ზრუნავდეს. მანამდე შეიძლება მთელი რიგი რაღაცა, მაგრამ როცა იქ ადიხარ, შენ ყველასთვის კუთვნილება ხარ. და იმ ნიშნით ახლა ნათესავია და აბა მე მამუშავია და მე მომეციესა და მე გამომიყვანეთ ციხიდან, ეს არანაირად სწორი არ არის. ამიტომ არის რომ არა მარტო საქართველოს, მთელი რიგი ქვეყნებს უჭირთ ისინი ხო ბიბლიით არ ხელმძღვანელობენ, სამყაროს შემეცნება არ ხდება ბიბლიაზე დაყრდნობით. საღვთო წერი, ბიბლია როცა არის, ეს არის დოკუმენტი, ღმერთის დამბოძებული, ეს არის ცხოვრების სწორი ინსტრუქცია, ღმერთთან სწორი ურთიერთობის მაუწყებელი. ამიტომ პლანეტა არის რელიგიური, ხო და აი ღმერთმა დაუშვა და გამოცხადების საფუძველზე დაგვიდო საღვთო წერილი ყველა რელიგიური წარმომადგენლისათვის და აქ არ შეიძლება დავაკამათი ჭხუბი, ინტერპრეტაციები, ძალაუფლების გაყოფა, ყველას თავისი რელიგიები როა, ყველას თავისი დენომინაცია და ყველას თავისი მოძღვარი და ყველას თავისი ის როყავს. ეს არ არის სწორი, არ მიმაჩნია სწორად. ჩემთვის მოძღვარი არის ცოცხალი ღმერთი იესო ქრისტე ბიბლიაში წარმოჩენილი. ჩემთვის სხვა მოძღვარი არ არსებობს. ჩემთვის არსებობს სხვა მეგობრები, საყვარლები, ქრისტიანები და აძმები. აი ეს მაგრამ მე არავის არ ვაღიარებ მოძღვრად. არანაირად. შეიძლება მეგობრად ვაღიარო ქრისტეში ძმაში და მოусმინო. მოძღვარი ჩემთვის არ არის პავლე, არ არის პეტრე ბიბლიური. მოძღვარი არის იესო ქრისტე. მამა ჩემთვის არ არის არავინ. თუ მამას უწოდებთ, როცა რწმენის სფეროში ვართ. ჩვენ რწმენის სფეროდან ვლაპარაკობთ ახლა. არ გაიგოთ, საერთოდ ადამიანს უჭირს აღქმა რა, აზროვნებაც უჭირთ, ყველაფერი უჭირთ უკვე ისეთი მდგომარეობა. ისე გამოთაყვანდა ხალხი ისეთი მრავალფეროვნება ილუზორული შემეცნების თვალსაზრისით, რომ ადამიანი უკვე საღაზრს ვეღარ ეჭიდება. კონტროლ დაბომბილი ვართ ჩვენ ამ ინფორმაციებით. და აღარ ეტევა ჩვენ თავში ეს, აღარ ვიცით რა გავაკეთოთ, რომელ ტელევიზორს უყურებთ, რომელია პროგრამა სწორი, რა წიგნები წავიკითხოთ, უამრავი ინფორმაცია, რომელია სწორი, გზააბნეული ვართ. ამიტომ ყველაზე მეტად საჭირო არის აი აღრეულ შემეცნების ოკეანეში დავჯდეთ იმ ნავზე, რომელსაც ქრისტიანული ნავი ქვია, თორე ჩვენ ჩავიძირებით. მარტო ეს იალქანი გადაგვარჩენს. აი ეს უღუზა გადაგვარჩენს, რწმენის იმედი და ღუზა. ამიტომ მოაბი როცა ორი თავი დაეთმო ამას, ბაბილონსაც ორი თავი დაეთმო და აკვირდით მე-15-16 თავი. მოაბი ეს შემთხვევით არ არის. მე-17 თავი უკვე არის დამასკოზე, სირია, ხო, დამასკო. მაგასაც განვიხილავთ შემდგომ თავებში თუ რატომ და დამასკო ეს წინასწარმეტყველება, რა წინასწარმეტყველებაც დამასკოს. აი დღესაც მოგეხსენებათ არის სირია, დამასკო დედაქალაქი და აგერ აი სულ რაღაც ახლო წარსულში როგორი ომები წარმოებს მან და დამასკო ქვაზე აღარ არის მათ სირიის დედაქალაქი. გამაგრებული, დანგრეულია ყველაფერი, აყრილია ხალხი. მოკლედ საოცარი წიგნია საღვთო წერილი. აი ამას იგნორაციას რატო უკეთებენ, მე ვერ გავიგეთ. იერუსალიმი ბიბლიაში, რომელიც მსოფლიო რელიგიურ ცენტრად არის გამოცხადებული, იმიტომ რომ ცოცხალი ღმერთის სატახტო რელიგიური ქალაქი არის, იმის მაგურად რომ ეს გამოაცხადოთ, ჩვენ წმინდა ქალაქად მცხეთავაქციეთ და საქართველოს, აი ეს არის სისულელე. არცად არ წერია ბიბლიაში ეს, აი რატო მოხდა აი ბიბლიური ჭეშმარიტებების კორექტირება ჩვენ ნაციონალურ ნიადაგზე და ვაქართულეთ ყველაფერი. რისხვას არ დავიტეხავთ შემოკარგებო. აი სწორედ წმენის საკითხში ქართველიერი ნაბუშარი გამოდის. იმიტომ რომ ცოცხალ ღმერთთან დაბადებული არ ხარ და მორწმუნე რო ხარ კი ვიცი, მაგრამ ნაბუშარი ხარ, მორწმუნე იყო მოაბიც და ამონიც. ვიღაღარ არის ბიბლიაში მორწმუნეები. მაგრამ რას ამბობს კაცრად ღმერთი? არა, იქ ვერ შევლენ ესეთი ეს იმ საღვთო საუფლოში ნაბუშრები, უკანონონი ვერ შევლენ და უკანონო ხარ, როცა შენ ცოცხალ ღმერთს უარყოფ. ესე იგი შენი რწმენა არის არაღთისნიერი. აი ეს კარგად დავიმახსოვროთ ჩემო კარგებოსა და უფრო სწორი მიმართულება ავიღოთ როცა რწმენაზეა ლაპარაკი. ფოკუსნიკობით და რელიგიური მართლმადიდებლური ლექსიკონით ჩვენ ვერ გადავრჩებით. გავრცელებულია საქართველოში რელიგიური მართლმადიდებლური რაღაც ლექსიკონი. და ამით ოპერირებენ, ხო, აი ესეთი ეგრეთ წოდებული რელიგიურ მართლმადიდებლური მორალიც გაბატონდა, მობძანდი, დაბძანდი, გასუბიექტებულია ნივთები რელიგიური, რომელსაც ერთი სიტყვა დაედოს, აი წმინდა. იარლიკი ასეთი აქვს, წმინდა ხატები და საერთოდ ყველა ადგილები. ეს ყველაფერი არის მეგობრებო, არასწორი ბიბლია გვეუბნება ამას. აი ეს წიგნი ამხელს ყველა ადამიანს, რომელსაც პრეტენზია აქვს მორწმუნეობისა და გადასინჯე რევიზიონისტი ღმერთი არის. ერთი ნახე შეამოწმე, რამდენად მორწმუნე ხარ კაცო, რა გწამს? ლაპარაკი რწმენაზე კი არის, ვინ გწამს და რაც აკწამს? ის თუ ცოცხალი ღმერთია, შენი ცვლილება აზრებში რატომ არ ხდებოდა, შენი გული რატომ არ სუფთავდებოდა, საზოგადოებას ხომ უნდა შეეტყოს, რომ ჩვენ მორწმუნეები ვართ. მთელ საქართველოს ცხოვრებაში ხომ უნდა დაეტყოს ბეჭედი, რომ ჩვენ ცოცხალ ღმერთთან ვართ. რატომ ისეთი რწმენა, რომელიც ჩვენ უფრო დაგვაქცევს. ასეთი რწმენა ქონდა მოაბს და დააქცია მოაბელების მიერ. ესენი ურწმუნო ხალხი არ იყო, მაგრამ იყვნენ რწმენისეული თვალსაზრისით, როგორც თქვენ უკანონონი, ნაბუშრები, ხომ? ესეთი სიტყვა არსებობს. ამიტომ უყურა ღმერთმა ამას, უყურა და ძალიან დიდხანს უყურა და აკვირით საიდან სად. ესაია არის ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნე, ხომ?
მეორე საუკუნის მეორე ნახევარია და მოაბის სათავე არის დავითის სად, რომელი არის ეს აბრაამის პერიოდი, რომელი პერიოდი ეს არის ძველი წელთაღრიცხვით მე-19 საუკუნე, ძველი წელთაღრიცხვით სადღაცა 2100 წელი, 2166 წელი თუ გნებავთ აბრაამის თარიღად. ესე იგი, რამდენს გვაშორებს ეს? გადახედეთ ახლა მეორე საუკუნე და 21 საუკუნე. ძველი წელთაღრიცხვები გულისხმება. რამდენი ხანია, ხო? რამდენ ხანს ელოლიავება. მერე როგორ მტრულად არის განწყობილი, როცა ასეთ ძნელ ხიფათიან გზას ადგება ისრაელიერი და როცა მტიდან გამოდიან ხეტიალობენ იქ 40 წელი და როგორ მტრულად არის განწყობილი და რამხელა მკრეხელობას იჩენს. ბალაკი მორწმუნე კაცი არის ეს მოაბის მეფე, რომელიც დაიქირავებს ბალაამს, თავისებური მკითხავი და ჯადოქარი და ჯადოსანი, ეხლაც რა არის ქვეყნებში ეგ ჯადოქრები და ჯადოსნები, დაიქირავებს და ეუნება დაწყებული ესერიო. რომ აშენებს ამად რა გაშენებს ცოცხალ ღმერთთან ერი რო არის ის კი არ უნდა გაშენებდეს შენი მეზობელი ბედნიერი უნდა იყო თუ მორწმუნე ხარ. ამიტომ მორწმუნე ბალაამი უპირისპირდება მორწმუნე ისრაელერს, რომლის სათავეში დგას მოსე. მოსე ცოცხალ ღმერთის რწმენა აქვს და ბალაამს რა რწმენა აქვს? ეს არის უკანონო ადამიანის რწმენა, ნაბუშარი არის, ხო? ასე რომ ბიბლიაში არის ძალიან კარგი მაგალითები. თუ ჩვენ ამას ყურადღებას მივაქცევთ, პირადად ჩვენი ცნობიერება მოწესრიგება. ხა ჩვენ სხვების მასწავლებლად შეიძლება ვერ გამოვდგეთ, იმიტომ რომ არ მეგვიყონ, მაგრამ საკუთარი თავია, ხო შეიძლება ავაშენოთ. ამიტომ პირველ რიგში ქრისტიანი საკუთარი თავისთვის უნდა შრომობდეს და მე ამ სიხარულს და ბედნიერებას რომ მოიპოვებს, უზიარებდეს სხვას იმ ნიჭითა და შესაძლებლობით ღმერთი რომ უბოძებს. თუ ნიჭი მასწავლებლებისგან გადაეცე ეს სიხარული, ჩამოასხე იმაში საღვთო წერილისა. თუ არა და სხვა პრაქტიკული მოღვაწეობა აწარმოე. აი ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. რატო არ ვიღეთ ამ ჭეშმარიტებას, ჩემო კარგო? დღეს ჩვენაა მსოფლიოში თეოლოგების, ხო? თეოლოგიის პრესტიჟული განყოფილებებია ფილოსოფიის ფაკულტეტზე. სემინარებია უამრავი. ხო, ყველა ქვეყანაში ეს იქნება ევროპა, ამერიკა, საქართველო. რა შეგვადგება, მე არ ვიცი. თეოლოგი მიშველის მე, დოქტორი, დაცული რაღაცა დისერტაცია. მე ვერ მიშველის ვერავითარი თეოლოგი. საღვთო წერილი არის ჩემი მშველელი, იმაში განცხადებული ჩემი რაობა, ჩემი ბედი, ჩემი რწმენა და ცოცხალი ღმერთი იმ წარმართულ გარემოში, რომელიც უხვად გარს არტყია ამ ცოცხალ ღმერთს. დღეს იგივე მდგომარეობაა. ჩვენ ვაღიარებთ ქრისტეს და ზეიმობს დასავლეთი, მოკრძალებულად რა თქმა უნდა, აღმოსავლეთი, რაღაცა სიჯუტის გამო სხვადასხვა თარიღებს ეარებენ. ქრისტე აღდგა არა ერთხელ, ქრისტე რო აღდგა, სულ არის. აღდგარია იესო, აი ახლაც აღდგარია ქრისტე, ხვალაც, ზეგაც, მაზეგაც და ჩემთვის 365 დღე აღდგომის დღე არის. გინდ ისე გაიგეთ გინდასე. ჩემთვის ყოველი დღე აღდგომის დღეა. კვირა სპეციალურად არის გამოყოფილი უფლის დღე. განსაკუთრებულად იმათვის მეხსიერება რო ღალატოთ. რომ კვირა მაინც კალენდარში ახლა ეს უფლის დღე არის, ბერძნული სიტყვა კვირა, უფლის დღე. კვირას აღზდგა იგი. და არა ერთ რომელიღაც კონკრეტულ წელიწადში ერთხელ. ესე იგი 6 დღეს თუ გავიწყდება, კვირა არის აღდგომა. და არა ერთი დღე წელიწადში. მაგრამ ორგანიზაცია იმის ორგანიზაცია რაღაცა უნდა შეალამაზოს და თავისებურად თავისი წესებით აწარმოს ეს დღესასწაულები. ყოველი კვირა, ესე იგი თვეში, ესე რო ავიღებთ, 4 ჯერ არის აღდგომა. კვირა, ყოველი კვირა აღდგომა. მე უფრო შორს ავედი. ყოველი დღე აღდგომა. და საერთოდ აღდგარი ქრისტე ჩვენთან არც არ წასულა. ასე რომ ერთხელ მოხდა ეს ისტორიული აქტი პირველ საუკუნეში. აღდგა და მორჩა ამას აღარ უნდა ზეიმი, უფრო შორს გავდივარ. რა გიზეიმება? აღდგარია ქრისტე, რა თუნდა მას აღნიშნა? გითხრა რომ აღმინიშნეთ ასეო? მან რაც გითხრა იმას არ ვასრულებთ. არაფერ არ ვასრულებთ ამას. ის ცნებები, რომელიც დაგვიდო, არავინ არ ასრულებს ამ ცნებას. ძალიან უჭერს ადამიანს სიყვარული მოყვას, სიყვარული ბამტარი, შეყვარება ცოცხალი ღმერთისა, გაცემა თუ აქ რაიმე, გახთა პერანგისა და ეს მთლიანად უჭერს ადამიანს. სამაგეროდ არის გაუთავებელი რიტუალებში. ესე იგი, რაც დაგვიბარა დაბადება, რომ შენ უნდა დაიბადო, შენ უნდა გამოიცვალო. მიუხედავად იმისა, კაი ადამიანი ხარ, კარგი მორალის მატარებელი ხარ, მორწმუნე ხარ, ჩემო ბატონო, მაგრამ შენ უნდა დაიბადო. გვეუბნება იესო. რატომ არ უჭერებთ? და ეს დაბადება როგორ შევასრულო, ხო ვიტყვით ჩვენ? არა, შენ ვერ შეასრულებ, ამას ჩემი ძალა აკეთებ, ჩემი სიტყვით დაიბადები შენ, იმ შემთხვევაში, როცა შენ ახლანდელ დაბადებას გადახაზავ და ეთქვი, რომ მე ცოდვაში დაბადებული, გაფუჭებული ვარ.
ამას რო არ იძახის ადამიანი ახლა როგორ უნდა მოხდეს ის დაბადება და აღნიშნა დღეების ახლა ვინმეს ულოცავს და პროტესტანტები ორჯერ ზეიმობენ ჯერ არ ვიცი საიდან უნდა მოვიდეს ადამიანის თავში რომ პროტესტანტებსა და აღმოსავლეთ შორის ის განსხვავება რომ მართლმადიდებლები წელიწადში ერთხელ აღნიშნავენ აღდგომას და პროტესტანტები ორჯერ ახლა რა ვიცი ახლა რა იგულისხმა ადამიანმა რა ხდება მის ტვინში არ ვიცი სადღაც ამოვიკითხე რომ პროტესტანტები ორჯერ ზეიმობენ აღდგომას სად რომელი პროტესტანტები ზეიმობს აღდგომას და საერთოდ ვინ ზეიმობს აღდგომას დასავლეთში არავინ არაფერს არ ზეიმობს არის უბრალოდ აღნიშნული მით უმეტეს ისეთ დასავლეთში რომელიც არის ამერიკული, კანადური და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი დღე, ერთი აღნიშნული კალენდარში. ეს აქ არ არის სანთლების ანთება, ცეცხლების ჩამოტანა, გადატენილი ღამეების თევაიმებში არა. ამას ხვდებიან კვირაში, ყოველ კვირას რო იკირებებიან და განსაკუთრებულად აქცენტს აკეთებენ იმ თავებში, სადაც აღდგომაა. თორე ისე ყოველი კვირა ეს ხალხი იკრიბება პროტესტანტულ სტილში და აღდგომის დღესასწაულის დასადასტურებლად სწავლობენ ბიბლიას. ასე რომ გავასწოროთ რა ცნობიერება ვინც ქრისტიანობაზე თავზებს ცოტა აზრებს მიხედოს და ციტატები აქეთ-იქით არაფრქვიოს რა დაუფიქრდი რას ლაპარაკობ აწომე გაზომე კიდევ ვიმეორებ ჩემთვის აღდგომა 365 დღის განმავლობაში არის და თქვენ რაც გინდათ ის დაარქვით ამას ყოველი დღე აღდგომა არის აბა რა არის ყოველ დღე არ ვდგებით საწოლიდან კუდებით რო ვწვევით ვდგებით რო ვდგე სიმბოლო დაწეკი მკვდარი ხარ ადექი აღდგომა ყოველ დღე ხო ვდგებით ერთ ჩვენ დღეს დაწვევით და აღარ აღდგებით. ეგ იქნება უცნაური, ხო? ამიტომ სიმბოლურადაც აღარ ჩვენ ცხოვრების წესი განაპირობებს ამას, ხომ? სიბნელე, სინათლე. სიბნელეში ვკვდებით, სინათლეში ვდგებით. ღამე სიბნელეა, ესეც კი სატანამ იმდენი გააკეთა, რომ აღარ სიბნელე აღარ შემოდის ხელოვნური განათლის გამო, ბევრი არც იცის რომ ღამდება. სულ გადასულია დღე-ღამე გასორებული არის. ამიტომ რა კარგად არის ეს ღმერთის მიერ, რომ ყველაფერში მისი სახე და ბეჭედი არის. ღამდება სიბნელე არის და წვევები. გათენდება და დგები. აღდგომა არის ყოველდღიური. და ასე ორგანიზაცია რო იმასაც გასაგებია ესეც მესმის ყრუ კი არა ვარ, მაგრამ პირადად მორწმუნესთვის ჩემთვის ჩემს განცდაში ამ განცდით თუ არა ვარ, რომ ყოველი დღე აღდგომა ავდექ და ხვდები ღმერთს და იმაზე სწორდები და სწორედ ის რომ არის ჩემი უფალი და მოძღვარი, ის არის წარმართველი ჩემი ეთიკური ნორმებისა და ფიქრებისა. ახლა წელიწადში ერთხელ ეს აღუნიშნა და მე დაამთავრდა 364 დღე საერთოდ აღარ მახსოვს. რისი მომცემი ეს? ეს გამოდის ბიზნესი და აგერ გაივსოთ აზრები და დოლებმა ჯიბეები გაისქელეს, შეცვიდა ხალხი სანთლებით და აშტებით. და საინტერესოა გითხრან ამ დღეს რა ამხელა იყო ბიზნეს შემოსავალი. რა გაიყიდა? იქ პასკები დაიყიდა, აქ საჩუქრები დასავლეთში, დაცარიელდა მაღაზიები წინა საშობაოზე აქაც და წლის გეგმა შეასრულა მაღაზიამ აქაც. ახლა მე მაინტერესებს საქართველოშიც აი ეს რო ეტაკა ხალხი და დარბოდენ წინ და უკან კვერცხებ პასკებით როგორი შემოსავალი მიიღო, როგორც სეკულარულმა რაღაცა ბიზნესმა, ასევე რელიგიურმა ბიზნესმა, რამხელა თანხა დაჯდა ეს დღეები. გვინდა რა ვიცოდეთ, გამოგვიფინო. საინტერესოა კაცო, ინტრიგანობა ხომ არ არის ეგ აი და მე მივხვდებით რომ ეს ყველაფერი როგორ არის ბიზნესთან დაკავშირებული. და აი ეს ბიზნესმენებიც, რელიგიური ბიზნესმენებიც ფოფინსა და ღაღანში არიან. აი ამას უწოდებს საღვთო წერილი რწმენის ნაბუშრობას. და ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობით უნდა შეიცვალო. ამიტომ ნამდვილი რწმენა ადამიანს ცulis, საზოგადოებას ცulis და ასატანს ხდის ცხოვრებას საამურს, ვიდრე იქამდე სანამ ახალ ცადა დედამიწაზე გადავალთ. ვინაიდან ეს არ მოხდება, ნატამალი რომელიც რჩება ამ რწმენაში, ის შემონახულია აი ამ სამეფოში შესასვლელად, ქრისტე რომ მოვა მეორედ და იერუსალიმის ახლა რომ ომარის მეჩეთი ეგ ტაძარში დაჭდება და მთელ მსოფლიოს დაუწყებს მართვას. ეს 1000 წელი. ამაზე ახლა ბიბლია დასაბუთებულად სცემს პასუხს ამას და დიდი იმედის მომცემია ჩვენთვის. ამიტომ აი ეს წარმოდგენები, რომელიც ქრისტეს სახელს უკავშირდება და დამახინჯებულია, არ ახალია, ძველია, ამას თავისებურის პასუხს გასცემს ღმერთი. რამე თუ მისი სახელის ხსენება ასე უპრაკონოთ, მისი სახელით ვაჭრობა, მისი სახელით გამდიდრება არ იგებს და ქვეყანაც ამიტომ არის კრიზისში, იგულისხმება პლანეტა. არ არის კრიზისი მსოფლიოში. არის სახელმწიფო, რომელსაც კრიზისი გადაძლია. ყველას პრობლემები აქვს. ეს იქნება ამერიკა თუ ეს იქნება მაპუტუ. აბსოლუტურად და გადარბენა გადმრობენებიც მაგიტომ არის ქვეყნიდან ქვეყანაში და ჯიუტად აწვება ადამიანი ერთ ქვეყანას ის არიღებს აგდებს და ეს გაგრძელდება უფრო და უფრო დედამიწაზე შემოვლენ და გამრავლდება ხალხი და არ ტყავს 50 მილიარდს და თქვენ ნახეთ რა პრობლემები იქნება მაშინ ეხლა რა ხდება ქალაქები გადაჭედილია შანხაიში 30 მილიონი მაცხოვრებელი იქ არ იცხოვრება ნიუ-იორკი სტამბული მოსკოვი ლონდონი თბილისი საქართველოში არ იცხოვრება თბილისში გადატენილი გადაჯეჯგილი არის მეტროში ვერ ჩახვალა მანქანების გამონაბოლქვი მოკლედ რა ხდება ხალხო გადახედეთ და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ დედამიწა რომ 2-3 მაგათ რო გაიზრდება
რა დამატებითი პრობლემები იქნება პროდუქციის თვალსაზრისით, გაუსაძლისი მდგომარეობა იქნება. შესაბამისად ამ ზრდას დაემატება ცოდვის კოლოსალური ზრდა. ამას რა მოყვება დაჟჯა, როგორ უნდა დაიჭეროს მოგეხსენებათ დაჟჯის ის სურათები აპოკალიფსში ღმერთმა დააგვიტო და საბოლოოდ ასეთი ნაგვათქცეულ პლანეტას ცეცხლით დაწვემქრება. ესეც ახალ აღთქმაში პეტრეს წერილში გარკვევით წერია. ამიტომ ჩვენ რო ვსწავლოთ ამას, უნდა გავემინჯნოთ ამას ჩვენი წარმოდგენები, ჩვენი აზრები და ჩვენი გული ცოცხალი ღმერთისთვის უნდა იყოს მსხვერპლად მიტანილი და დარჩენილი ცხოვრება ამრწმენით გავლიოთ. და არაფერს არ მოგწევს ჩვენ შეძახილები იქით-აქიდან ქრისტე აღდგა. შენ თუ აღდგე, კი მაინტერესებს. რწმენაში აღდგარი ხარ, გაცოცხლებული ესე იგი. აი ამ საკითხებსაც გადავხედოთ, იმიტომ რომ ეს დოქტრინა არის ბიბლიაში მოცემული. დაბადების დოქტრინა მოგეხსენება დავიწყებულია. ძველი ადამიანი ვერ ქმნის საზოგადოებას ვერა. თეორიებით ვერ შექმნის სახელმწიფოს, კანონები, ადვოკატების სიმრავლე, ადვოკატები. ესე რა არის ეს? გახლართული ვართ ამ კანონებში იმის მაგალითად რომ ცხოვრება გაგვემარტივებინა, სულ გავართულებ. ცოდვა დაცემული ადამიანი ცხოვრებას ართულებს, ისევე როგორც ურწმუნო ადამიანი პრობლემებს უფრო ამრავლებს, ვიდრე ამცირებს. და ძალიან ბევრი პრობლემა თვითონ ადამიანის ბრალია. იმიტომ რომ გაფუჭებული ადამიანი ცოდვა დაცემული არის და სწორედ ბიბლიაში არის უდიდესი სასიხარულო ამბავი გამოსყიდვის შესახებ და მაცხოვარი სწორედ ამას აკეთებს. ეს არის გამომსყიდველი. მთელი ბიბლიის პროექტია გამოსყიდვისა, შერიგებისა, შეწყალებისა, ცოდვილი სამყაროს აღება. ღმერთი აკეთებს ამას, ეს არის ყველაზე უდიდესი სასწაული. ცოდვის გამოსყიდვა არის ყველაზე დიდი სასწაული. რომ ღმერთი არ ყოფილიყო ამას ვერ გააკეთებდა, იმიტომ რომ სამყარო ღმერთმა შექმნა და ღმერთმა სამყარო რო შექმნა, იქ ადამიანი რომ მოათებსა, ის ღმერთს დაშორდა, იმიტომ რომ შექმნილი არსება იყო დამოკიდებული ღმერთზე. ეს დამოკიდებელი არ იყო. ამიტომ მოწყდა რა ღმერთის დამოკიდებულებას და ფსევდო დამოკიდებულებას შევიდა, ცოდვამაც დაიწყო სვლა და ჩვენ დედამიწაზე ცოდვის ისტორიას ვსწავლობთ. აქედან გამოსავალი არ არის არანაირი თეორიებით, არანაირი ინტელექტუალური მეცნიერებით და არა, ბერდებით, ვიხოცებით, კვდებით, ომები, დაპყრობები, თუ გარედან, თუ შიგნიდან მთავრობას ავირჩევთ, ყავს გვაძრობს ყველანაირად, დაგვაკაბალებს, დაგვტაქსავს, სიქას გაგვაძრობს, ყოველთვის ვართ ასე გაუბედურებულ მდგომარეობაში, გინდა ამერიკაში ცხოვრობდე და გინდა მაპუტუში ცხოვრობდე. სახეზე არ არის ცოდვილი პლანეტა? ამიტომ რა გიხარიათ? ცოდვილ პლანეტაზე გვახარებს ღმერთის კეთილი სიტყვა, გამოისყიდეთ ცოდვა და დაბადეთ. ამას ველოდებით რწმენით და ამის მაგალითებს ჩვენ ვახორციელებთ და ვამოწმებთ ბიბლიიდან, რომ მართლაც ცვლილება დაიწყო ჩვენში. უდიდესი სასწაული არის ადამიანის შეცვლა. თუ ეს არ მოხდა, არაფერი სასწაულიც არ აქავე, ცეცხლის ჩამოტანა კი არ არის სასწაული. ღმერთი რო სიტყვით შეგცვლის და იყავი ვიგინდარი და კაი ადამიანი ხარ. იყავი კაცის მკვლელი და სხვანაირი ხარ. აზროვნებით ყველაფერი. პავლე იყო ასეთი, ხედავთ? და არა მარტო პავლე, ვინ შეეხო მას იკურნებოდა. ასე რომ დღეს ჩვენ ახალი აღთქმის ეპოქაში უფრო ადვილად შეგვიძლია ეს განვახორციელოთ, ვიდრე ძველი აღთქმის ხალხი. ძველი აღთქმის ხალხში მარტო სულიწმინდა იყო გარკვეული პრეროგატივა იმ ხალხისა, ვისაც ღმერთი მოუწოდებდა, ეს დავითი იყო, სოლომონი და საუდა ასე შემდეგ. მასიურად არა. და უკვე ახალი აღთქმის ქრისტემ გითხრა, მოგივლენთ ნუგეშის მცემელს. ეს ნამდვილი არის. შენ გჭირდება იწამო ეს. როგორც კი შენ იწამებ, სასაული ხდება, შენი ცვლილება დაიწყება. უბედურება იმიტომ მაგვაქვს, რომ ძველი ადამიანი ვართ, ძველი აზროვნება, ძველი აზროვნებით კონფლიქტში შევდივართ. როდესაც ჩვენ სასწაულს ვიხილავთ ქრისტეს მეშვეობით, ჩვენი აზროვნების სისტემა იცვლება. მონანებას ესახლავს, ვინანიებთ იმას ჩვენ ძველ ადამიანურ ბუნებას და არა სანთლით დავდგე იქა და ვიბურტყუნო რაღაცეები. კარდინალურად უნდა შევიცვალოთ. ეს არის უდიდესი სასწაული. და თქვენ თავში თუ ეს სასწაული ვერ დაინახეთ, ცეცხლის ჩამოტანა ნეტარაზგიშვილითა. ან რომელიც ცეცხლი არის და როდის გითხრა ახლა ღმერთმა ცეცხლებს ამა და ამ საუკუნეში, ისაიასთან არსად არის წინასწარმეტყველის 21 საუკუნეში ქართველები ცეცხლის ჩამოიტანენ იერუსალიმიდან. ეს არის რაღაცა ოფიციალური საბჭოთა მარქსისტულ-ლენინური უშიშროების კომიტეტის მიერ დაარსებული მართლმადიდებლური ეკლესიის რაღაცა პროექტი. ამ პროექტში ხალხი შეყარეს და ატყუებენ. ცხოვრება კი გაუსაძლისია საქართველოში რა. აი ყველასთვის. ტრობა, გადაკიდება, მეგობრები ერთმანეთს ჭამენ, ამ დროს მეგობრობენ. მან თუ ნათესავები ერთმანეთს დაერივნენ. საქართველოს ერთი ნათესაური კლანია. ეგენი ჭამენ ერთმანეთს. აბა უცხოელი რო გვეჭხებოდეს კიდე სხვა არის. გადახედეთ, სულ ნაცნობებია პარლამენტში, ბიძაშვილები, ნათესავები, ერთი გვარი, ერთი კლასელები, სუეგენიზიან. პარლამენტიდან კლასელები ყოფილი ინსტიტუტელები, მეგობრობ ხო საქართველოში რა არის.
ეს არის ერთი ოჯახი, საქართველოს არის ერთი ოჯახი. არ აყავს მამა. ერთი ოჯახი და მამა არ აყავს, წესიერი მამა, გამიგე რომ ეს შვილები რაღაცნაირად ჩვენ ვითომ დემოკრატიული სახელმწიფოს ვაშენებთ, მაგრამ დემოკრატიის რა მოგახსენოთ, სახეზე არის ფეოდალური ცნობიერება და შესატყვისი რწმენა არის და ეს რწმენა ბიბლიის თანახმად არის უკუგდებული. მე რა ქრისტეს სახელს ატარებ, უფრო დაისჯები. ჯობდა არ მოგეხმო. ჯობდა არ მოგეხმო. მუსულმანს არ მოუხმია ქრისტე როგორც თავისი მხსნელი და აგერ შედარებით უკეთესად არის, მაგრამ მაგასაც თავისებურ განაჩენი ელოდება. აგერ ისაიას წიგნში პირდაპირ ის ქვეყნები ჩამორიგებული არის წინასწარმეტყველა რით დაამთავრებენ ეს მტრულად განწყობილი 9 სახელმწიფო, რომ აექრობენ და ეკიშპებიან ისრაელს. ისრაელი დღესაც არის. დღესაც არის, მაგრამ ისევ დგას იესო ქრისტე და არიღებენ. იესო ქრისტეს ისრაელი არ იღებს. დღეს მოდაში ქრისტიანულ სამყაროში არის მე თორას ვკითხულობ, უკვე იუდაიზმი გადავარდა, ქრისტე არ მინდა. კორექტივები შედის, უკვე პავლე ეს აღარ არის, ახალი აღთქმა საერთოდ არ არის. თანახს ვკითხულობ. მოდაში არის დასავლეთი ხოლმე მოდასაყოლილი ხალხია. სატანა ბოლო პერიოდში უფრო გააქტიურდება. ამიტომ ესეც ნიშანი არის, ჩვენ რაც უფრო წინ მიდივართ, უფრო და უფრო მოდასაყოლილი ხალხის წრეში ვცხოვრობთ და ჩვენ ბიბლია არ გავაგდოთ ხელიდან. საღვთო წერილი თითოეულ ჩვენთაგანს ეს არის საყვარელის თანა მიწერილი წერილი. ესე იგი, მოყვარული ღმერთი გამოსყიდულ ადამიანს და არა გამოსყიდულ ადამიანს დაგიდო წერილი და გეუბნება მე შენ მიყვარ ხარ. ადგი წაიკითხე და გაიგებ რა გავაკეთე მე შენთვის. რა დიდი სიყვარული მქონია და იმასაც ნახავ, როგორ არ გიყვარვარ მე. როგორ მოთმენებით გელოდები, რა გამოგიმზადე. როგორ დაეცი. შემდეგ შენ რო ვერასწორებ, რა გიმზადებ მომავალში. ამ წიგნში ეს არის ჩვენი წარსული ბედნიერება, აწმყოუბედურება და მომავლის ბედნიერება. აწმყოუბედურებას იმიტომ ვეზიარებით ჩვენ რომ ღმერთს დავშორეთ და ახლა აწმყოუბედურებაში ქრისტე რომ მოვიდა მხსენელად სულიწმიდა, ამის მეშვეობით თუ არ ვიცხოვრეთ, ხო უფრო გაუბედურდებით. ამიტომ აწმყოში როგორც არაზროს ქრისტე არის სულიწმიდა, არის აღდგომა ყოველდღიური მოვლენა, ყოველწუთიერი და 325 დღე ეს ქრისტე აღდგა და აღარ წასულა არსად. ასე რომ რას ვეიმობს ხალხი, დაგვაფიქროს ამან, დოქტრინა ავიღოთ აღდგომისა, დაბადება თუ არის შესაძლებელი, რომელ დაბადებაზეა ლაპარაკი, რომელ შეცვლაზეა და ჩვენ რიტუალებში ვართ. ჩვენ დავემსგავსეთ ჩვენ და სამწუხაროდ მოაბიტელებს და გადავხედოთ რა, ეს ფორმალური ქრისტიანობა მოაბიტელების რელიგია არის. უკანონო მორწმუნე ხარ. ღმერთს არ უთქვია რომ შენ ჩემთან ახარ. თუ არ გაღიარა იმან უკანონო ხარ. და რას ეტენები მე ვერ გავიგე და შესაბამისი აგერ ნაყოფებით სახეზე არის. როგორ შეიძლება კანონიერი შვილი ასე გატყავებული და გაუბედურებული და ვიგინდარულად იქცეოდეს. უკანონო შვილს არ აძლევენ არაფერს, ხომ? კანონიერს კი იურიდიული იმაში. თუ შენ კანონიერი მორწმუნე ხარ, ასე დღეში რატომ ხარ ჩემო მართლმადიდებლო მორწმუნე ნახევრად გიჟირო ხარ, ვერც ლაპარაკობ, არაფერი არ აკავს. გადაპანწალებული ხარ შენთვის ისეთ ქვეყანაში, როგორც ფეხისაბანი ქვეყანა არის. წარმართული ქვეყანა ამერიკა დასალპობი, ევროპა დასალპობი. რატო ვიხარ რიგში მართლმადიდებელი და ეხვეწები წარმართულ ქვეყანაში? ამათი გაგებით ხო წარმართი ევროპა, რომ მიმიღეთ. კარებს უმტრევს საფრანგეთს, იტალიას, ამერიკას. ტირი ხარ, ყველაფერს კადრულობ, ოღონდ იმათი მოქალაქე გახდე. სასაცილოა პირდაპირ რა. რაღაცა დავალაგოთ ხალხო, აი ესეთი არეული ტვინი არ შეიძლება გქონდეს, როცა ჩვენ ჩემულობთ ქრისტიანები ვართ. ესე იგი, ეს ბიბლია, ეს წიგნი გვეუბნება, რომ ჩვენ არა ვართ ქრისტიანი, ჩვენ სურვილი გვაქვს ქრისტიანობის. ჩვენ ძველი ადამიანებს ვინარჩუნებთ. ჩვენ ისეთი ქრისტიანობა გვინდა, რომელიც ძველი ადამიანი ვიქნები და დამეხმარე რა. არა გეუბნება, არ ვიმუშავებ. უნდა დაიბადო. უნდა შეიცვალო. შეიცვალო შენ. გამრავლდეს ეს და საზოგადოების მეტამორფოზა იქნება დიდი დოზით შეცვლილი ადამიანები ქმნიან საუკეთესო საზოგადოებას ამ დროებით სამყაროში. იცით რომ მე მჯერა ამისი. ამიტომ თუ ქვეყნება დიდი დოზით მიიღეს, იყო ხო რაღაცა პერიოდები. ძალიან კარგად იყვნენ დავითის დროს, სოლომონის დროს. ევროპის ქვეყნები როგორ დადგნენ ფეხზე ევროპის ქვეყნები რა იმით მართლმადიდებლობით? კათოლიციზმით? კათოლიციზმმა ქვეყანა დაამხო. კათოლიციზმი როცა გრეალებდა ევროპაში არაფერი არ აშენებულა, იქა დაასდებდნენ, აწევკებდნენ, ხალხს ყველაფერი იკრძალებოდა. ატყავდათ სპეციალური ინკვიზიცია და ეს იყო რაღაცა დამსჯელი ორგანიზაცია. ამას ღმერთი როგორ დაუშვებდა? თავისი როლი შეასრულებინა, მაგრამ შემდგომ რეფორმაციამ ნახეთ ყველა ადამიანს თავის ენაზე ღმერთის სიყვარული ამცნო. და რო წაიკითხავ, ბიჭო როგორ ყარები რა ამას? რაც არის ცოდი ოფიციალური მიდან. ამიტომ ვინც ამას იგნორს უკეთებს, საღვთო წერილს ღმერთიც გაწევს გვერდზე. ვერ გიშველით, ვერ ჩიოლაშვილი, ვერც ოთხოზორია, ვერც გიგანაცე, ვერც იაკობი, ვერანაირი მღვდელი ვერ გიშველით, უფრო მეტი, ვერც მაკარტური ვერ გიშველით და ვერც რეზო ბაქრაძე. მშველელი მხოლოდ მაცხოვარია. ეს კი ყველამ უნდა იცოდეს. იცნობდეს და მის სიტყვებს ახორციელებდეს და არა აქა-იქ მიმობნეული პასტორებისა.
პასტორი, რომელიც საღვთო წერილსაც კი არ მისდევს, ის ჩემთვის პასტორი არ არის. საღვთო წერილია მთავარი. პასტორი, რომელიც არ განუცდია ის, რაც პავლემ განიცადა, მოbrunება, დაბადება, იყენებს ამ წიგნს თავისი შემოსავლისათვის, იმასაც მოიკითხება. ხო, ეს შემოსავლისთვის არ გაუჩენია ღმერთს, სემინარია დაამთავრე, გაყიდე წიგნები და ამით გაიოლე ცხოვრება. არა, გამოჩნდება. ყველა პასუხს აგებს. ამიტომ ჩვენ არავის არ განვიკითხავთ, მაგრამ შენიშვნის მიცემის უფლება ღმერთიდან მაქვს მე. განკითხვა და განსჯა და დაჟა ადამიანისა, ეს ღმერთს გადავაბარებ. ის რომ ახლა გავარჩიო რა არის სწორი და რა არ არის, ამის უფლება ღმერთმა მოცავს ამ წიგნზე დაყრდნობით და პირველ რიგში ჩემი თავის კვლევა ძიება უნდა ვაწარმოო. ვინა ვარ მე და ჩემს ირგვლივ მიკროსამყაროში თუ არის წესრიგი. ჩემი შვილთან ურთიერთობა, ახლობლებთან, გავარკვიო ისინი ვინ არიან, მე ვინა ვარ და პოზიცია ავიღო. თუ ისინი მაშორებენ ქრისტეს, მე მასეთ ნათესებას დავშორდები და თუ ისინი მაახლოვებენ ღმერთთან, გამიხარია, შემიძენია ქრისტეში ცოლი, შვილი, მეგობარი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს საკითხები მე გადამიჭერა ღმერთმა და გადაგიჭერეთ თქვენ. ასე წერია საღვთო წერილში და დაუღალავად შემიძლია ეს წიგნი ვიკითხოთ, ვისწავლოთ, სანამ ცოცხალი ვართ. გვასულდგმულებს ამ წიგნთან ურთიერთობა, მართლაც თუ ეხლა კითხვას დასვამთ, რა მაძლებინებს მე ცხოვრებაში? მაძლებინებს, რომ ბიბლია არის რა ჩემთან. თორე ისე გაუსაძლესია ხალხო ცხოვრება, დაფიქრდით რა. სადაც არ უნდა ცხოვრობდე, არის ცხოვრება გაუსაძლესი. ყველანაირად ჯერ ერთი სხეული გვაქვს ისეთი, რომ სულ თავს გვახსენებს. ხან წელის ტკივილი, ხან იმის ტკივილი, ხან კბილების ტკივილი, ხან ყურების ჩამოყარა, ხან დათმების ჩვენა. სულ დაკავებული ვართ ამ რემონტებებით და ქვეყანა ფული ჭირდება, ტუჩების დაბერვა, კერძის დაბერვა, ფეხების გათხელება, დაგრძელება, თმების ჩასმა, კბილების ჩასმა, თვალების ჩასმა. ეს ყველაფერი ფული არ ჭირდება. რას არის ხალხი გადაყოლილი? მაინც მოკვდები. რაც არ უნდა ოპერაცია გაიკეთოთ, რაც არ უნდა გადაიკეთოთ, რამდენიერ უნდა გაიზარდოთ, კერძი იქნება და უკანალი. მაინც მიწათ აღებული, მიწათ მიექცევი და მატლებს დააპურებთ. მძორი დასაფლავდება და წარმართული წარმოდგენებით გონიათ იქ ცხოვრობს ადამიანი. აკოტრელეთ ახლა კვერცხები. ხო, ნაგავზე და იძახეთ ახლა, ქრისტე აღდგა. მერე შენ რა? შენ ზიადრე 2000 წლის უკან თვითმხილველმა ნახეს აღდგარი იესო. შენ ნახე იესო ქრისტე აღდგარი? მიდიხარ ტაძარში და შიოლაშვილის გამოსვლა ნახე. გამოსვლა ის შიოლაშვილისა წელიწადში ორჯერ. ეპისტოლეებით, ბოდვებით, მისით ფრიად. რა აღდგომა ნახე ხლა, დაგაფიქრა ამან. მაშინ თუ ქრისტე აღდგა, ასეთი უტვინო, რატო ხარ? ასეთი რეგვენი, რატო ხარ? ასეთი ძუნწი, რატო ხარ? ასეთი ბოღმიანი, რატო ხარ? რატო ხარ ასეთი ბოღმიანი? შურიანი, ეგოისტი, მომხვეჭელი, გამაგებინე. ესე იგი, შენთვის ქრისტე არ აღდგარა. გვემაიმუნები აქა. წაიღეს ტვინი რა, გინტიაღ. შენ ხარ დაბადებული აღზრდილ გაზრდილი? გადააფასე შენი ძველი ცხოვრება. დაგაფიქრა ქრისტეს აღდგომამ რა გააკეთა. რატო აღდგა იცი? ჯერეთ ღმერთს აღდგომა უნდა. რა მისტერიაა ეს? ღმერთი არც მომკვდარა და არც აღდგარა. იყო აწდა მარადის უკუნისამდი ამინ. ეს ოპერაცია მამას ვერ გაიგებს ადამიანი რა მოხდა ესა. რისთვის ჩვენი უტვინობის გამო შეისხა ჩვენი ადამიანური ფორმა. იმ განსხვავებით ცოდვილი არ იყო, რათა მე გადავერჩინე და ჯვარზე გაკვრა საშინელი ფორმა აიღო მან, რათა ჩვენი ცოდვა გამოესყიდა და ღმერთის რისხვა მამისა დაეტეხა თავზე და ასე ამარიდა მან. ის ჩემი ფარი იყო, რისხვა გამიზნული ჩემკენ მან მიიღო. ამის შედეგად ჩემი გონება თუ ცვლილებას არ დაიწყებს, ჩემი ეთიკური ნორმები, ყველაფერი, სამყაროსთან მიმართება, ჩემი სამსახური, ჩემი ფინანსური ამბები, რანაირი ქრისტიანი ხარ? ქრისტე გაიძახის კახი კალაძე, ქრისტე ივანიშვილისთვის, ზურაბაშვილისთვის, ტრამპისთვის, რა ქრისტე აღდგა? ამათვის აღდგა ფულები, წარმართული გაგება აქვს. არავით არის ქრისტე ამათვის არ აღდგარა. სალომე ზურაბიშვილის ქრისტე არასოდეს არ არსებობდა. და არც ივანიშვილისთვის, არც შიოლაშვილისთვის. ნუ გვატყუებენ ერთხელ და სამუდამოდ. კომუნისტები ქემანს არ გვატყუებდნენ, თვალით რასაც ხედავდნენ, ასაღებდნენ ჭეშმარიტებად. იძახდნენ ღმერთი არ არის, გულწრფელი ხალხი იყო რა. უცებ კიდე საქართველოს არ იწამა ეს ღმერთი. მე ეს ცოცხალი ღმერთი. რას აკეთებს ბიბლიაში? ნახეთ როგორ შველის რა ადამიანებს. როგორ არის და როცა შორდებიან, როგორ ჯის. ამის ისტორია ვსწავლოთ მეგობრებო ამ წიგნში. ღმერთთან დაახლოების საუკეთესო პროექტი არის. თუ ღმერთს გინდა დაუახლოვდეთ, ამ წიგნის გარეშე როგორ გინდა დაუახლოვდეთ, მე არ მესმის რა. საათლებით და რიტუალებით და სხვისილოცვებით გინდათ, ბუტებით გინდათ თქვენ ამე გაიგოთ. ამიტომ გონებაში არაფერი არ იცვლება. ვართ წარმართები, ქართველები, ვართ გაუტანლები, ვეპოტინებით ტერიტორიას, მაგრამ ღმერთი ნახეთ, ტერიტორიაზე გართმევს. შემოგისია ტილიანები. ამიტომ უნდა ისწავლო ბიბლია. აგერ დავით გარე ეტაკე ხა აზერბაიჯანს. აბერტე ფეხებს ვერ მოჭამს ქართველი აზერბაიჯანულ მხედრიას. მიდი აბეო მე, აბა თუ შენო გაკაბა.
დაიწყე ხლა კომპლექსიანი კაცი გარიჯი გამოდი დავდგეთ ფეხზე დროშები საქართველოს გაუმარჯოს ვის რა ფეხებს მოჭამ ჯერ გაასწოროს ადამიანმა ღმერთთან ურთიერთობა მერე ვიბრძოლოთ ტერიტორიებისათვის თუ ბრძოლაში ღმერთი წინარ წამიწყებს ყველა ბრძოლას წავაგებ ამიტომ პირველი ჩვენი მისვლა ღმერთთან არის მერე თითოეული ბრძოლის ველზე ვართ ოჯახი იქნება ეს ეკონომიკა რა ღმერთის გარეშე ვერც ეკონომიკა წავა წინ ვერც ტერიტორიებს გავაფართო ვერაფერს შემოკარგებო აბატონო რაც უფრო მორწმუნე გახდა კაცი ტერიტორიები დაკარგეთ ეს რა რწმენა უკანონო რწმენა დაწუნებულია ღმერთმა არ მიიღო არა გულით არ ახართ რაც გითხარით იმას არასრულებს იძახის იესო აი სწორედ ამას იძახის ისაია ისრაელელს თქვენ რა მოგივიდათ ისაიეო ჩემ ქართულენ იმით თარგმნი მოგეხსენებათ ახაზის მმართველობა ეს პერიოდი ხო ისაია რო გამოდის და ასე დროს ხადაგებს ღმერთი ისაიას პირით ისრაელი შორდება ეს ვიგინდარა მეფეა და შეჭირებაზე მოდის არის დაპირისპირება ჩრდილო სამეფოსთან ჩრდილო სამეფო შეიკრა დამასკოს სირიელებთან კავშირი გააბა რათა ძმებს დაერივნონ ასეთი რამეს ახლა ღმერთი დაუშვებს თუ აკეთებს ამას იმიტომ რომ გამოაფხიზლოს ერი რომ ცოცხალ რწმენას დაუბრუნდეს მერე დაუბრუნდება იმას ვინც გამოყენებული იქნა დამსჯელ საშუალებად სირია დამასკო და მე-17 თავი უკვე დამასკოს წინასწარმეტყველებაზეა დაწერილი ასე რომ ეს ჭკუის სასწავლებელი ჩვენთვის არ არის მოაბი სად არის ეს ხომ მორწმუნეები იყო როგორ ფიქრობთ მოაბისთან ხო თუ ჩვენ დარჩებით მაგაში გონიათ ქართველები იქნებიან თქვათ 1000 წელი გაივლის 2000 არ ვიცი რამდენი თუ ესე გაგზელდა დარწმუნებული იყავით რომ ესეც იმ რიცხვში დარჩება მაგრამ ნატამალი როგორც რუთი ისე დარჩება ქართველი ერისგან და იმ ნატამალებში დიდი ლოცვითა და სიყვარულით ღმერთის იმედ იქნებ ჩვენც ვიყოთ ხო აი ეს წმენა გავაძლიეროთ თორე ამ ერს წინსვლა არ წერია ერი პირდაპირ მიდის დაუბისაკენ და არა მარტო ეგ თორე ამან ზედმეტი აიღო თავის თავზე ქრისტიანობა აიტანა როგორიც უკვე ცეცხლი ჩამოდის თან სოფლიოს აჩვენებს ამ ფოკუსებს რამდენ ხანს მოუთმენს ღმერთი ქართველებს უთმენს კი არა მრისხანებს ამ პარალელზე უცებ ლაც და 2-3 დღის უკან ნახეთ დავით გარეჯისებას აზერბაიჯანელებმა დადეს იქით ცოცავიცენი მოდიან აქეთ თურქები აჭარაში უკვე ბოგინობენ სამხრეთ საქართველოში სომხური დიასპორა ჩუმათარი და ყურებს ამ ფოკუსებს თქვა უსაძე ვინიც როგორ ეცინებათ აზერბაიჯანული დიასპორა საქართველოში და მუშაობენ მრავლდებიან ეს ფეთქებადი სიტუაციებია და იმახსოვრეთ ეს შემოკარგებოდა ვერამ ვერ დამაჯერებს იმას რომ აი ეს გზა არის ჩვენი განთავისუფლება ეს გზა არის საქართველოს სახელმწიფოების დაღუპვა და დააკვირდით აგერ რა განხეთქილება მთავრობაში პარტიებში განხეთქილება ვითომ გვაყვარებ და ბიძინამ ვინ შეგვაყვარა ყველა გადაუდგა ამას ჯერ თვითონ იძახთა მიყვარს მარგველაშვილი შეგვაყვარა ძალით და მერე თვითონა თქვა ეს კაცი უარგიში ყოფილაო მერე გვაყვარებ და სალომე ზურაბიშვილს და ახლა მაგასთან არა აქვს კაი ურთიერთობა და იმდენად დაიძება ურთიერთობა რომ გაცდა ვიწრო იმას და ჟურნალისტების ყაბაში ჩავარდა ეს ამბავი ეხლა იძახონ ტყუილი არ არის გამოვიდან ორივე მაშინ და დაგვიმტკიცონ როდესაც ჭორიში გამოვიდა იმაზე რომ აკაკი ასათიანი ან ვიღაცა გადაუდგა იქ ვიღაც ზვიად გამსახურდია გვერდზე დაიყენა თქვა არაო მაგრამ ნამდვილი იყო ეს გადაუდგნენ პოლიტიკა ითამაშეს რა როგორც ცოლქმარი პოლიტიკას რო თამაშობს ეს ხალხის თვალში რა თქვენ მართალია დაშორეთ ერთმანეთს გამოდი არა ჩვენ ერთად ვართ ვის ატყუებ ამასაც კი არ აკეთებენ ფორმალურად ივანიშვილმა ჩაკიდოს სალომე ზურაბიშვილს ხელი და იმით გითხრას არა ჩვენ ერთად მომუშაობთ არა გაიბუტნენ გაბუტული ინტერვიუები ერთის მეორე დამალულია აი ეს ხო სახეზი არის სულ 5 თვე გავიდა აი ეს ორი ადამიანი სანთლებით იდგა პატრიარქთან ამის კურთხევა აშორებს ხალხს თუ რატო არ აახლოებს და ბევრჯერ მithქვია რომ შიოლაშვილის კურთხევა საქართველოს მთლიანი გადაკურთხევა არის აი ამას ვიტყვით ყველა მაღალი მთიდან დავიძახებ რომ წამიჭიროთ ყელი მაინც ვიტყვი მაგას რა რომ შიოლაშვილის ქვეყნის ამომგადები რელიგიის თავკაცია საქართველოში და ყველანაირად დაბლოკილი არის მათ ქრისტეს ხსენება ქრისტიანული ლიტერატურა მსოფლიოში ჩვენზე გამოცდილი ქრისტიანები არიან დასავლეთში ვინც შეეწირა ამას აი მათი წიგნებით გვინდა ჩვენ გვასწავლოდონ ბიბლია დაგვაახლოვონ გამდიდეს ლექსიკონები ებრაული ენა უნდა დამკვიდდეს თუ მორწმუნე ხარ ძველი ბერძნული სპეციალისტები უნდა ყავდეს ენისა ქართველები უნდა მუშაობდნენ ძველ ბერძნულ ენაზე ბიბლიოლოგები უნდა გაჩნდეს არა კაცო არა და არა ამიტომ არ შემიძლია ამ წიგნზე დაყნობით ასეთი წინათქმა არ თქვა რომ საქართველოს ამ გზაზე რო დგას დაღუპვის გზაა მეგობრებო ეს დაღუპვის გზა არის და აგერ დაღუპვის ნიშნები ვერ ხედავთ ირებინეთ ახლა ნატო გიშველის, კატო გიშველის, უშანგი გიშველის თუ ივანე გიშველის თუ პუტინი გიშველის. ჩვენ არავინ არ გიშველის.
სანამ ღმერთთან არ გავასწორებთ ურთიერთობას, რატომ ესეთი რადიკალური განცხადება? იმიტომ რომ 1600 წელია ქართველები ტრაბახობენ ქრისტიანები ვართო. ჯობდა ეს არ გეთქვა რა. და 1600 წელი ვერ გაასწორეს ნაშრომი შენ თავში. არ არის დიდი მოთმინება ქრისტეს სიყვარულის, რომ აი ესე ამახინჯებ 1600 წელია მის წერილს და ის გიყურებს, იქნებ მოხვიდე. და აგროვებს თავის ხალხს. 1600 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ალბათ აიყვანა. აგერ მე დამელოდა, თქვენ დაგელოდათ. მადლობა მას, რომ ასეთი მოთმინება გამოიჩინა, თორე მას შეეძლო პირველ საუკუნეში დედა ეტირა ერისთვის, მეხუთე საუკუნეში, მეექვსეს და მე ხომ ვერ მოვიდოდი. დაელოდა და ამ წიაღიდან მეც გამოვედი, თქვენც გამოხვედით, ჭეშმარიტი ქრისტეს მოყვარულები, ბიბლიის მოყვარულები. ეს წიგნი რომ მისთვის ძვირფასი არის, არა იმიტომ რომ პოლიგრაფიულად არის ძვირფასი. მაშინ დაწერილია სამყაროს წარმოშობა, დავლაგდით, დავწყნარდით, სიყვარული ღმერთისა, იმედი ჩვენი უკვდავებისა და აღდგომისა, ჩვენი ცნობიერების წინსვლისა და ღმერთთან დაბრუნებისა. ეს იმედი თუ არ არის ამ წიგნში, რა თქმა ამის კითხვა. ყველაფერია ამაში. ამიტომ ვსწავლობთ ამას. ეს არის ცხოვრების თანამგზავრი. მთელი ცხოვრების საკითხავი წიგნი არის ეს. და რა ცხოვრების შვაგზაზე მაშინ შემოვიდა თქვენს ცნობიერებაში, რა თქმა უნდა გაგიჭირდებათ ამის საკითხვა და ამიტომ არის გამარტივებული გადმოცემები სხვა ერიშვილებმა რო იმუშავეს. ეს წიგნები უნდა ვიკითხოთ, უნდა გავიკვალოთ, ჩვენ წმენაში უნდა გავიზარდოთ, ჩვენ სიყვარული უნდა შევიძინოთ ღვთისა და მოყვასისა. სადაც ჩანს საქართველოში ღმერთის და მოყვასის სიყვარული. თუ ღმერთი არ გიყვარს, ერთმანეთს როგორ შევიყვარებთ? არ არსებობს, მინდკიცოს ღმერთის გარეშე სიყვარული არ არსებობს რა. სხვა მხრივ არის ემოცია. ეს აუცილებლად ჩხუბი დაშორდება. რა თქმა უნდა, სიტყვით სიყვარულები, ყანწით სიყვარულები, ასეთი ხარ, ისეთი ხარ. სადაც ჩანს ეგ საქმეში, სად? პატარა რაღაცაზე ისევ წამოყოფს ამბიცია. ქრისტიანებს შორის თუ კონფლიქტია, იქ ქრისტე არ არის. კონფლიქტის მიზეზი რა არის? აღარ არის ბიბლია. გავიგოთ რა გვინდა. ვინ არის? ყველას ლიდერობა უნდა? ყველა ბრძენია, ყველა ჭკვიანია? ყველამ ყველაფერი იცით? ყველას მასწავლებლის ნიჭი აქვს? მაშინ შენ მასწავლებელი მე მოწაფე. და თუ ეს არ ახარ, ახლა კრიტიკოსი მინდა? ამიტომ საქართველოს მართლმადიდებლური სივრცე საერთოდ არ მიმაჩნია ქრისტიანულ სივრცედ. ეს კატასტროფული სივრცეა, ხალხო. მან დიდ სიბრალურ სიძვევს ჩემში და დიდ სიყვარულს და სოლიდარობას ის ქრისტიანები, ვისი გულიც ფეთქავს ქრისტეს სიყვარულს. აი ესეთები რამდენი არ ვიცი საქართველოში. მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ მილიონი არ არის და 9 მილიონი. მაგრამ არიან. ეს ნატამალი. რუთისნაირი სიყვარულით წარმართი რუთი, მოაბიტელი რუთი, უკანონო მორწმუნე, კანონიერ რანგში რო ავიდა. ასეთები ბევრია მანდ. და ასეთებისთვის არის ღმერთის სიყვარული და ასეთებისთვის არის სასიხარულო აღდგომა. ჭეშმარიტ ერთი დღე შევიკრიბეთ და გავამახვილეთ ყურადღება აღდგომის მისტერიაზე. შესაბამისი თავი წავიკითხეთ, კიდევ ერთხელ გადავხედეთ. წუთის სოფლის რწმენამ არ გაიტაცოს და არ გადაწონოს ღვთაებრივი რწმენა. იმიტომ რომ წუთის სოფლის რწმენა აქვს თავისი ინფრასტრუქტურებით და ღრამათმეტ შემოდის ჩვენთან. რაში გვინდა ჩვენ ეს რელიგიურობანას თამაში? როცა გაუბედურული ხარ, დამწუხრებული ხარ, იტანჯები, სუწარამარა იძახი შიმშილობა, ბავშვები მიკვდება. ვერ გიშველა სუპატაშვილმა, ვერ გიშველა გიგნაძემ, ისაკაძემ. დაიხადეთ მღვდლებო ფართუკები და დაიჭირეთ ბიბლია. არ არის საჭირო ტაძრების მშენებლობა. ააშენეთ სახლი, სადაც უპატრონები შეყაროთ მანდა ამ ეტაპზე. გაცილებით ჯობია. ტაძრების მშენებლობაში კი არ შევაგროვოთ ფულები. შევაგროვოთ ფულები, 8 სართულიანი სახლი დავდგა და ვინც ქუჩაში ცხოვრობს, იმათ დაუთმოთ ეს. არ შეიძლება, არ გაუხარდება ღმერთს. ხო არის მდიდარი საქართველოში მდიდრები. დად ერთი კორპუსის აშენება 1 მილიონიც არ დაჯდება. შეყარერე ეს ხალხი, კაცი არა ხარ კაცო, აქედან გელაპარაკები. რა შეიძლება ეს? და ამიმტკიცე რომ ქრისტიანი ხარ. მithumetes შეიძლება გაქვს ფინანსური. სუბათაშვილი თავის მანქანებითა და ცოლით რო ხამერზე გადაპლაკულა, გაყიდე ეგა და რაღაცა ბეჭო ერთი სახლი უყიდე რა 8 შვილიან დედას, 7 შვილიან სტალახში რო კოტრიალობს. და მიმტკიცე რომ ქრისტე გიყვარს. ამიტომ მე ვერ ხედავ ამის ქრისტიანული რწმენის შედეგებს. სამაგეროდ ხედავ უკანონო რწმენის შედეგებს. გაუტანლობა, მომხეჭელობა, ამპარტავნობა, ერთმანეთის დაჭემა ტელევიზიაში, ეგრეთ წოდებული დაცემები შეიკრიბნენ დაარქვეს ტოქ-შოუები და სინსილა გაწყდა მაგათი ტოქ-შოუები გვინდა ჩვენ ამ გამოთაყვანებულ ხალხს. შეკრიან ტელევიზორში ჩადგება ტიპი და აბა ეს შენ თქვი, ახლა შენ თქვი და ჭაჭყანი მიდის. ვინცაც შეიჭრა, ვინ გოგა და ზიან დაბერილი ტუჩები და იტყლარჭებიან და სახში ნასიამონები მიდიან წამოწვებიან. ხო კარგად ვილაპარაკე. დედაშვილო რა მაგარი იყავი? მეც მაცალით ლაპარაკე. როგორ არის დასწრებაზეა კამერაში რომელი რეგვენის თავი მოხდება პირველი. რა თქმა უნდა, ჩემი მხილება უფრო მკაცრი და უფრო რადიკალურია და უფრო ისეთი ლექსიკონებით გაჯერებული, რომ შეიძლება მიუღებელი იყოს, მაგრამ ისაია იგივეს არ აკეთებს ახლა რომ კითხულობდით. მხილება არ არის. ამავე დროს წინასწარმეტყველება არ არის.
ჩვენ ამ ეპოქაში ესეთი გვინდა და ვინც გამოფხიზდება, მიხვდება, დაფიქრდება, ხوار ვეჭხუბებით არავის. უარცხენ იესო ქრისტესა, ნამუსიც კარგი საქონელია რა. გვეყოფარ ეს ტაკი მასხარობა, ეს აბიზიანსტვა გვეყოფარ რა, ეს მღვდლების გამრავლება. შეაჩერეთ ხალხო ეს მღვდლები რა, ჯერ ფილოლოგებმა აგვიკლოს, ისტორიკოსებმა, იურისტებმა, ჟურნალისტებმა. ახლა მღვდლების გამრავლება გაგვაკლდა კიდე რა. კაცრია, მაგრამ ნამდვილი არის. ნუ გამიწყრებით. გაუწყერით თქვენ თავს. წავიკითხოთ ბიბლია და დავტკბეთ. გავხდეთ უფრო კარგი ადამიანები ვიდრე ვიყავით. და ერთმანეთს სადღეგრძელოებით კი ვილაპარაკებით და სიმბოლოებით, ციცილაკებით, ისა გაიხარე, მაიხარე და მენტკიცეთ ცხოვრებაში. პირველ რიგში აზროვნება შეცვალე. შენ თუ ძველი კაცით აზროვნებ, შენ ქრისტიანობა რა თმინდა? შენ თუ ობიექტივირებული ხარ, შვილში ობიექტივირებული ხარ, ქვეყანაში რა ქრისტიანი ხარ? აბრაამი იყო ობიექტივირებული ისააკში? პირველივე დაძახებაზე მოიკიდა შვილი და ღმერთს წინავდა, იმიტომ რომ იცოდა რომ ღმერთიდან ბოძებული იყო, ღმერთს უნდა მისცე. გითხრა. და ამ წმენის რეზულტატი სწორედ ის იყო, რაც მოხდა. ღმერთმა უკან დაუბრუნა. ესე იგი, ნახეთ, გაიცვალა პირველობა. ისააკი ღმერთში გაცვალა და ისააკი დაუბრუნა. ეს რატოა ჩაწერილი? ჩვენ კიდე ქრისტე გვიყვარს, მაგრამ უფრო მაგრა გვიყვარს ჩვენი შვილი. გამიგე, უფრო მაგრა გვიყვარს ჩვენი სამშობლო. არა. პირველობა სიყვარულში ღმერთს ეკუთვნის. და იმ სიყვარულის შედეგად სამშობლოც იბედნიერებს, შვილიც კარგად იქნება შენთან. თუ არა და მოგაშორებს, რა პრობლემაა, როგორც ლოცვით მოაშორა თავისი ძმისშვილი? რა პრობლემაა? მიხედავს ღმერთი ყველას. რა არ მიხედავს? ჩვენ კიდე რა დღეში ვართ, იცი, გაფუყულები, გაბერილები, დაბნეულები და მოდის მე მისტიკურ ბოდვები. ამიტომ იყო ქრისტიანი ნიშნავს, უნდა დაიბადოს შენ. არ დაიბადები, არც იფიქროთ ვინმე გადარჩეს. ოღონდ ქრისტე გვატყუებს კაცო. ჩემთვის ეს არის ავტორიტეტი. იესო ქრისტე ჩემთვის არის უდიდესი ავტორიტეტი. იონეს სახარება ეს არის თუ გავიწყდებოთ ხელხლა გადავხედოთ რა. არავით არის სიმბოლური გაგება, არავით არის აქ იგულისხმება. პირდაპირ შენ უნდა დაიბადო. მაგრამ აღარ არსებობს ამის ახსნა განმარტება. შენ უნდა დაიბადო. შენ უნდა შეიცვალო. მიუხედავად იმისა, რომ იძახო კაი ადამიანი ვარ. იესო რო გეტყვის რომ უნდა შეიცვალო, ესე იგი არ ახარ კაი ადამიანი. რატო იძახე კაი ვარ? შიოლაშვილი არ უნდა შეიცვალოს? ეს უწმინდესი და უნეტარესი სტატუსი ვინ მიცანეთ, აჰა? დავითი გასაგებია, სოლომონი ვინ მიცა, ბიბლია მეუნება. პავლე ვიცი, რისი კურთხევით არის და რას ქადაგებს. ვის არ უშენდება და აღჭურვილი არის ძალთაქმედებანი. ამ შიოლაშვილს არაფრის ძალთაქმედებანი არ შეუძლია. ხალხს აგზავნის იერუსალიმში, გამოსათაყვანებლად ცეცხლი ჩამომიტავა. თბილისში ცეცხლები დაილია. და ჭიაკოკოლა მანდა და შეურთე და ფაკელები მიიტანე გარა. ამდენი ხარჯი დაიხარჯა ბიჭო, ერთი მიგეცა ყობოლი ქალისთვის ეგა თუ ბავშვისთვის ეს ფული. რაღაცამდენ თანხაზდებ, რაღაც და ერთი ჯოგი აიყარა, წავიდე და წმინდა მიწანაყე, წმინდა მიწა. ბებია ჩემი წყვე დაგაყარე მიწა თავზეო. არ ეშველათ ამ წმინდა იერუსალიმში წანწარი. მიდიან წმინდა ადგილზე უწმინდურები მოდიან. რა უმედურებაა ეს, არა და არ ხერხდება მეგობრებო, რაღაცა ვჭირს. აი სწორედ იცის რომ არწმენაში მოაბიტელებია ქართველები და ასახებენ ვითომ ვიცნობთ. არენ არ იცნობს ღმერთს. იმიტომ რომ სახარებიდან არის ღმერთი, წმინდა წერილიდან და ეს გადადებულია გვერდზე და ეკლესიის ტრადიციით, მართლმადიდებლური ისტორია, ბიზანტიურ, რუსულ, კომუნისტური რაღაც აჯაფსანდალი დაგვიდეს წინ და გვეუბნებიან ეს არის რწმენაო. ისე დააჯერეს ხალხო ცოფიანი ზაღლებით შემოგახტება, მინდა და ვიმე ხატები მოიშერე. ხატი არ ჩემო კიდე, ვიმე ხატი ამას იზამს. ხატი რა, ხატი არა ტოროლა კიდე. ცოდვა დაცემული ადამიანის ხატი ამოღებული და ცოდვა დაცემული ხატი გიყურებს შენ. რომელი იესო ქრისტე? როდესაც თქვა იესო ქრისტემ, ჩემი პორტრეტი დახატეთო. როდეს გვითხრა ეკა? არ შეგვჭამ ეს კაცო. მაშინ დამიმტკიცე პრაქტიკულად. დამიმტკიცე რომ ქრისტიანი ხარ. გაყიდე მანქანა და ჭიქი უბრალოდ მანქანას. ცოლი ჩამოსვი ხამერიდან, მღვდელო, გაიხადე ეს ისენი წვერები გაიკრიჭე. გაუნაწილე. თუ არის ვინმე ასეთი, ძალიანაც კარგი, მაგრამ ჰუმანისტი დარჩები. მღვდლის სტატუსი მოიხსენი. ჩვენ არ გვჭირდება მღვდლები, ჩვენ საღვთო წერილის მასწავლებლები გვჭირდება. შეერიყავი მხოლოდ ეს ასწავლი ადამიანს. რომ გააძეხი და მაგიტომ ახლა პროტესტანტი მართლმადიდებელი გამომიხვედი, ეს ჩემთვის მიუღებელია. შეაფარებენ თავს და მართლმადიდებლობა არის ერთ-ერთი ჭეშმარიტი. მართლმადიდებლობა არის ქართველობა არის მართლმადიდებლობა. ბავშვი უნდა მოინათლოს, თუ არა ჯოჯოხეთში წავა, აბორტს გააკეთებ ჯოჯოხეთში წახვა. ისე გაგიხმათ თავი, შეიძლება ისე ბებია ჩემის ლექსიკონით ვიღებ მწვანილო, ხო? და არ დააშინეს მოსახლეობა, რა უბედურება ესა. სიყვარული იქადაგა იესომ და ესენი გვაშინებენ. იქადაგა გამოსწორებისა, გვითხრა ნუ გეშინიათ. ძველი ადამიანი ხართ, ქრისტეში ყველა აღდგება. ქრისტეში ახალი ადამიანი. ქრისტეში ძველი კვდება, ახალი ცოცხლდება. პავლეს წერილები სავსეა მაგით.
პავლე იძახის, ეხლა მე რო ვცხოვრობ, მე კი არ ვცხოვრობ, ქრისტე ცხოვრობს ჩემში. რომელი მღვდელში ცოცხლობს ქრისტე და როგორ დადეს? და რატო ხარ მღვდელი მაშინ? ეს ხო კერხელობაა. როგორ შეათავსე მღვდლობა და ქრისტიანობა? მასწავლებლობაა ქრისტიანობა უკვე, საღვთო წერილი და ეკლესიაში განწესებული ზედამხედველი ეპისკოპოსი კი არის. და ამას ვტყობთ. ამ მღვდელი როგორც გამწმენდელი, ეს ხო ძველი აღთქმიდან არის. და ქრისტემდე იყო მღვდლის სტატუსი. ქრისტემდე. აღდგომის მერე ეს სტატუსი აღარ არის. და ტერმინი ეს ბერძნული ტერმინი სადა კაცო ჩაიხედეთ სხვა ენებში ერთხელ და სამუდამოდ კარგით რა ეს დაიტოვეს სახელმწიფომ აწყობს იერარქიას საბერძნეთში, სერბეთში, რუსეთში, საქართველოში არა მეგობრებო არა კრიზისი აგერ რეფორმატორებს აქვს და მართლმადიდებლობაზე ქრისტესთან არასოდეს არ მისულა მართლმადიდებლური აღმოსავლური რელიგია გამოეყო ძალაუფლებისათვის კათოლიკებს დასავლეთი ეს ისტორიული გაყოფა რამ გამოიწვია რამ და ყველას უნდა სათავეში მოსულა ასე გაიყო 1054 წელს ორად აღმოსავლეთი დასავლეთი და გადახედეთ აღმოსავლეთს და დასავლეთს დასავლეთი კიდე გამოეყო რეფორმატორებს და გადახედეთ რეფორმატორული ქვეყნები და არარეფორმატორული ვინ უფრო წინ არის გადახედეთ ძალიან ადვილი მაგალითებია შემოკარგებო და ახლა ჟინიანი ადამიანი იმის ჟინიანი უკვე ის არის გადაცემული ხალხი სატანისტი არის ქრისტემ ბევრჯერ გითხრა მორწმუნეებს უთხრა თქვენი мама ეშმაკიაო ასე უთხრა ფარისევლებს ამას ვისეუნება იცი ფარისევლებს განსწავლული თეოლოგები რო არიან საღვთო წერილით რო თავს იწონებენ იმ ათმცნებიდან რომ მოსია мама ჩვენი მოსე ვიცით ვის ელაპარაკებოდა მოსეს იცნობდნენ მაგრამ შენ არ ვიცი ღმერთი გელაპარაკება ამას ელაპარაკებიან ღმერთს ეტყობა მასამ აღარაფერი აღარ იცის იონეს ახალება ხშირად წავიკითხოთ ახლა ესენი ეს უშუალოდ ამებმა ნახეს რომელმა ქართველმა ნახა ქრისტეს აღდგომა აი რომელმა ნახა აი არავის არ ნახია ხო ვეაც გვატყუებენ ვინც ნახა იმას უჯერებ აღდგომის დამოწმებელი არის ის მოციქულები რომლებიც უშუალოდ აღდგომა ნახეს და 40 დღე აღმდგარ ქრისტესთან რეალურად სწავლობდნენ და მე ამაღლების მოწმეებიც იყვნენ სათამაღლების სულიწმინდის მოლოდინში 10 დღეში სულიწმინდაც გადმოვიდა დაიწყეს ამ ხარების გავრცელება და წამოვიდა ხო ესე წამოვიდა შემოვიდა ჩვენ ტერიტორიაზე მაგრამ რა გადააკეთეს გადმოაკეთეს სამეფო დინასტიებმა დაიყენეს გვერდზე მე კომუნისტებმა კომუნისტებმაც ხო გადმოაკეთეს ეხლა მილიარდელებმა ოლიგარქებმა ამათ სამსახურშია და ჯოგი არის გაუბედურებული მე გამყურებია ან გაღლეტილი ჯოგი შენ რაღაც დამოგივიდა შენ დალოცილო კახკაზეც უნდა დაიჭირო სანთელი რომ აბა მარა შენ გაღლეტილი სახში რომ მშიერი ვაჟი გიჭყავის რამდენი ხანია ეს თქო ღმერთს და ნეტა პურები გამოგიგზავნა თუ წყალი გიქცია ღვინოთ მაგას აღარ გააკეთებს სიტყვილადადი ხარვან იმიტომ რომ გეუნება უნდა გამოიცვალო უნდა დამიახლოთ ესაა მთავარი აქაც კარგად იქნები და იქ ხო ცხონდები აბა ახლა ამ ფოკუსებით რომელიც ახლა აღმოსავლურ მხარეს აქვს ატაცებული ეს ცეცხლების გადმოცვლა ვინმე სადმე შევა მეგობრებო როდის მოვა თაობა რომ ამას თავისებურ პასუხს გასცემს რა ღმერთო გამოგვიგზავნე თაობა რომ ცოცხალ ღმერთთან ერი მიიყვანოს მამის გულით ვიძახი რა ღმერთო გამრავლე ადამიანები ვისაც შენ უყვარ ხარ და შენით მოაწყობს ცხოვრებას და აი ესეთი გაუსაძლისი აღარ იქნება ერთმანეთის დაჭმა აღარ იქნება საქართველოში ქართველები აღარ იქნებიან გადაპანწალებული მოაბის ქვეყნებში თვითონ მოაბიტელები ხო აღარ იქნებიან პურის საჭმელად წასულები ფულის საშევრად გადახვეწილები გაჭირებას გაქცეულები იმიტომ რომ სადაც ახვალ იქ წამოგეწევა გაჭირება როცა ღმერთთან არა ხარ რა აზრი აქვს უღმერთო ადამიანის გაქცევას იმის გამო რომ გაჭირებული ხარ იქაც წამოგეწევა პარალელზე ყველა მორწმუნე არის ამიტომ დიდი ლოცვითა და ურთხევით შეგვიძლია ვთქვათ რომ ღმერთის ხოგვესრებო აღდგომა რა ის კი არ არის მარტო შიოლაშვილის პრეროგატივა შემოყრის ხალხს და დააყენებს ბეკოს ცხენებივით არა აღდგომა 365 დღეა წელიწადში ხო ამგვარი ქრისტე არის გვესრებო სულიწმინდა მუშაობს ჩვენში სულიწმინდის მეშვეობით საღვთო წერილს გვაყვარებს საღვთო წერილში ქრისტეს დამსახურებაზე მიგვანიშნებს და მუდმივი ფორმირება ხდება ჩვენი აზრებისა და მოქმედებისა ჩვენი ეკონომიკური ცხოვრებისა და სახელმწიფოში ცხოვრებისა და სახელმწიფო კანონმორჩილი ცხოვრებისა ქრისტიანი სახელმწიფოში ცხოვრობს კანონს ექვემდებარება და კანონში თუ შევა ისეთი რაღაც სახელმწიფოში რომელიც ქრისტეს უარყოფს იმას უკვე განუდგება აი ჩემთვის ესე მარტივად არის ეს მოცემულობა და სხვა დანარჩენი ყველაფერი არის ფოკუსნიკობა და ბოლო პერიოდში იცით რომ სატანა ძალიან გაძლიერდება და აბატონო უხარია რა დაძრები არის მის სამუშაო ხო თორე აბა კაზინოები მთავითვე იმისია სატანის დაწესებულებებია ყველაფერი ის აი დაძრებშია სამუშაო იქ აი შევიდა ხო დააჯერა საქართველოს რომ ცეცხლი გადმოდის და გადაღებული აი ცეცხლსატრი აი არ იწვის და ბღავის ხალხი იქა ეს საცოდავი
რა არ იწვის? ერთი მომოდით ჩემთან და გაჩვენებ იწვის თუ არ იწვის. ას მეკლაუზნიკები ამით რა ამერე. უფრო მაგარი სასწაულებია სახარებაში, არ წაიკითხია. სახარებაში წაიკითხე რა წერია იქ, რა სასწაულებია ძველ აღთქმაში, ახალ აღთქმაში, რასაკეთებს იესო მათესთან, მარკოსთან, ლოგ რა არის ედალუჭი, რა ცეცხლი, რა წერია იქ ცეცხლებით დადიოდა პავლე. ამიტომ ღმერთს ვთხოვთ გააძლიეროს ჩვენი სურვილი, წყურვილი და შესაბამისი ინტელექტუალური შესაძლებლობა მოგვცეს რომ თავისი სიტყვა გაგვაგებინოს. იმიტომ რომ სანამ ამ სიტყვას ჩვენამდე მოიტანდა, ჩვენ გამოგვჭედეს ათეიზმის ეპოქაში, ევოლუციის თეორიის ნამსხვრევები გვაქვს თავში და ამიტომ საჭირო არის დახმარება ღმერთისა, რომ ჩვენი ცნობიერება გაანათოს, გააცისკრონოს და მაქციოს ახალ ადამიანად. ქრისტიანი კაცობრიობის მამამთავარი. ქრისტეში ყველა გაცოცხლდება. ადამიანში სიკვდილი, ქრისტეში სიცოცხლე. თუ ქრისტეს არ იღებ, თქვენ ადამიანის მოდგმაში რჩებით და მეორე სიკვდილს ეზიარება ყველა ის, ვინც ქრისტეს უარყოფს, როგორც მის გამომსყიდველს. და შესაბამისად არ ხდება მისი ცხოვრებისა და აზროვნების გამოცვლა. არაფერი არ გამოვა ისე, უნდა გამოიცვალოთ ახლა ეს ნამდვილია რა, რა დღითი დღე ვრწმუნდები ამაში რა. ქრისტიანი მუშაობს საკუთარ თავზე. სულ ფიქრობს. სულ თავის მოქმედებებს უკვირდება, სიტყვებს უკვირდება. რა თქმა უნდა, მაგას ბევრი მეგობრები არ ეყოლება, იმიტომ რომ რაც დრო გავა, უფრო და უფრო მცირდება ქრისტიანების ის, ხო იცით? უმცირესობაში აღმოჩნდებიან და ეს წინასწარმეტყველებია და მე მჯერა მაგისი. აბახა თუ გონიათ რომ ქრისტიანები გამრავლდებიან, გამრავლდებიან ფორმალურად, რელიგიუსის ეკუმენიზმი, აქ განშტოებები, გრეალი არის, თემ სოფლიო ეგრეა 4 მილიარდი არ არის თუ 3 მილიარდი. რა ეთყობა? აფელი არ ეთყობა, არც ამერიკას, არც ავსტრალია, კანადას და რა. უნდა ვეძებოთ ცალკე, უმცირესობაში და აუცილებლად გადაგდებულები იქნებიან, დაწყევლილები თუ შეჩვენებულები წუთი სოფლის მიერ. მაგრამ უნდა გვიხაროდეს. ოჯახში ქრისტიანი არავის არ უხარია, იცით თქვენ ეგა? არ იძახიან უბრალოდ. იმიტომ რომ ქრისტიანი რატო არ უხარიათ, იცი? წუთი სოფლიდან უკვე აღარ იკვებება. წუთი სოფელში რო არის, იღებს წუთი სოფლის იმ საშუალებებს ისეთი დოზით, რომელიც აუცილებელია. ესე იგი აღარ არის ჩაბმული ფერხულში. ეს მოეწონება ვინმეს? ჩვენ გვთავაზობენ ფერხულში ჩაბმას, კარიერას, მომხოჭელობას, ხელფასი 6000 არ ყოფნის, ამიტომ 10000, 20000, მილიონი. მე ეს სახლი რა არის, გაყიდე უკეთესი იყიდე. ესა მანქანა რა არის? რა არის ეს ძველი კოსტუმით დადიხარ? რა საჭამ, ეს საჭმელია. ხედავთ, ამიტომ ქრისტიანობა სახში როცა შემოვა და ოჯახის თავკაცში ქრისტე შევა, როგორ ფიქრობთ, ეგ ცოლს მოეწონება ეგა? როცა კამარი ქრისტიანია და მოკრძალებული ცხოვრება, დაწყნათ და დაამშვით და აღარ ჭენობს ზეიდაქვეით, სტაბილურია. არ არის ესე ხანეს უნდა, თხა იყიდა, თხა გაყიდა, მერე აღარ მოეწონა, მერე გაყიდა. ეს ქრისტიანს არ ახასიათებს, რამე თუ ქრისტიანული ცნობიერება სტაბილური. 7 სტაბილური და მებრძოლი, როცა ბრძოლა არის. მებრძოლი. ღმერთის წინამძღოლი და არა რაღაც სექტანტური და ჩვენთან არის ღმერთი, თელი საქართველოს რო ბღაოდა და 50-იანები რო იძახიან და ენები საუბრო, ღმერთია ჩემთან. მე იცნობ, ღმერთი არის ყველასთან. შენ თუ ხარ ღმერთთან, შენ ეს უნდა კარგად გაიაზრო და გაგვაგებინო, ბატონო, რა პრობლემაა მაგის გაგება რა. ვინ მამაძაღლი, რას მიმალა მე თუ ღმერთთან ახარ? რას მემუქრები ღმერთთანა ვარ, იმუქრებიან, მე ღმერთთანა ვარ, ესე გავაკეთე. რას მემუქრები, ედალუციო. პავლე იმუქრებოდა ღმერთთანა ვარ, რო. დადიოდა და ხალხს ახარებდა თავისი აზროვნებით, წესებით, ცხოვრებით და წუთის სოფლიდან ამოვარდნილი იყო კაცი. ჩამოკონკილი დადიოდა სულ და ახლა ქრისტიანი კაცი BMW-ზე გადაპლაკულა, თავს იწონებს, ცოლს ხამერი უყიდა, იქით ზარების რაკარუკია, აქით ისინი პასკებით დარბის, იღლიაში კვერცხებით, ფულს თulis და ვეღარ დათვალა. თქვენი გამკითხველი ღმერთია. მე კიდე ვერ ამიგზავნოს, ვერ ამირო, რატო ხედავ ასე? მადლობელი ვარ. ქრისტემ გამიხილა თვალები და შენ გინდა დამაბრმაო. აგერ სიმბოლური და პირდაპირი გაგება სახარებაში, ხვალების ახელა ბრმებისა. ეს ფიზიკური პირდაპირი გაგებაც არის და სულიერი დატვირთვაც აქვს. როცა შენ თვალხილული ხარ ფიზიკურად და ბნელა, შენ ვერაფერს ვერ ხედავ. რანაირი მასალებიც არ უნდა დაუდოთ, ახლა საქართველოს შიულაშვილის წარსულზე. მაინც დაბრელებულია ხალხი, რა შეშინებული არის და ახლა რა გინდა ვქრა კაცო, იმიტომ კი არ გეუნები რომ ეს კაცი შეჭამო. არ არის ეს ღმერთთან მეთქი და შენ ღმერთთან გინდა მისვლა. აი ეს ვერ მიგიყვანს და დაანებერა იცხოვროს ამ კაცმა თავისთვის, ხო? არა. უწმინდესი საქართველოს ხელით უჭირავს. მე ამას რატო იძახი შენიშნავს? გამოიცეს კანონი რომ ვინც გააკრიტიკებს შიოლაშვილს დავიჭიროთ. ეს უკვე არაქრისტიანულია. იესოს არ გამოუწია ეს კანონები, ღმერთი იყო რასაკეთებდა და ახლა პარლამენტი ამუშავებს საკითხებს რომ შეემუშავდეს ის რომ რელიგიური გრძნობების შელახვისათვის დაისაჯოს ადამიანი, მართლმადიდებლური კრიტიკისათვის დავიჭიროთ. თუ პატრიარქს ვინმე რამეს ეთყვის, სასწრაფოდ 2-დან 3 წლამდე ციხე ალბათ, ეს ჩემი ის არის, ხო? ერიჰა!
ჰეი და რერაშა. მოკლედ მოუშვენა რა მოსახლეობა. მოფშტენელი როა მოსახლეობა, მაგ მოფშტენელი მოსახლეობას ღმერთი იცი რას უზებს? გადაანთის იქითებს. ხო დაწყებულია, გაყრილია ხალხი. კიდე და კიდე გაიყრება. სამაგოროდ შემოყრილია. ინდოელი ბუნჩულობს, ჩინელი, ზანგი, თურქი. თურქი როგორ არის? უკვე შტატია თავისი. გურჯისტანი არის უკვე მაგისტვის სამეფო გურჯისტანი. თავისი არის ეგ. მორჩა. შემოვიდა თავისი მეჩეთებით, თავისი ეკონომიკით, თავისი საჭმელებით, თურქული რესტორნებით, თურქული ჩაითა და თურქული ნარდაობებით. ხო შემოვიდნენ. დაიდეს-ბინა თბილისის ისეთ იმაზე დავით აღმაშენებელის ის რო ქვია? ათათურქის პროსპექტი ეგა. ასე არ გამოფხიზდება ერი? აბატონო. იჯექით ახლა შიოლაშვილის დიეტკუთში. ხო, ეს რელიგიური ბრეჟნევი გაასვენე, გამოასვენე ეპისტოლა. თქვა, გამომივიდა პავლე და პეტრე რა. ეპისტოლები ვისწავლოთ, ვისიც არის ჩაწერილი. შიოლაშვილის ეპისტოლე მინდა. ამის ეპისტოლებმა დაღუპა ქვეყანა 77 წლიდან ამის ეპისტოლები ახალგაზრდა კომუნისტში იბეჭდებოდა. პრავდაში, ზარია ვასტოკაში კომუნისტში და ყველგან. წაიკითხეთ მე რა ეპისტოლებია გაიგებთ. ვინ ლაპარაკობს, ქრისტიანი თუ კომუნისტი? ამიტომ ჩვენ კრიტიკის ყვალდაკვალ პარალელურად ქრისტიანული რწმენაც ამოვატებდივოთ და უფრო მეტად გავძლიერეთ. ამიტომ გვჭირდება რომ ჩვენ ეს პარალელურ რეალობაში არ აღმოჩნდეთ რა. ნამდვილი რეალობა ქრისტიანობაა და პარალელური რეალობა მართლმადიდებლობა არის. აი ნამდვილი ქრისტიანობა არის რეალობა. და პარალელური რეალობა აგერ თქვენ უყურებთ სადასახართ. ცნობიერება შეუძლია გადახვალ და უცებ გონია რომ აი ხატი მოაბზანე, ხატი დააბზანე, მოულოდნელი სიხარულის ხატი, გადაბრუნების ხატი, გადმობრუნების ხატი, მიყუდების ხატი, დაჯდომის ხატი, აუდგომელი, დაუჯდომელი, წამოწოლილი, როგორც გინდა. ეხლა ხატია ცალფეხზე მდგომელი. სისულელეს და დასასრული არ აქვს. ამაში ჩაბმულია მთელი მოსახლეობა. თან ხას უსვამ ქართველენოვანი. ესე იგი ამათ იქნებათ პრობლემა. ქართველენოვანი, აზერბაიჯანელენოვანი კი არა. სომხობა კი არა. ისინი მრავლდებიან. ესენი კლებულობს დემოგრაფიულად. გარბიან მანდ, ესე იგი საქართველოს მოსახლეობაში კი არ შეიმჩნევა აზერბაიჯანული დიასპორის გაქცევა მანდიდან საფრანგეთში, ან სომხებისა. ქართველენოვანი ხალხი გარბის მანდიდან. ვეღარ გავიგე ეს რა რწმენა გაქვთ. რა არის გაქცევის რწმენა არის მან და გაიქცეთ მანდიდან? გამოფხიზდეთ ხალხო. მღვდლების გასაგონად ვინც პატრიოტსანი მღვდელი არის. დატოვე რა ეგ სამღვდელოება, კაცი არა ხარ. აი კაცი ხარ რო თქვა რა გამო რა რის გეშინია ჩაუყვიდი რა ფშიერი იქნები ცოლშვილი შენახა მიეჩვია რა აღარ გიქნება ბენტლია რა მეატოვე ეგა ხო არ გეუბნები ღმერთი მეატოვე საპატრიარქო რომლის თავკაცია წელების მანძილზე კომუნისტი არის და რომელიც კაკებს აღზრდილები და გაზრდილები და ათეისტები არიან საპატრიარქო საქართველოს ისტორიაში არაფერი არ გაუკეთებია ქრისტიანული ამიტომ თუ ვინმე კეთილსინდისიერი მორწმუნე მღვდელი არის მეატოვე ჩემ საყვარელო, მეატოვე. გაიხადე ფართობი. კარგი ხარ, ოთხოზორია ხარ. რა მეგიყვანა ეშმაკის იმაში, რა ნოსტალგია კომუნისტების და იმიტომ შეხვედი მან და. ეგ ასოცია ხო კომუნისტურ წყობასთან. გადაირჩინა ცხოვე, რა კარგი ხარ და ჩაიხუტე ერთი, ჩამოიხუტე, რა კარგია. აბა გულის სიღრმეში ვისატყვებ, დაწექი, დაფიქრდი. ამიტომ ვითარცა ძმა ქრისტეში თუ ქრისტე გიყვარს, მეატოვე რა ეგა რა. მოგბაძავს ყველა. და ქვეყანას ეშველება. იმიტომ რომ ქვეყანაზე თუ ზურნავ ქრისტიანი, ეს გააკეთე. გადადგინა ბიჭი. პავლემ მიატოვა. შენც მიატოვე რა. და არ გამიმართლო თეორიებიდან ესეთია, ისეთია. არა, არგუმენტები არ არის საჭირო. არგუმენტებს ადამიანი არ იღებს, თორემ არგუმენტები ბევრია მართლმადიდებლობის საწინააღმდეგო. ყველანაირი, აი, მართლმადიდებლობა ეს ცორ რელიგია არის. და მაგან დაღუპა საქართველოს ოდითგანვე. და განსაკუთრებით საქართველოში ქართველენოვანი მაცხოვრებელი. ამიტომ ის დიდი სიყვარული, რომელიც ჩვენ ახლა ნელა ჩაგვესახა, თითოეულ ჩვენთანაც რაღაცა აქვს წარმოდგენა. მე ვერ ვიტყვი ახლა ყველამ თავის-თავი თვითონ შეამოწმოს. მე არ მაქვს უფლება ვინმე შევამოწმო, მაგრამ შემიძლია რაღაცა დასკვნა გავაკეთო, როცა ხანგრძლივ მონოლოგს მოვისმენ ადამიანებისაც და მომისმენე და მეთქვია, აი ეს შორს არის ქრისტიანობისაგან. და არაქრისტიანული საქციელებიც მე დამინახია და გაბრაზებულან. ამიტომ თითოეულ თქვენთაგან მეიმუშავეთ ამაზე და როცა დადგება საკითხი ჩემთან ურთიერთობაში მე არ გაბრაზებით არ გეტყვი ვიტყვი არა გაკლია სამუშაო ძალიან ისე ჯერ ჩვენ ქრისტესთან შორს ახარ ეს ჩვენ ის დაამტკიცე საუბრით მოქმედებით და რაღაც ემოციით ყველანაირად ამის შემოწმება ძალიან ადვილია ვინაიდან ჩვენ ამას არ ვაკეთებთ გარკვეულ მომენტამდე ამიტომ მიმართვა არის თითოეული ადამიანი თვითონ უნდა წარდგეს ღმერთთან და მოკიდე ხელი და ნუ გვეტრაბახები ქრისტიანი ვარ ეს შენ უნდა შეგეტყოს სხვისთვის კი არ უნდა იგი ქრისტიანო საკუთარი თავისთვის, საკუთარი მიკროსამყაროსთვის ოჯახი რო არის. და რამ ხელად ხარ მიღებული შენ ქრისტიანი პასტორად სახლში. შენი სახლის პასტორი თუ არა ხარ. ვისი პასტორი იქნებ მე არ ვიცი.
მაშინ მიატოვა ესეთი სახლი, როგორც პავლემ მიატოვა და მას სახლი აღარ ჰქონდა. იმიტომ რომ ეტყობა პავლეს გადაუდგა მთელი სახლობა, ნათესავები, როცა ამან ქრისტე მიიღო. და ის უკვე ოჯახის პასტორი რო აღარ იყო, ოჯახი მიატოვა და იქცა სხვის პასტორად, სხვა წარმართების. მაგარი რამეა. ამდენ კაცი რო იმას იძახეს, მე პასტორი ვარ. ოჯახში შენ არ გაღიარებს ოჯახის წევრები პასტორად, მამად, სულიერ მამად, ქრისტეს თანამდგომად, ოჯახში განწესებული კაცი ყოველთვის ქრისტეს თანამდგომია ქრისტიანი. აი მანდიდან არის შემოწმება ურჩევ ესეთ ადამიანებს მიატოვე ასევე მართლმადიდებლობაში მღვდელო თუ კარგად გაიგეს და ხედავ ამ ხალხი რო საწყალი დაბნეულია და გამოთაყვა ხო ხედავ აგული არ გტყივა ვერ გადარჩები მე ერთი ჩაიხუტე გულში ჩამოვ და ყველა ჩავიხუტა გულში გულში ჩახუტებით ახლა გადარჩება ვინმე მე ერთი სიტყვა უნდა მისცე ადამიანს რომ ღმერთმა შეცვალო შენ ვერ შეცვლი შენი სანთლებით შენი ნათლობით შენი ჯური ჩამოყიდებ და გამბანი და ზეციერ საქართველოში რო უშვებენ ხალხს არ გამოვა ესე არა ასე წერია მე ნუ არ მეკამათო დაგერა ბიბლიაში წერია ეს ბიბლია 66 წიგნია და კეთილნებეთ ამას ჩაუჯდეს ადამიანი და ახალი რელიგია კი არ უნდა შექმნას ბიბლიაზე დაყრდნობით რასელმა რო გააკეთა მორმონმა და ახალი რელიგია არა ჩვენ ჩავჯდეთ მან და ერთ-ერთი რიგით ადამიანად და თუ ღმერთინებებს პირსაც გაგვიხსნეს წამოგძოს და ხალხს მოგვიყვანს შორიდან არავინ არ მიძებნია მე თვითონ მოგძებნეს ადამიანებმა ქართელენოვანმა მე არ მიძებნია არავინ რა რასაც ახდენს ღმერთი ჩემზე კი არ გიждდება ვინმე არავინ არ მიცნობს ხო ძალიან ბევრი პირად ცხოვრება არ უნახია ჩემი არავის მაგრამ თუ ღმერთი ჩათვლის საჭიროდ გამოუშვებს ცხოვრები ყველგან აყავს და კეთილნები და პასუხისმგებლობასაც აიღებ ხო გეუბნები და არავინ მე არ მომიძებნია რეკლამა მე არ გამიკეთებია პირიქით არავითარი ღმერთია მოწამე თვითონ მოგიყვანს ღმერთი და უფრო და უფრო პასუხისმგებლობაში ჩაგაგდებს შენ იმსახურებ კი რომ საფრთხო წერილი გადასცი ადამიანს ისე რომ ეს მიუკერძოებელი იყოს სიყვარულით იყოს დიახ, აბატონო, აგერ არის ჩვენი მაგალითი, რომელიც არის ჩემთან მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცას გამოელის ჩემგან. რომელია, რომელიც უნდა ხლა რა აქ კანდის მოქალაქეს გახდით თუ მილიონებს გამოგიგზავნით. რომელია თქვენგანი, რომელი იტყვის, რომ მე იმიტომ მოვედი, შენთან რო სიმდიდრეს მაზიარებ. არა, მერტმა აპოვნა, აგერ აი ლოცვა კურთხევა ესპანეთში მცხოვრები გიორგი გოგიშვილისა. ჩართო უცებ და ქართულ ენაზე იპოვა რაღაცა. მე არ დამიძახებია იმისთვის. ღმერთი უძახის ყველას. მე უთხარი ახლა მოდი მეთქი მოვა ღმერთმა მოიყვანა წავა ღმერთი წაიყვანს რა შვაში ვართ ჩვენ კიდე დარჩებით ღმერთთან და ამ ძმებს და დებს გაპოვნებს სოფლიოს კუთხიდან რა პრობლემაა ეგა ანუ ახლა საქართველოს რა განსახილველია ხშირად რომ ამას უთმობ თუ არა იმიტომ რომ მათ ცხოვრობს ადამიანები და ძნელი ბრძოლა გიწევთ მაგ ყოველდღიურობაში ვიდრე ჩვენ ადამიანი რომელიც გაბლაშტული სხვა შუას არიგებს ახში როგორი წონა გაქვს შენ როგორი წონა გაქვს ცოლთან ურთიერთობაში შვილებთან თუ შენ წონა არა გაქვს მე იმას კი არ ვიზახი რომ თქვენ ქრისტიანი არ ახარ რა გინდა იმ ადგილზე დატოვე ეგეთი ადგილი და წადი რა როგორც პავლემ გააკეთა პავლე ახლა მოგეხსენებათ ხო არც ერთი ნათესავი მასთან არ არის რა მაგრამ სამაგეროდ რამდენი ხალხი შეიძინა და მაგდენი ხალხი მე მყავდეს და თქვენ ყავდეს კიდე ესეთი საყვარლები და ერთგულები ბოლოს გაჭირებაში თანდათან შემოეცალა შიშის გამო და არ მოშორებია მას ტიმოთე და ლუკა არ მოშორებია ბოლომდე ლუკას უდასდებდა თან ექიმი ხო ღმერთმა ექიმიც მეუჩინა თან მახარებელი თან და საქმე მოციქულთა ავტორი ესე არც ერთი ნათესავი არ არის ბიძაშვილი შვილები დიშვილები შვილიშვილები სინოდის წევრი იყო ესე იგი ცოლი უნდა ყოლოდა და შვილი ეყოლებოდა ხო ისე არ შეიძლებოდა წარმოიდგინეთ ეს ტოვებს ამას და როგორ აუჯანყდებოდა იმიტომ რომ ამას დატოვებასთან ერთად კეთილდღეობაც დატოვა მან აი რატო უჭირს მართლმადიდებლობას დატოვოს ის როგორ არის ის ჩემზე მეტად არის ის რომ ეს რაც ხდება საქართველოს სწორი არ არის მაგას დამაჯერებ ხა ტვინი არ კონდეს 4-200-ას და იმებს გონიერი განათლებული კაცი არის ის რომ მართლმადიდებლობაში სწორად არაფერი არ მიდის მე მაგიტომ უნდა იდარჩევან და გამოდი რაღაცო რა დადექი რა გვერდზე ქრისტიანი ხალხი შეკრიბე რა ჯობია გამხმარი პური ჭამო და ახლა ცოლშვილის თუ არ უნდა ხარ მიატოვე ესეთი ცოლშვილი ვისაც ქრისტე არ უყვარს ქრისტე მეგრე გითხრა ვინც ჩემი მამის ნებას შეასრულებს ის არის ჩემი ძმაც და დედაცო პირდაპირ მესმის შემოკარგება ვინც ჩემი მამის ნებას ამის ქრისტე ეს ჩემთვის მამა ეგ არის და მშობელი აი მას იგნორაციას უკეთებს ის მე არ მჭირდება გინდა შვილი იყოს გინდა შვილიშვილი აი ეს ახლა ტყუილა ბიძახი გაბრაზებული და არ მიცნობს არავინ გამოკითხეთ და როცა ჩემთან ურთიერთობაში კაცი შემოდის რომ უჭირს ესეთი მძიმე სიტყვა არ მე დათმობა ქრისტიანს არ უნდა ახასიათებდეს და მასწავლებლად ვერ გამოდგები თუ საკუთარ სახში არ ახარ მიღებული ჩემო კარგო არა როდესაც იესო ქრისტე არ იყო მიღებული თავის შოფლინმაში ხო გასვათ რა დატოვა არ არის დაფასებული წინასწარ თავისუფლებში მიატოვა ეს ნაზარეთი და წამოვიდა ხო სწორად მოიქცა ესეც კაი მაგალითია
აი ამას პირადად ჩემ გონებაში ეს არის და ვახორციელებ. და ვიმეორებ, რომ დავინახო, რომ აი აგდებული დამოკიდებულება ღმერთის მიმართ, იესო ქრისტეს, რომელსაც მე ვესიყვარულები, მე ისეთ ოჯახში არ გავჩერდები. რა, ვერ მოვძებნი ოჯახს თუ ოჯახები არ არის ქრისტიანები თუ რა? რა პრობლემაა? ჩემთვის სხვა ქრისტიანობა არ არსებობს. მართლმადიდებლობა ხონჩოლი და ჰუმანიზმი და ცოტა ქრისტიანი და ცოტა ესა და ჩემთვის ქრისტიანი არის ქრისტედან ბოძებული სიტყვები. ამას უკვირდები და ვსწავლობ და ეს კაცი სახში ეს არისო, სუგარეთ იყო. ძმებიც კი არ იღებდნენ. წარმოიდგინეთ სახში ხლა რამდენი აუჯანყდებოდა ამას, ეს რომ გარეთ გავიდა 3 წელიწად ნახევარ და მიატოვა სახლი. დაასდებდნენ, გიჟი ეგონათ დავიჭერთო. მაგრამ ძმებიდან ორი მაინც, ორმა იწამა და სულიწმინდამ ორივე ავტორებად მიიჩნია და დაგვიტოვა იაკობი და იუდა. ეს ქრისტეს ძმები არის დედით. ჩემთვის წმინდა წერილი არის მართლა წმინდა წერილი ადამიანური აზრები მანდ არ არის შერეული. ასე რომ თუ ვართ ქრისტიანი, ქრისტეს მივბაძოთ ყველაფერში. თუ არა და მოდი არ გვინდა რა ეს პოსტმოდერნისტული რაღაცა ქრისტიანობა შერეული თიქ ფილოსოფიიდან და აღმოსავლური და დასავლური. არა რა, რადიკალიზმი, ძირითადი სიტყვით. როგორ ხა ნახევარი სიყვარული სად გაგონილა? ნახევარი სიყვარული არავინ არ ავიდოდა კოცონზე. თლიანად დაასდეს თავისი სული აი ქრისტიანებმა. ამიტომ ნახეთ ქრისტე რას გვეუბნება თუ შენი ძმისათვის, მოყვარესათვის ქრისტიანზე ალაპარაკი, სულს არ დადებ, რანაირი ქრისტიანი ხარ. უნდა შეეწირო მაგას რა. აღარ სტეფანე შეეწირა. არ გაიქცა. ჩაქოლვა ღმერთის ნებიდან მიიღო და ამან უფრო ბევრი რამე შეცვალა. პავლე ესწრებოდა ამას და პავლეში ძალიან იმოქმედა ამან. და მე მაგის მერე ხდება ხო დამასკო, მე-7 თავი. სტეფანე არის საქმე მოციქული და მე უკვე დამასკო და მე-9 თავი. ქრისტიანი თავისი ცხოვრებით და სიკვდილითაც კვალს ტოვებს. ძეგლებს არ ტოვებს, ნამუშევრებს არ ტოვებს, არავის არაფერი არ დაუტოვებია. ჩვენ პავლეს არაფერი არ ვიცით. ტომები. აქ ხალხი არის კომფორტაბელი ქრისტიანში და 100 ტომი აქვს დაწერილი. ლიტერატურა რო წაიკითხეს. პეტრეს ტომები არ დაუტოვებია, ისაიას ტომები არ დაუტოვებია. რაც დაიწერა ამის გარდა არაფერი და ესეც ამით არიან შესული. ერთი იმით, ნახეთ ღმერთმა ესენი ჩარიცხა იმას და ყველა მწერალი დავიწყებას მიეცემა დედამიწაზე, მაგრამ იოანე დავიწყებას ისაია არ მიეცემა. სანამ დედამიწაზე ეს წიგნი არის. ეს კი იქნება ბოლომდე. რამდენი მწერლები და რამდენი პოეტებია დავიწყებული ცით. ეს კიდე ნახე რა, ეს უბრალო ხალხი, წყემსები ზოგი მეთევზეები, როგორ განადიდა ღმერთმა, იმიტომ რომ ღმერთი განადიდეს ამებმა. ეს უსწავლელი უწიგნური ხალხი ღმერთმა როგორ განადიდა. და დააკვირდეთ, რომელი თეოლოგები აქედან ამოდიან და წერენ დისერტაციებს, იმიტომ რომ მეთევზემ რაღაცა დაწერა და იმას არჩევენ. წიგნებს წერენ მეთევზეს ამ ორ შრომაზე, როგორც არის პეტრეს პირველი წერილი, მეორე, რამდენი წიგნია დაწერილი და ხარისხები დაუცვიათ. პავლეს წერილებზე ხარისხებია დაცული. გეუბნებით აი პარადოქსია. ასე რომ ქრისტიანობა არ არის ისე ზერელე წარმოდგენა ჩვენ რო აგერ თეატრალურ დონეზე რო გვაქვს. ქრისტიანობა ჭეშმარიტი ღმერთის აღიარება არის. და თუ შენ ეს გჯერა, ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა დაისწრო. და თუ გჯერა, ისეც უნდა წამდეს, რომ აი ამ წუთში ღმერთი გვისმენს. გააკეთეთ განცდა, რომ ღმერთი ჩვენ გვისმენს. და როცა იცი, რომ ღმერთი მუდამ გესწრება, რამე შეგაშინებს. შეგაშინებს, ვაიმე ჩემზე ის არა თქვა, ვაიმე ამას რა თქვა. დაისწრეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში ღმერთი. და გააკეთეთ რასაც აკეთებთ. თქვენ უკვე ღმერთის ნებით აკეთებთ ამას და ის ასწორებს ჩვენ ესეთ ცნობიერებას. ხანდახან ხო შეიძლება რაღაცა შეგვეშალოს. ის მომენტალურად გაასწორებს. დაგვაფიქრებს, დაგვახმარებს ხალხს. და არა ის გაფუყული, ეს როგორ გაბედე, ეს რა მითხარი, გაიბუტებიან და მე ბოდიშებს იხდიან. არა მეგობრებო, ეს შერეული ქრისტიანობა მიუღებელია. არ შეიძლება რა შეურიოთ ეს რაღაცეები. ეს უკვე ეკუმენიზმის ნიშნებია. ეს რაც ხდება დღეს რა, გაერთიანება, მუსულმანები ერთად, ქრისტიანები ერთად, კათოლიკე, ყველანაირი დენომინაციაში ერთად ვილოცოთ. წარმართი და იმის ერთად ვილოცვა სად გაგონილა ხალხმა? ჯერ უნდა მიიღო ის. შენ გჯერა, ვიზაც მე ვლოცულობ. აი როგორ უნდა ვილოცოთ ერთად მე და მუსულმანმა. იმისთვის ქრისტე ღმერთი არ არის, ჩემთვის არის. ეხლა მივიდე ერთად ვილოცოთ უთხრა. რა ვიცი, სასაცილოც აღარ არის მეგობრებო ესა რა. შიოლაშვილმა ხო ვილოცა იმასთან, ამასთან. ამას ღმერთი არ აწამს. ბიბლიური ღმერთი არ აწამს. თავისი მოგონილი რაღაცა საზოგადოებიდან შეთითხნილი რაღაცა, მაგრამ აი ბიბლიური ღმერთი, აი იესო ქრისტე, მთელი ბიბლია რო ჩემზეა დაწერილი. იესო ქრისტემ თქვა, თქვენ იკვლევთ წერილებს. წერილებში აი ეძებთ ხსნასო, არა, ეს წერილები ჩემზე ალაპარაკოსო. ხო, ესე იგი წინასწარმეტყველები და მთელი ასე ჟულის კანონი მოსე ჩემზე წერდა. თუ მოსე თქვენ აღიარებთ რომ მამა მოსე ჩემზე წერდა და რატო არ მიღებთ მე?
რამდენი ასეთი დისპუტები და კამათი აქვს იესო ქრისტეს იმ სივრცეში, რომელშიც მას უწევდა ცხოვრება. ხო ვსწავლობთ? აფილერიცის რა. სამაგორ დადვილია წახვიდე სანთელი დაიჭირე ცეცხლი გადაიღო მე მობილური სიფათი დამანახო და არ იწვის ახლოს მიდი და ცოტა ხანი დაილოდეთ ვერ დაიწება და რა მე ეხლა სასწაული მოხდა რა ატლუცი ყავის ტულ არ იქნები რა აზრი აქვს ხა გინდა იერუსალიმში ჩად და გინდა წმინდა გორაზიადი კიდე თუ გინდა სინაისთაზე შეიცვლები ამდენს რელიგიური წარმოდგენებმა ძალიან იფეთქა და რელიგიური რეჟისორები მოგვევლინე როგორც პასტორები როგორც პატრიარქები პატრიარქი ჩემთვის არავინ არ არის გარდა ბიბლიური პატრიარქებისა. აბრაამი, ისააკი, იაკობი, იოსები. ესენი არიან პატრიარქები ჩემთვის. პატრიარქი არა ის არის კიდე ერთი რა. სიტყვა იცით რა არის პატრი არხეს. მამების საწყისე. ვინ არის ბიბლიურად ის კომუნისტები რომ მოგანიჭებენ რაღაცა და დაგნიშნავენ ხალხის გამოსათაყვანებლად სირცხვილი. მთელი ცხოვრება ქრისტიანობას ჩემულობ და ქრისტე ვერ გააცანი მოსახლეობას. შენ თავი გააცანი, შენ გაქებენ, შენ გადღერძელენ, ფეხზე ადგომით. ქრისტეს კი არ ადღერძელო, ფეხზე ადგომით, შიოლაშვილის ადღერძელოა. მაგის სურათებია ყველგან. მაგის. ამ დროს ქრისტეს პორტრეტი არავინ არ იცის. იმიტომ რომ ქრისტემ ღმერთს ყველაფერი შეუძლია თქვა. არავის უფლება არ მისცა რომ პორტრეტი შემონახული ყოფილიყო. არც მოსესი. ვერც ერთი ბიბლიური პერსონაჟის სურათს თქვენ ვნახავთ, ვერც ადამიანის ღმერთს ხო შეუძლია. იმიტომ რომ არ გააკერპო. ადამიანს ჩვევია პიროვნების გაკერპება. მომღერალი აკერპებენ. სტუდენტია თუ კარგად სწავლობს, ოქროს მედალი, ჩემი შვილი, დედას რა თუნდა 9 შვილი ერთი ყავდეს და სააკაშვილი გახსოვთ გაკერპებული შვილები ეს გაკერპებული შვილები დარტყმას გვაყენებენ გავაკერპებთ შვილის გავიყვანთ ესე დიდება და უცებ ისეთ რამეს დავარტყა გამოჩნდება რა მორწმუნეები ვართ და ბევრმა ეს გამოცხადი ვერ ჩააბარა ამიტომ თითოეულ ჩვენ და განსუსულებ ღმერთი დიდი ზოდით შემოსულიყოს ჩვენი მასში და ჩვენი აზროვნება გაესწორებინოს სულიწმინდას ბევრ რამე შეუძლია სულიწმინდა არის ჩვენში ჩვენ ვართ მადლის ეპოქაში, გადარჩენილები ვართ. იესო ქრისტე აღდგარი მუდამ 365 დღე ჩვენთან არის. არსად არ წასულა. გვესწრება, გვისმენს და ჯობია მასთან ურთიერთობა გავასწორო და ის ყველაფერს გააკეთებს დანარჩენს. მეგობარსაც შემოგიყვანს თუ გინდა და მტერს მოგაშორებს. შენ კი არ მოიშორო, ღმერთი მოგაშორებს. შენ არი აქტიურ. მე ამ პრინციპს მივდებ. არასოდეს არ ვაქტიურობ მე. თვითონ ღმერთი მომაშორებს. ლოცვაში ჩემი ესა ღმერთო ყველა ის ადამიანი მომაშორებს, ვინც შენი სიყვარული არ აქვს. მე არ მოვიშორებ. და რომ მომაშორებს, ღმერთის ნება არის. მე თვითონ ამას არ შეუწყობ ხელს. არაცნობიეთ იქ რაღაცა პრიჩინებზე რო არიან. არა. წავი და ესე ღმერთის ნება არ გამოვიკიდები. არ არის სწორი. გააგრძელოს ქრისტიანი კიდე ჩემი ძმა შემიძენია და ძმა ქრისტიანი კიდე როგორ იქნება გაუგებრობაში ქრისტესთან და ჩვენთან მე არ ვიცი. ნერვების საშლელად ახლა მე ქრისტიანობა ჩემთვის არ არის საკამათოდ ჩემთვის ქრისტიანობა მიუღებელია მე კამათოს ბიჟუტურა ხალხის გამოსაცმენია კაცი რომელსაც ცხოვრებაში 100 წიგნი არ აქვს საკითხული 100 კიდე ბევრი თქვი 5 წიგნი დაგიწყებენ ამაც და ხანდახან ენერგია ესე ის ხალხი არის მოჩენილი სატანი და რომ გამოგწოვონ ენერგია ღმერთმა მეთქვა ესეთ ადამიანებს სამი შეგონების მერე დაანებე თავი ამას ვახორციელებთ თელ დიდ პუნქტებს რო არ ვახორციელებდით ტყავიც გამძვრა ზედმეტი ლაპარაკი იღლები და რა გეკამათებიან აცალ ღმერთი მოგაშორებს როგორ ჩემ ტანჯვას ახლა რანაირად მიიღებს ის რომ ტანჯავს რა ისა არა მუშაობს ღმერთი ის იმიტომ მოვიდა შენთან რომ მე ღმერთთან რო წადგება ეთქვის შენ მე გამოგიგზავნე კაცი რატო არ მიიღე ასე რომ ამბიცია აქვს ადამიანს და ეს გაფუყული იყო ეს მოაბიტელებიც გაფუყულები ამიტომ სასამართლო განაჩენი ნახე მოისმინა 3 წლის მერე ისაია რო გადა ზუსტად 3 წლის მოხდა ის სიტყვით შესრულდა ასურეთმა მიწასთან გაასწორა ეს და იმის მერე აღარ იხსენიება მაშინ როცა ედომელები კიდე მოდიან ხო ეს იაკობის ძმა არის და აგერ აი ბოლო იესოს დაბადების დროს იყო მაგის თავმავალი მეფეთ ჰეროდე დიდი და მისი მემკვიდრეები აწიოკებდნენ იმ სივრცეს სადაც უკვე ჩაისახა ქრისტიანობა და თუ მამა იყო ვიგინდა რა შვილებიც ვიგინდა რა ყავდა და მამამ რა გაუკეთა მოგეხსენებათ რა მოხდა როგორ აწიოყდა ბავშვები დახოცა იმ იმედით რომ ქრისტე მოყვებოდა იქა და ასევე მისი შვილი რასაკეთებს როცა კლავს ერთ-ერთ მოციქულს საქმე მოციქულს და გვეუბნება ამას ხომ თავი მოყვეთა იაკობს დასაჯა უფროსურად თავის მოყვეთა არა თავის მოყვეთა რომაელი მოქალაქესთვის იყო და დანარჩენები არა იუდაურ კანონს ექვემდებარებოდა დასაჯა სიკვდილით გამიგე და თვითონაც დაისაჯა თხოვოთ ღმერთს რომ ყოველდღიური გაუსაძლეს ცხოვრებაში ყოველდღიური დასწრება შეგვაგრძელებინოს თავისი და ჩვენი აზრები ყოველთვის მასზე გასწორდეს გვაფიქროს მასზე და არ მოგვაკლოს მადლი არანაირი და მისინებით ვიცხოვროთ არა ჩვენი ხუშტურით გვაცხოვრე ამ ქვეყანა მისია ყველაფერი სამყაროც ყველაფერი და ჩემი სულიც მას ეკუთვნის ყველაფერი მაცხოვრე შენი ნებისამებრ და შეცდომები რომელიც დაშვებული იქნება სხვადასხვა მიზეზების გამო ღმერთო შენთვის მომენტია და შენი ყავი ჩემი
გამსჯელი და არა ვიგინდა რა ხალხი თავისი რაღაცა წუთისოფლის სასჯელებით. მხოლოდ ღმერთი. ღმერთის ხელში ჩავარდნა ჯობია ვიდრე ადამიანის ხელში. დავითმაც ასე თქვა. არჩევანის წინაშე დადგა. ჯობია შენ ხელში ჩავარდნო. კი, შემწყალებელი რო არის, ამავე დროს ძალიან ობიექტურია. და არ დაჯის ადამიანს თავისი ხუშტურით. და ამიტომ არის სწორი. გამსაჯოს იმან, ვინც ღრმად ობიექტურია და ის რო გამსჯის, მე ამ დანაშაულს ვაღიარებ კიდევაც და საჯელსაც მივიღებ. იმიტომ რომ მისი სასჯელი ეს არის შედეგი ჩემი არასწორი ცხოვრებისა და აზროვნებისა. საყვედრო როგორ მექნება. და ადამიანები კიდე ჩვენ იმიტომ უჯაყდებით, რომ ხშირად ისინი ჩვენ რომ დაგვსჯიან, არაობიექტურად გვსჯიან. ტენდენციურები არიან და ეს არის რომ ჩვენ გვაშფოთებს. ამიტომ თუ ქრისტიანები ვართ, ჩვენ ქრისტიანული პრინციპებით ვიხემძღვანოთ, ვიაზრონოთ და ჩვენი სიტყვები თუ ვიღაცას გულს ზიდვას უჩენს და რაღაც ცუდად არის, ეს მისი პრობლემა არის. ვილაპარაკოთ ღმერთის ნებით და არაფერი ჩვენი ნებელობით. მოტივაცია არ უნდა იყოს ჩვენი ამბიცია. ამიტომ არის გააქრეთ ძველი კაცი, მოკვდეს ძველი, გაცოცხლდეს ახალი. ესეთი ამბავი მოგვიტანა სახარებამ, რომელიც სიცოცხლე აღდგომა და ჩვენ იდენტიფიცირების საშუალებით ვიხარია რომ აღდგებით. და აქაც ეს უნდა განვიცადოთ, შეიცვალოს ჩვენი აზროვნება. თითოეულ თქვენთაგანს ამას უსურვებ და ჩემი ლოცვაც თხოვნა ვედრება ღმერთის მიმართ, რომელიც ჩვენ გვესწრება, ეს არის თითოეულ ჩვენთაგანში გააძლიეროს სულიწმიდა მუშაობა და მიგვიზიდოს მასთან ისევე როგორც მამამ ძე მიიზიდა. გადაგვატანოს ეს გაჭირვებული ცხოვრება. ვიჭირს ცხოვრების ასაკით, შემდეგ დაავადებებით, ფინანსური, სამსახურის მიტოვებით, გაგვაძლებინე ხომ და შეიძლება დაკარგოს კაცმა სამსახური შემცირებაში მოყვეს. გაგვაძლებინოს, გაგვატანოს და მისი იმედი გქონოდეს და როცა მისი იმედი გვაქვს, აღარ შეგვეშინება, იმიტომ რომ როცა ღმერთზე ვიმედოვნებ, არც გვეშინია. ვიმედოვნებ შენზე უფალო და არ მეშინია, ხომ ეს ჩვენ ხო ვისწავლეთ ისაიას მე-12 თავისი მეორე მუხლიდან. ასე რომ კეთილი სურვილებით კიდე ქრისტეს სიყვარულში დავასრულებთ დღევანდელ საუბარს და თითოეულ თქვენთაგანს ქრისტეს უფრო და უფრო მეტ სიყვარულს ვუსურვებთ და რათა უფრო კარგად დაუახლოვდეთ ერთმანეთს და ჩვენი საუბარი გაჟღენთილი იყოს ქრისტეს სიყვარულით, ყველა ყოფიერების იმ სფეროში და უფრო საინტერესო იქნება მოსაუბრე თითოეული ჩვენთაგანი. დიდი მადლობა მოსმენისათვის.